მოკე სალმებიც ყველას. მორიგი შეხვედრა კვირას და კვირა განსაკუთრებული დღე არის. მათთვის ვინც ცოტა ამოერთვება იმ ექვსდღიანი მძიმე რაღაცა ფიქრები, განცდები, შრომა და ასე შემდეგ, რაღაც გარკვეულად აი ამაზე მედიტირებას ახდენს ამ საკითხთან დაკავშირებით, რომელიც თავის არსებობას წარადგება და ძალიან ესეთი მარადიული საკითხი არის ეს რა, ჩვენი წარმოშობის, ჩვენი გარდაცვალების და რა გველოდება საბოლოოდ. ახლა აქ ახლა რაც არნა აშენო, გავდივართ აქიდან და ხა იფოხიელი რამდენიც კიდე გინა ისწავლე, გინა აშენე და გინა მილიარდებიც იმას აქენე. სოლომონი წავიდა თავის სიმდიდრით და რა ვიცი, ვიღარ წასულა ამ ქვეყნიდან, ხო? ასე რომ ეს მარადიული კითხვა კითხვათ რჩება, გაიცეს პასუხი. მთელი კაცობრიობის გარკვეული ინტელექტუალური თელეს აერთიანებები ეძებდნენ ამ კითხვაზე პასუხს და სხვადასხვა ჩანაწერების სახით და მათი წარმოდგენები შემოგვინახა ამ ისტორიამ და ხელიდან ხელში გადავიდა ჩვენამდე მოაღწია. ვინ როგორ უძლებდა ამ ცხოვრებას, დროებით ცხოვრებას, დაწყებული ჯერ კიდე ეგვიპტის ხანიდან რა, იქით რო არ გავიდეთ ბიბლიურ პერსონაჟებში. ყველას აწუხებდა ეს, რისთვის შემოვედი, რა მინდა, რა გავაკეთო, როგორ მოვიქცე და რა ვქნა. ამ კითხვაზე პასუხი ადამიანმა ვერ გასცა, ისეთი რომ აბსოლუტური ჭეშმარიტება იყოს და ყველა ამას გავყვეთ. ადამიანებმა რაც დადეს და იმას რომ იყვებით, არ ამართლებს, ხო, თქვათ გარკვეული ქვეყნის ინტელექტუალურმა ძალებმა შემოგვინახეს წიგნები, ეს იქნება პოეტები, ფსიქოლოგები, ფილოსოფოსები თუ ასე შემდეგ, მეცნიერებიც, მაგრამ საკითხი მაინც ღია არის. დროებით სამყაროში ჩვენ რისთვის შემოვიდეთ? მხოლოდ იმისთვის, რომ დააბერდეთ, დაავადდეთ, დააბერდეთ და გარდავიცვალოთ და ინტერესო მაშინ რა აზრია ქაქ ამ ქვეყანაში ცხოვრებას, ხო? აი რა აზრია სიყვარულს, რა აზრია რა, ანდეს რომ წვალობენ ერთმანეთს ეჩხუბებიან. ესე უცნაური კიდე ის არის, მოკვდავი ადამიანები ერთმანეთს ეჩხუბებიან, ვერ გაგიგერათ ორივე მოკვდავია და მესმის უკვდავი იყოს რომელიმე და ებრძოდოს თავისი და გამტკიცებისათვის. მაგრამ მეორე ადამიანს რო კლავ, აწიოკებ, შენ არ მოკვდები. ბაბილონსაც ესე ეგონა, ხო, როცა დაეცხა თავს ისრაელ სამეფოს, ჩვენ ახლა გოდება ირემიას შესწავლას ვაპირებთ და მთელი ქვეყანა ესე იგი მთელი სახელმწიფო მთლიანად მიწასთან გაასწრო ბაბილონმა და ბაბილონი რა ეგონა იქნებოდა? ბაბილონი სახსენებელი არ არის დღეს, მაგრამ ისრაელი როგორც ასეთი რუკაზე, პოლიტიკურ რუკაზეც არის და არის როგორც ეთნოსი, ესეც არის, ხო, თავის დროში და თავის წარმატებებს და არც თუ ისეთ აუტსაიდერის როლი აქვს აი ლიგაში, რომელსაც ქვია გაეროს ლიგა. არ აქვს ხომ მას ისეთი აუტსაიდერის როლი? ბაბილონი კი არის. ესე იგი ადამიანები ერთმანეთს კი მტრობენ, მაგრამ რა მიზანი აქვს ამ მტრობას? აი რისთვის უნდა მოსპო, მეორე გაქურდო, გააძარცო, იტაცო და შენ კი აგრძელებ ამ ცხოვრებაში უკვდავებას? ყველა ხომ მიდის, სოლომონის დიდება აღარ არის თავისი. ნუ თავის დროზე საქართველოს ისტორიასაც რომ გადავხედოთ, აღარც თამარ მეფეა თავისი დიდებითა და აღარც მისი მაქებარები და აღარც მისი საკარო პოეტები რუსთაველის სახით, ხო? ყველა წავიდა. წავიდა და ფანტაზიებითა და იმებით ჩვენ მასთან იდენტიფიცირებას ვახდენთ, მაგრამ გამონაკლისი ის ხალხია, ვისაც იესოს სიყვარული და იესოს მადლით ჯერადაც წამთ ადამიანის წარმალობა ამ ქვეყნიდან, მაგრამ წარმალობა ამ ხელული სამყაროს წარმალობიდან მარადისობაში გადასვლის რწმენა მისცა იესო. ასე თუ ის ეს ქვეყანა ჩვენ არ გვადგება, ძალიან პესიმიზმი არის, ძალიან უიმედობა, თუ ხელ ჩასაჭიდი რამე აქ არ შემოვიდა ძლიერი დასაყრდენი იმისა, რომ გადამატანინოს ეს დამპალი წუთისოფელი. წუთისოფელს ძალიან ბევრი ისეთი გაჭირვებები შემოაქვს, ხო? მე ერთ-ერთ იმაში ეპიზოდში რუსთაველის პერსონაჟი ესეთ რამეს იძახის: რა უთქვია, რა გაუკეთებია უარაკო წუთისოფელს? რა სენდური აი ამ სოფელს, რა უქნია უარაკო? მართლაც რა გაუკეთებია ამ წუთისოფელს ისეთი, რომ გაგაყვიროს რა? სულ შეჭირვებები, გაუბედურებები სახეზე არის და ამის გამოსწორება ამ ცდელობა გარკვეული ჯგუფისა, რომელიც თავის თავზე იღებენ, აი მე მოგივლით, მე გაგაბედნიერებ და სახელმწიფო, განსაკუთრებით მე-20 21 საუკუნეები. აი ამ ფსევდო თეორიას არცელებენ მოსახლეობაში, რომ თუ ამირჩებთ, ბედნიერები იქნებით. ამირჩიეთ, მე დღეს საქართველოს არჩევნებით არ დაკავებული ხალხი, ქვეყანა რომელიც საქართველოს აგავს და ავგიაზებ ბოსელს. ჯიკაობა მიდის
თანამდებობას ხო და ჯოქს ატყუებენ რომ მეგიშველი ამერიკა ვერშველის თავის მოსახლეობა 330 მილიონიდან სულ ცოტერთი 30 მილიონი ტალახში კოტრიალებს საქართველოს რა ვიცი არა უნდა გააკეთოს ქვეყანამ რომელსაც საქართველოს სტატუსიც მე მგონი არ აქვს ჯერ საკინტლეთია სასკინტლეთი უფრო სწორია თქვა სკინტლე და რა დღეში არიან ის საკითხი რომელიც დაისვა გარიჟერაზე და ჩვენ ისტორიამ შემოგვინახა ვინ ვარ რა ვარ რატომ მოვიდი სად მედივარ საიდან მოდივარ სხვადასხვა პასუხებია იმის დამხრივი რა რელიგიური შეხედულება აქ ადამიანს ნუ სულთა გადასახდება მერე საიდანღაც ჩამოვარდი და ორფის მიმდევრები ანტიკურ სამყაროში ხო ეს მისტიკოსები რო იყვნენ მანამდე ეს დაკავშირება იქით აქ ქვეყანა ამ ქვეყანათან ადამიანური წარმოდგენებით ღმერთის თანამშრომლობა რაც ჰომეროსის ილია და ოდისეაში არის თანამეგობრობა თანამშრომლობა ღმერთები როგორ ეხმარებიან ადამიანს მაგრამ რაში ეხმარებიან ისინი უკვდავები არიან ანტიკური წარმოდგენით ადამიანი მოკვდავია ადამიანი ვერასდროს ვერ გახდება ღმერთი მაგრამ რატო აქ წარმოდგენია ადამიანს რომ აი ღმერთი უნდა იყოს უკვდავი ისეთი როგორიც მე ვარ და მე მსგავსება მას ხო ანტიკურ სამყაროში ღმერთებს ის წარმოდგენა ქონდა ფანტასტიკური და ფანტაზიური და წარმოსახვითი რომ უკვდავება რავინაირად მოეპოვებინა ადამიანს. კაცობრიობის ისტორია ეს არის უკვდავების ძიება. ქართულ ზღაპრებში არის ნატრის ხე, რაღაცა ჯადოსნური რაღაცა ძიება ქვეყნისა, სადაც არის უკვდავება. ძიება თქვათ სიკეთისა, მარადული სიკეთისა, რომელსაც ვერამერ დაამარცხებს და მთელი მსოფლიო ლიტერატურაც აგებული არის ამაზე. სიკეთეს მუდმივად ყავს ოპონენტი ბოროტება და წარმოდგენაში კი ვამარცხებთ ბოროტებას და სიკეთე ყველგან იმარჯვებს. გაჩინა სიკეთეთ რას დასახავს ადამიანს საბჭოთა კავშირის სიკეთე იყო ის შეხედულება რომელიც გააბატონა საბჭოთა იდეოლოგებმა და აი ეს იყო კომუნიზმის შენობა სიკეთე და ამის მტრები იყო ბოროტები დასავლეთ ხონერეთ წარმოედგენეს მაგრამ ორივე ერთში მართალი იყვნენ სიკეთე არის და სიკეთეს ბოროტები ყავს და ამოიჩინოთ სიკეთე რა არის ბოროტება რა ისევ ამას მიყვართ ბიბლიურ გაგებასთან იმ ხესთან რომელიც იყო შემეცნება სიკეთესა და ბოროტების ესე იგი იქიდან ნაყოფის ერთგვარად აღება დაგემოვნება თუ მიღება სწორედ ადამიანს გაიყვანდა ადამიანის ცნობიერების მდგომარეობამდე რომ დაეწყო ძიება სიკეთე რა არის ბოროტება რა არის ესე იგი მთელი ისტორია არის სიკეთის დამკვიდრება და ბოროტების მოსმობა საქართველოს სინამდვილეში სიკეთე ერთ შემთხვევაში იყო ნაცები ბოროტება არის მოწინააღმდეგეები ნუ რაც კოლაფსი მოხდა ეხლა სიკეთე არის ოცნება ვინც ამას ეწინააღმდეგება არის ბოროტება მოდა გაარკვეთ ეხლა სიკეთეა ის ოცნება სიკეთე იყო ნაცები, სიკეთე იყო კომუნისტები, სიკეთეა დასავლეთის დემოკრატია. როგორ არ დაუჯერეს ღმერთს? ღმერთმა რა თქვა ხო? არ გინდა აი ეს დაუმორჩილებლობა, რომელიც გულისხმობს ღმერთთან დამორჩილებას და ეს დაუმორჩილებლობა აი სახა იმაში, რომ დაარღვეს დადებული აღთქმა. ბაღიშვაგულიდან ერთი ხიდან ნაყოფი არ უნდა ეგემათ ადამიანსა და ევას. და როგორც კი ეს გააკეთეს მათ იმ შტაგონებით რომელიც სატანასთან არის დაკავშირებული რომ არა თქვენ გეცოდინებათ სიკეთე არ გინდა იცოდეთ რა არის სიკეთე რა არის ბოროტება ესე რა მათ თური არის ხო ესე რა ჯანდაბათ მინდა ვიცოდე ან სიკეთე რა არის ბოროტება მინდა ნეტარება და თქვენ გინდათ იცოდეთ რა არის სიკეთე აი სახელმწიფოები ყოველთვის აგებული არის რაზე იცი პრეტენზია აქვს სიკეთის განხორციელებისა მაგრამ დღეს დედამიწაზე ვერც ერთ სახელმწიფო ვერ დაიტრამახებს რომ სიკეთის განხორციელებული რაღაცა საშუალება არის სიკეთისა ყოველთვის მას ოპონენტები ყავს და ამხელენ რომ სიკეთის მატარებელი სახელმწიფო არის თავის თავში შემცველი ბოროტებისა და ყველა სახელმწიფოს თავის თავში ბოროტების გამოვლენის ისეც აქვს ხო და რასაც აფიქსირებს ოპონენტები თქვათ გიტლერი, მუსოლინი, თქვათ სტალინი და შემდეგ ესე ხო სიკეთისთვის მოვიდნენ ბოროტება არ დაამარცხა მარქსიზმმა ცარიზმის სახით და რა გააბატონა სიკეთე მაგრამ ამ სიკეთემ ბოროტება რატო წარმოშვა წარმოშვა ბოროტება, თავის თავში თუ ბოროტებას არ შეიცავდა. მაშინ რატომ იყო მათი სიტყვებით ოპონენტი ბოროტი, რომელიც ამ სიკეთეს ებრძოდა და საბოლოო ჯამში ბოროტება დაამარცხა სიკეთე მარქსიზმი. ესე იგი ბოროტება გამეფთა, ხო? რა გამოიდა? ბოროტება გამეფთა და სიკეთის მანტია მოისხა. ახლა ამან წარმოშვა ბოროტება და სულ ესე ვართ რა. რაღაც უცნაურია ესე რა და ამას რომ არ გავერთოთ ნამეტენ და თავი არ მოგაბეზროთ. დავდივართ ისე სამყაროს წარმოშობის არსებასთან, მიზესთან და პიროვნებასთან. ის შექმნა სამყარო. ადამიანი ამას ვერასოდეს ვერ გაიგებს თავისი ადამიანური ძალები. ადამიანმა თავის შესახებ არის არაფერი. ადამიანი თავის არს ვერ შეიმეცნებს, გამორიცხულია. ამიტომ დელფოს ტაძარზე წარწერ რომ ის სოკრატეს დევიზად იქცა, იცან თავი შენი,
ეს არ არის აბსოლუტური ჭეშმარიტება. ადამიანი თავისთავად ვერ შეიმეცნებს და განსაკუთრებით ბიბლიური ადამიანი ცოდვადაცემული არის. ცოდვადაცემული ადამიანი თავისთავად რა შეიმეცნებს? ვერა. ამიტომ მითითებით უნდა აღიაროს და დაეთანხმოს ღმერთს, რომ შენ ცოდვილი ბუნების ახარ. ამიტომ ბიბლიაში ადამიანი კი არ იმეცნებს თავის ცოდვილი ბუნებას, ღმერთი ეუბნება, რომ შენ ცოდვილი ხარო, იმიტომ ის წმინდაა. აბსოლუტური სიკეთე, აბსოლუტური სიწმინდეა. და ის გეუბნება, რომ შენ ხარ ცოდვილი ხარ, ამიტომ საჭიროა იმას დაეთანხმო შენ. ზამყაროს პრობლემა იმაშია, რომ არ ეთანხმები. ცხოვრებაში და ასეთი ადამიანი არ ეთანხმება მეორე ადამიანს, რომ ვთქვათ, გამხილოს იმას, შენ ბოროტი ხარ. არა, ის ამართლებს თავის ქმედებას. და ამ დაპირისპირების ისტორია, ცხოვრება და ორივე დაპირისპირებული ადამიანები ტოვებენ დედამიწაზე და სხვა მოდიან ისევ იმ შინაარსით, რომელიც მანამდე აქ ადგილი ქონდა და დახვდა. ესე იგი, ისევ დაპირისპირება. დაპირისპირება სიკეთისა და ბოროტის. აი რა გააკეთა, აი რა მაგალია ესე ბიბლია რა. ბიბლიური ჭეშმარიტებების განვრცობა სხვა სხვა იმიდან გვაძლევს იმის შემეცნების საშუალებას, გავიგოთ რამდენად ჩვენ ვართ ის ადამიანები, რომლებიც თითქოს აბსოლუტური სიკეთის დადგენას აწარმოებენ, მაგრამ სიკეთას ვერ პოულობენ. უახლოვდებიან სიკეთას, ადგენენ და მერე ახლა რომელი ადამიანი დაუწყებს სიკეთეს ბრძოლას? თუ სიკეთე იყო კომუნისტური წყობა, რატო დაგაიქნებოდა თქვათ ამის აწინააღმდეგ ბრძოლა, ხომ წარმოჩვენ? ესე იგი სიკეთეს არ აქვს ის გაგება, რომელიც აბსოლუტური შინაარსის მატარებელი იყოს. აბსოლუტური შინაარსის სიკეთეს ოპონენტი არ აყავს. ესე იგი არის გაუთავებელია ესე და აკვირეთ, ესე იგი აბსოლუტური სიკეთეს სათავეში დგას აბსოლუტური ღმერთი, რომელიც ქნის ყველაფერი მას და ამას ყავს მოწინააღმდეგე, თანაც თავისი ქმნილება. ის სატანა, რომელიც უდესი არსება არის, ამას უჯანყდება. შემქმნელს ქმნილება უჯანყდება და უნდა წაართვას სიკეთის გაგება. მიითვისოს, არაფერი არ გამოდის. სატანა არასოდეს არ იქნება სიკეთის შემცველი. იგი თამაშობს სიკეთეს რაღაც გამოვლენებას, სათამაშო იმათ აქცევს და ძალიან ბევრს ატყუებს. და ეს მთელი ისტორია, ეს ბრძოლაა, ხო? ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, სატანა არ არის აბსოლუტური ბოროტება. ქმნილება არ შეიძლება ღმერთ შეექმნა სატანა აბსოლუტური ბოროტების, მაშინ დამნაშავე ღმერთია. მაშინ რა შეასაქმნა? ქმნილება ღმერთს აუჯანყდა და მისი ადგილი დაიპყრო. მოკლედ, ღმერთის სტატუსი და მისი ადგილი მოინდომა ქმნილებამ. და შესაბამისად, მოჩვენებითაც აი ესე ილუზორულად თითქოს იგი ბოროტების საწყისი არის. ალბათ ბევრ რელიგიებს გონიათ, რომ სიკეთეს საწყისია, ბოროტება საწყისია. ქრისტიანობა უარყოფს ამას. ბოროტება საწყისი არ აქვს, არის აბსოლუტური სიკეთე და ყველაფერი რაც სამყაროშია, ამ აბსოლუტური სიკეთეს ქმნილებაა და მათ რიცხვში არის ისეთი არსებანიც, რომელიც ამას არეთანხმებიან და უჯანყდებიან. მოკლედ ეს გავს იმ ისტორიას, შვილი რომ მშობელს აუჯანყდება. და მშობლის ყველაფერის მითვისება უნდა და მშობლისას იმეორებს ყველაფერს ამ დროს, იგი მუდმივ კონფლიქტში და დაპირისპირებაშია მშობელთან. ქმნილება სატანა სწორედ ასეთ იმას წარმოადგენს, არსებას. მას არაფერი არ გააჩნია, იგი ქმნილება არის. თუ არ გააჩნია, უნდა მიითვისო, უნდა დაამახინჯო. და როგორ უნდა შეუცვალო ადამიანებს ტვინი, რომ აბსოლუტური სიკეთის ადგილს იკავებს მოწინააღმდეგე ქმნილება სატანა და კაცობრიობა ამგზას გაყვა. ეს არის დიდი ცოდვა, მიზანს აცდენა. ცოდვა ხომ მიზანს აცდენა? ამარტია. დამიზნება ღმერთზე შეიცვალა სხვა დამიზნების. ეს არის სატანა. და სატანა ყველაფერს პარავს ღმერთს. ის პლაგიატია, ის ცრუა, ის მატყუარა. და სამყაროც აი ამ მიმართულებით წავიდა, მაგრამ როგორ გონიათ გამოიმარჯვებდა სატანა? აი ამ წიგნში დამგებულობთ ჩვენ, რომ ყველაფერი საბოლოოდ ისევ ღმერთს უბრუნდება. მაგრამ ადამიანების გარკვეული რაოდენობა ისე შესიცხორცებული არიან სატანასთან, რომ არ უნდა მას დაშორდნენ, იმიტომ რომ წუთისოფელი ასე თუ ისე სატანას ჩაბარებული აქვს და წუთისოფლის თავადაც, აი თავადაც კნიას მიერსებო გამოცხადებულია. აი ეს არის ძალიან უცნაური და გაუგებარი ადამიანისთვის, რაც არ უნდა ჩვენ ტვინი ვიჭყლიდოთ, ვერაფერს ვერ გავიგებთ. საჭირო არის გაგება, არამედ ნდობა და მიღება. ასე რომ ადამიანი შეიძლება თავი შენიო და თვით შემეცნება სწორედ გნოსეოლოგია ამას სწავლობს, შემეცნების თეორია. ნეტა რა შევისწავლეთ? დღეს ვხედავთ, რომ შემეცნების ამცეთმა განვითარებამ ძალიან ბევრს როგონია, რომ 21 საუკუნეს უკვე ისეთი ინტელექტუალური საუკუნეა, სულ ირგვლივ ყველა ჭკვენები დადიან. ასეთი დეფექტიანი პლანეტა ისტორიას არ ახსოვს. პლანეტა დასახლებული არის დეფექტიანებით, ზომბირებული, ჯოგით, ნახირით, როგორც ჩინეთში შეიწყო და პლანეტა გამოცხადებული დიდი ფერმა.
ორველის რომანის არ იყოს. ამ ფერმაში ადამიანები კი აღარ არიან. ადამიანების ფორმა აქვს, ცხოველები გახდნენ. და ეს მეტაფორულად მაგრომაში ცხოველების ფორმაში აღწერილია ჯორჯ ორველს. სამწუხაროდ ბევრი ამას ისე ვერ კითხულობს, ხო? ამიტომ პარალელზე, როცა წუთი სოფლის შემეცნებიდან გადადიოდა თეოლოგიურ შემეცნებაზე და თეოლოგიური შემეცნება გულისხმობს ღმერთის მითითებით ცხოვრებას, წავლას. ამის საფუძველი სწორედ ის თეორია, რომელიც ღმერთმა დაწერა, რომლის პრაქტიკული განხორციელება ძალიან ადვილი არის, მაგრამ არ არის საერთო. აი ამ ვითარებაში ვარ დღეს და საკამრეცია შეიხედოთ ინტერნეტ ქსელში, რომელიც ეს სოფლიოს რაღაც გარკვეული ჭოგრიტი არის ყველა მოსახლე სოფლიოს მოსახლე დავინახოთ. ნახეთ როგორი არეულობა არის. ძაღლი პატრონსები ერთცნობს. ერთიანი ევრო გაერთიანებაში, სადაც გაერთიანებული 27 ქვეყანა ურთიერთ საწინააღმდეგო კანონებს დაყრიან. ერთგან თუ ეს ვაქცინაცია არ არის სავალდებული, მეორედგან სავალდებული ეს იქნება ბრიტანეთი, საფრანგეთი და ამის მოწინააღმდეგე ხალხს ცემატყებითა და ცრემსადენი გაზებით უსწორდებიან. აი რატომ არ არის შეთანხმება ხო? თქვათ თალერი ქვეყანებში არის ჰომოსექსუალისტური რაღაცა შემწყნარებლობა, მაგრამ უნგრეთი სახელმწიფო დონეზე კანონსდებს, რომ ეს აიკრძალოს ყველანაირად, არც პროპაგანდა, ყველა აბსოლუტურად. და ამის საწინააღმდეგო გამოსვლები იმ ჰომოსექსუალისტური რაღაც დაჯგუფებებისა, რომლებიც გარკვეულად მათ ეწინააღმდეგებიან. ეს არის ევროპის გაერთიანებული სახელმწიფოები. და აბსოლუტურად არის რაცაი სუწარმეულე ბრიტანეთი, რომელიც მუდმივად გამოდიოდა თავისუფლების რაღაც ერთგვარ უფროს ძმად და არ ჩაისახა ბრიტანეთში, დღეს აბსოლუტურად იღებს კანონებს, რომ სავალდებული უნდა გახადოს ვაქცინა და აიძულებს ადამიანებს, თუ ამას არ დაექვემდებარენ, მთელი რიგი შეზღუდვები დაეკისრება მათ და ვერ შევლენ ამა თუ იმ დაწესებულებებში, იქნება სპორტული ღონისძიებების დაწესებულებები, ბარები თუ რაღაცა, ვერ შეხვალენ. აი ეს არის ბრიტანეთი. ეს ხალხი აგინებდა თავის დროზე საბჭოთა კავშირს. ხო გვახსოვს ჩვენ საბჭოთა კავშირის ნაცხოვრებ ადამიანებს, ორი ერთიანი ის იყო რაღაცა თალიეს მოკავშირე 15 რესპუბლიკა. ამ მსგავსი რაღაცები, ესე იგი თუ იყო ეს დასავლეთიდან აღიქმებოდა როგორც დიქტატურა. ახლა მე მაინტერესებს ევროპის ყველაღებული თავისუფლება სად არის? სად არის ბრიტანეთი? რატო ავალდებულებ ადამიანებს, რატო აიძულებ? რატომ არის ესეთი პროპაგანდა? პროპაგანდა იარა იყო საბჭოთა კავშირში. საბჭოთა კავშირი პროპაგანდაზე იყო აგებული. იგივე პროპაგანდა მიდის დღესაც, პროპაგანდა ამის იმის ყველაფერს. აი საქართველოში განსაკუთრებით ვერ მოწყდა ამ საბჭოურ ცხოვრების წესს ყოფილი ქვეყნები, რომელიც გამოიყვნენ საბჭოთა კავშირში და ისევ პროპაგანდა მუშაობს. ტელევიზია ჩართულია პროპაგანდა და აი ვაქცინაცია, გვაჩუქა ამერიკამ, ნახევარი მილიონი ფაიზერი და ახლა ამერიკამ გაჩუქა ამათ ფაიზერი. და ამიტომ და გავარდი და გაიქცა ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი, შეგვიშხაპუნებს დოზებს. ამ ამერიკანოდანაც მახსოვს 350,000 კაცი ჰეპატიტით იყო დაავადებული, შემოყარა წამლები, მაგრამ იქიდან შედეგები კი არამნარ გაუდა, ძალიან ბევრი ახლო ნაცნობები გარდაგვეცვალა ამ წამლების მიღების, იმიტომ რომ ამან წარმოშვა ონკოლოგიური დაავადებები და ეს მიაჩომათეს. ყველა დაიხოცა თითქმის. ნუ მე რამდენიც ვიცი, ამას გადაყვა. ყველა ცხოვრება გავწდებით ჩვენც, ანუ დანარჩენი დომილში არის, ესე იგი, ცდების ჩასატარებელი რაღაც გარკვეული საცდელი ბაჭიების რესპუბლიკა და გამოცხადა საქართველოს სხვა გიგანტის სახელმწიფოების ხელში, ხო? და რა გახარებული დახვდნენ პრემიერ-მინისტრი. ეს რაღაცა ლოკატორი ყურები რო აქვს, რაღაც ეს რაღაცა ბიჭუშკა. ეი, რაცა ტაშკვილა საბჭოთა ბაღამოული. აი ეს ღარიბაშვილი, ღარიბოვ, ღარიბოვი საწყალი ეს დახვდა. ეს კიდე მისი ბატონიც რო ახვდა იქ, ამერიკის ქალბატონი ქაჯანა ელჩი. კელი დეგნანი. ესენი მივიდნენ და გახარებული მათ ჩაიბარეს. ფაიზერი და წავიდა ამის პროპაგანდა ტელევიზიაზე. სხვათაშორის ამ პროპაგანდის სამსახურში ყველა ტელევიზია დგას რა. თითქმის გარდა არარეგისტრირებულისა. აქ შეხმატკბილებული არიან ეგრეთ წოდებულის პოლიტიკურ სივრცეში დაწინებული ტელევიზიაც, როგორიც არის თავარი არხი, TV პირველი, ფორმულა და იგივე ეს კავკასია და მათ შემავალი სატელიტები, ესენი პირდაპირ აგიტაციას ეწევიან აცრაზე. და მე რა მიგვირს იცი, ესენი თუ ოპოზიციონები არიან ამ თავრობისა. აქ იმ თავრობა ქულებს იწევს და ეხმარების შემთავრობა სამსაკითხში. თუ ხარ ოპოზიციონერი, მთლიანად ყველაფერი უნდა უარყო იმისა, რაც ამ თავრობას უკავშირდება, ხო? და უცნაურია, ყველაზე ძლიერ პროპაგანდას ეწევა ზემოჩამოთვლილი ტელევიზიები, ფორმულა,
დევე პირველი თავარი ხა აი ძიცტრა პროპაგანდას ეწევი ანუ აცრა სავალდებული ვარი და რომ კარგი ესა და თვითონაც ძალიან ჩვენ ავიცერით აი ყინჩაბიჭმა თქვა არ გამოდი აი მე ავიცერი აი ჰაიზერი და ესენი ამით უცხადებენ რომ ეს პროდასალურები არიან და ესენი ამ ნაწილში სრულ უნისონში არიან მთავრობასთან იგივე საკეთებს მთავრობა და მე ვეღარ გავიგე რატო ემთხვევა შენი და მთავრობის რაღაცა აი მოთხოვნება საკითხი რატო ემთხვევა აი აზრები ესეც ხო დამფიქრებელია. ნახეთ, ამიტომ საქართველოს არ აყავს კრიტიკული ჯანსაღი კრიტიკის ტელევიზია. ესენი არიან მათხოვრები, მაიმუნები, გაყიდულები, დასავლეთზე გაყიდულები, თლიანად და აი ეს ესე რომ შემოგვიგდეს ახლა ეს რაღაცა ვაქცინები, ეს მაგმა უწყის ეს რა არის. და მე ჩვენ 3000 წლის ისტორია გვაქვს და ამერიკას 200 წლის. მე 3000 წელი ვერ განვითარდა ეს თაკომბალაერი რო შენი ფარმაკოლოგია ისე განვითარებულიყო რომ შენ გეპონა რაღაცა ისეთი დაგედგინე ეს თუ მართლა რა შენ ერზე შენ იზრონო შენ ქვეყანაზე და შენი წამალი გავიდეს და ჩვენ ვაჩუკოთ ამერიკას რაღაცები ამერიკელები იყოს ჩვენ დაკვირვების საგანი და არა ჩვენ ვიყოთ მისი დაკარ აი ამ 3000 წლის ისტორიას რო დავყვირი დილდან საღამომდე ჯო ნიფხავი ვერ შეკერა სხვის ნიფხავი გაცვია ასე როგორ შეიძლება ქვეყანა შეიძლება იყოს აი ესე რო სხვაზე იყოს დამოკიდებული აი მათხოვარ ქვეყანათ რატო იქეცი რადგინა ჩვენ ეს ექიმები ეს სამედიცინო დაწესებულება ეს ფარმაკოლოგია თუ ვერაფერს ვერ პოულობთ მაშინ ვაღიარებთ რომ დებილები ვართ რაღაცე ვიძახით რომ სოფლიოში გენიოსები ვართ თუ პირიქით ჩვენ გამოვიგონეთ ფაიზერი ამერიკა მოიპარა და მე გვიბრუნებს უფასოდ გამოთაყვანებული ქართველს ესე წარმოდგენები შეიძლება ქონდეს რომ ყველაფერი ჩვენი ენა მოიპარა ამ სოფლიო მე გარდაქმნა და სოფლიო მეტყოლებს ქართულ ენაზე არის ის ქართველებმა ეგა ყველაფერს იპარავს დასავლეთი ჩვენგან მე გვიბრუნებს ზოგი რაღაცა ფასით და ზოგი უფასოდ. აი ესეთი ინფანტილური ცნობიერება ქართველებს როდემდე ექნება და სად არის ჩვენი სამედიცინო ინსტიტუტი? შევარცხინე საქართველოს მედიცინა. იმ მათხორის დროლა იმაზე არის. იქ დახტა ტიკარაძე, ის ღარიბაშვილი, კელი დეგნანი და მადლობა ამერიკას. წადით გაიგეთ ახლა და რა შეგვთხრიან ამერიკელები? რას შეგვთხრიან? და მათ აქვთ ესე იგი დღედაღამე ფიქრობენ საქართველოს კარგი ქვეყანაა. მაგათ უნდა ზე ქვეყანა დატოვონ ისეთ მდგომარეობაში რომ მათ შეეძლოთ მათ შესვლა ხო? ადამიანები არავის არ აინტერესებს. და რა ბრიყვი უნდა იყოს ქართველი? სად არის ჩვენი ინტელიგენცია მაინტერესებს რა. ესეთი ბოთე როგორ ახარ? ფამფარები შემოკარე საქარაღასა ზარზე იმით. ამერიკამ გვაჩუქა ჩვენმა სტრატეგიულმა პარტნიორმა. გააგზელე, გააგზელე, ხვალ ექსპერიმენტს დაურიგებ თელ მოსახლეობას. ნაჩქარი ექსპერიმენტი ხო გემრიელად მიერთმებს ქართველიერი. ჯო ამერიკას თავის ხალხისთვის ვერ მოუხედია, გადახედეთ პირველ ადგილზეა ვირუსებით და მთელი რიგი რაღაცეებით და მთელი შტატებში არის გაუგებრობა, ზოგი იღებს, ზოგი არ იღებს. ზაღლი პატრონს ვერაცნობს ახადა. ეს ფაიზერი მთელი ამერიკის 330 მილიონმა მიიღოს, რაღა ამ საქართველოსში აგზავნით და თან უფასოდ რო დაამატეს, წა და გაიგეთ, უფასოდ არის, რა ვიცი, ამერიკელებისგან მე უფასოდ არაფერი არა. ეს ისეთი ქვეყანა უფასოდ კატა კატას არ აძლევს ამ ამერიკაში რო იცოდეთ. საქართველოს შეიძლება კატები უფასოდ აძლევდნენ ერთმანეთს, მაგრამ ამერიკაში უფასო? აქ არ ცხოვრობ, აი ამ აქვე, აი ეს ეს ერთი კანტორა არის? მე აქ არაფერი უფასო არ მინახია. კარგად შენიღბული არის ესე მოგაჩვენო რომ ყველაფერი უფასოა. ამერიკელები ხო 9 მილიონი მას უფასოდ აჩუქებდნენ ქართველებს, მაგაში ხო ფული დახარჯეს. და როგორ ეს ისე გვაჩუქეს? ჯო ქართველი ქართველს არაფერს არ ჩუქნის. мама შულს არაფერს არ ჩუქნის, თუ არ დაამედლა, არ დააყვედრა და ბოლოს არ წამოაწახა. და ეს ვიღაცა გადამთიელი ქართველისთვის გაგებაში არ არის. ამათი ქართველი არის გამოსირებული, 2-მეტრიანი ჯიხოსანი და ეს ახლა ტრაქში ნემსები უფასოდ. და თუ ეს მართლა უფასოა, მაშინ ჩვენზეც დასატარებენ. თუ გაამართლებს, მე თავიანთ მოქალაქეებს შეუჭყდუნებენ. მეტყვი აქ ხო ახლა მასიურად არ არის აცრა ხო? ამერიკის საკანონმდებლობით ეს იძულებითი აცრა ქ არის. არის შტატები, რომ დღიდან აი ამ ვირუსისა არც პირბადესატერებს არაფერს, არის შტატები, საერთოდ არაფერს. ასევე არის ყოფილი საბჭოთა კავშირში რესპუბლიკა, რომელიც დღიდან კოვიდისა არც პირბადესატერებს და არც არაფერს არ შეუზღუდა. ესეთი არის ბელორუსი. ასეთი არის ჩრილო კორეა. საერთოდ არ იღებენ. აი რანაირად არის ეს პანდემია? პანდემია თუ არის, მთელ სოფლიოში უნდა ესე გავიდეს, რომ ყველა დაეკვემდებაროს და მე 100%-იანი ჩაკეტული სახელმწიფოები არ არსებობს. არ შევიდა იქ ეს ვირუსი, გასწორებით.
და თუ შევიდა, რატო არ მოედო ბელორუსია, რატო არ დაალაგა 10 მილიონიარი და რაღაც ჩვენ გვეტაკა ეს დელტა ბ დელტა ც და აღარა აქ ამას რაღაცა დასასრული ამ დელტებს და ამ რაღაც გახურებებს. ხო, როცა მსოფლიო ქუხთან ძვინვარებდა და მიდიმოდი იყო საქართველოში, არავინ არაფერი არ ყოფილა მაშინ ესე იგი და რა ახლა საზღვარგარეთ ოლიმპიადა ტარდება, ფეხბურთის ისინი ჩატარდა, გაიზ გამო ამ საქართველოში რა მოხდა? გადმოხვეტეს ეს ვირუსი მან? რა არის ეგ მითხარით, მაგრამ ასეთ ქვეყანაში პატრონი ხომ არ არის? და ეს და საქონლები ამერიკელებმა და რა უკრათ ხა დაუჩოქოთ? ძმაო ამერიკელო, ჩვენ შემოგევლეთ. ჩვენ მექიმებმა ის მაინც გამოიკვლიონ ეს რა ვაქცინა არის ეს მაინც გამოიკვლიეთ რა. თუ ეს ვერ დაადგენეს სამედიცინო და ამის არც კოდი აქვს არაფერი, მაშინ გავარტყევ მე საქართველოს სამედიცინო დაწესებულებას და სამინისტროს კიდე. ჯო რას უკეთებ ამ ქართველებს, არ უნდა იცოდე? რაზეა დამზადებული? და რატო არის ეს სავალდებულო? რატო ჩადგა ხალხი რიგში? ისაც გამოთაყვანებულია ქართველები და კიდე გამოთაყვანება გვინდა? ჩვენ ისეთი ვაქცინა გვაქვს 1600 წელი მეტი რომ არ შეიძლება, ეს არის შავგდელოების ვაქცინა. დაასირებულია ხალხი და ეს ანტიდოტი თუ შემოაგზავნა ამერიკალ მივესალმები რომ მოხსნას ეს ამ შავგდელოების მე ზომბირებული გამოსირებული ქართველიერი. მაშინ ვიტყვი რომ ვენაცვალე ამერიკას მეთქი. დასირებას კიდე ეს დასირება გვინდა, რელიგიური დასირება, სეკულარული დასირება შეიცვალოს, ხო? აკლიავებით. მე მინდა როგორ არის ინფორმაციებში, ამერიკამ გვაჩუქა. საზღარია რუსეთი კიდე 200 წელი რუსეთთან იყვნენ. და თურმე 200 წელი ჟუჟადა ეს. 200 წლის განმავლობაში რუსეთთან საქართველოს მოსახლეობა 6 მილიონს მიაღწია. დებილები ესენი. აბჭოთა სამედიცინო დაიმით ველა ცდილობდა რომ ქართველი ერი კი არა ნებისმიერი საბჭოთა ის უზრუნველყოფილიყო უფასო სამედიცინო მომსახურებით და სამჯერ ჭამით კუჩში გასულით და ყველაფრით ამათი სუ ყველაფერი კიდე შედარებებს ვახდენ და არა პანეგირიკს არ ვეწევი იდეოლოგიისას ათეიზმი იყო იქ მაგრამ ათეიზმის ხაც ელემენტარული ადამიანი წინაპლანზე მაგრამ ეხლა ათეიზმის ანტიადამიანური გაგება არის ეს მისტიკური ათეიზმია მისტიკური ჰუმანიზმი. რაჯანდაბად გვინდა მისტიკური ჰუმანიზმი. იქ რეალური ჰუმანიზმი მაინც იყო და მაინც ადამიანს ადამიანად აღიქვამდნენ. დღეს ადამიანის საქართველოს და ყოფილი საბჭოთა კავშირში ეს მისტიციზმია. სადღაც საიქიო ადამიანები უყვართ. სააქაო? სააქაოზე ცდები ვატაროთ. აი ამ მდგომარეობაში არის როგორც გლობალური სამყაროსი მისი ერთი პატარა რაღაცა ფილიალი საქართველოს და ამას იმ უკავშირებს სწორედ იმ თემას, რომელიც საღვთო წელიდან მოწოდებული არის. აი, ისრაელი როგორც სანიმუშო ერი, რა განაპირობებს ისრაელის დაქცევას, წარმოშობას, დაბადებას, წარმოშობას, სახელმწიფო ერად ჩამოყალიბებას, მის ზენიტში ასვლას და თანდათან დაკოტრიალებას. აი ეს არის ეტალონი, საზომი, კრიტერიუმი. და ამიტომ დიდი ყურადღება ჩვენთვის საღვთო წელს, ვინც ქრისტიანი არის და ვინც გამოიყოფა ამ წუთისოფლის რაღაცა სისულელეებს. ახლა ჩვენ სწორედ იმ წიგნს მივაკითხეთ, ჩვენ დავამთავრეთ გასულ კვირას იერემიას წინასწარმეტყველო 52 თავიანი და დაიდება ბოლო თავები ჩვენ იმაში პლეილისტში და მე ვისაც და კიდე გაიმეოროს ეს ხო. და ახლა ჩვენ მივადგეთ იერემიას გოდებას. ქართულად ეს გოდება არის, თუმცა ორიგინალში ებრაულ ენაზე, იცით რომ ებრაულ ენაზე დასათაურება იერემისა იყო პირველი წინადების პირველი სიტყვით. როგორ? ებრაულში ესე ქართულად როგორ? და მე ვულგატის თარგმანით სეპტუაგინტით თელიამით ეს შინაარსიდან აღებული, ეს როგორც ლიტერატურული ფორმაა გამოყენებული მოთქმა გოდებისა და აკროსტიკაზეა გაწყობილი ეს პირველი ორი თავი, მესამე თავი 66 მუხლი არის და ყოველი მესამე წინადადება ებრაული ანბანით იწყება. 22 ის არის, ხო? 22. 66 მუხლია, 3-ზე იმასაკენეთ, ესე იგი ყოველი მესამე 22-ს ვიღებთ. პირველი ორი თავი აკროსტიკა იცით რომ ანბანის დამიხედვით იწყება წინადადება აკროსტიკული ლიტერატურული ნიმუშები საქართველოსში წარმოქმნ ჩვენ გურამიშვილი მაგალითად ამჟამად მანამდეც კიდე ეს ბაგრატონების დინასტიის მეფეებიც აკროსტიკული სტილით წერდა რამოდენიმე ხო და ესეც გარკვეული ნიჭი არის ხო არა მარტო ამ ბიბლიაში ეს არის აკროსტიკაზე გაწყობილი ასევე არის ფსალმუნების რამოდენიმე 118 თემა მაგალითად ხო და ამას თავისებური პოეტური ისაც გააჩნია რომ ასეთი სტილით ძალიან ადვილად იმახსოვრებს ადამიანი. უფრო მეტი მათეს სახარებაც გაწყობილი არის პოეტური იმით, აკროსტიკაზე არის პოეტური იმით რომ ადვილია დასამახსოვრებლად ეს.
და ესეც პოეტური თვალსაზრისით ერთ-ერთი საინტერესო არის. უცნაურია, ირემი ახლა არც ლიტერატურის ინსტიტუტი ქონდა დამთავრებული და არაფერი. ესე იგი ღმერთით რომ მოქმედებს ეს ადამიანი, ის აძლევს ხომ ამ ნიჩს. და ეს არის უკვე ჩვენ ვიცით 586 წელი ძველი წელი დაარსვით, იერუსალიმი დაანგრეული და აქცეული არის. გადავლილი არის. გადაუარა ნაბუქოდონოსორმა. მანამდე ისრაელი ჩლო სამეფო, ისრაელი სამეფო დააქცია. აიქცა 1722 წელი ძველი წელი დაარსვით. რატო დაუშვა ღმერთმა ეს? ხო უცნაური არის, ხო? რატო უშვებს ღმერთი ამას? ეს არის ძალიან ბერს ძალიან ისეთ იმაში როაგდებს გაუგებრობაში. რომ თარიციან ბიბლიის კონცეფცია ღმერთი. ღმერთი არის აბსოლუტური სიკეთე და აბსოლუტური სიკეთე არ გამორიცხავს აბსოლუტურ სამართლიანობას და შესაბამისად იმ მექანიზმს, რომელსაც ქვია დასჯა. ახლა არ არსებობს დედამიწაზე სახელმწიფო ციხე რომ არ იყოს. ციხის დანიშნულება რა არის? ციხის დანიშნულება არის სწორედ ის, რომ საზოგადოებაში არიან ადამიანები, რომლებიც საზოგადოებაში ხელს უშლიან. ამიტომ მათი ადგილი არის ციხეში. სახელმწიფო რომელიც დაშჯას არ ახორციელებს, იმის სახელმწიფოს დიდხანს არსებობს არ შეუძლია. სამართლიანი უნდა იყოს სამხრივ, ხო? ამიტომ ჯოჯოხეთიც გამართლებული ამის თანახმად, ბიბლიის თანახმად, რომელიც ახლა ლიბერალებმა მოაგდეს, რომ თუ ღმერთი არ ჯის ადამიანებს, მაშინ ის რანაირი სამართლიანია? ამიტომ ისრაელის ერის ახლა დაყრი დაისაჯა. რატო დაისაჯა? კი არ გაქრა, კი არ განადგურდა, დაისაჯა. რათა დაჟა არის მეთოდი, რომ აზე მოხვიდე და ღმერთს დაუახლოვდე. ციხეც თვითმიზანი კი არ არის ადამიანის რო შევე განადგურო. ციხე არის ადგილი, სადაც შენ გადახედო შენ წარსულ ცხოვრებას და მიხვდე დანაშაულს. საზოგადოებისთვის საშიში ხარ შენ კრიმინალი და ციხე არის დაჟის ფორმა. ასევე ბიბლიაში არის როგორც ერთი ადგილი სამოთხე რო ქვია და ასეთი ქართულ ენაზე და ჯოჯოხეთი სწორედ ღმერთის სამართლიანობიდან არის ეს. ეს რადგენი განწესებული ღმერთი სამართლიანია და ამის წინასახეები, აი საიქიო ცხოვრების წინასახეები სააქაოშია და სახელმწიფოც ესეა გაწყობილი. თქვენიც სახელმწიფო სადაც არ არის ციხე, მე არ ვიცი. სადაც სახელმწიფო არის, ციხე არის. რაც არ უნდა მაღალგანვითარებული იყოს, ამერიკაში 2 მილიონი პატიმარი არ ვიცოდეთ. ხო, ყველაზე ბევრი პატიმარი ამერიკელებს აყოთ. პრო ესეთ წესია რა. შვეიცარიას ხო იცახიან? შვეიცარიას უნდა და შვეიცარიაში ციხე არ არგონიათ? თუ ავსტრალიას არ აქვს ციხე და არზიანი ხალხი ოხრათ და არ ინახავენ მუქთათან პატიმრებს, კაი პირობები რო აქვთ, ზოგ-ზოგი ერთებს ხო? და ეს არანაირი დაჟა აღარ არის ხო? ღმერთი ჯოჯოხეთში კომფორტაბულად კი არ ამყოფებს ადამიანებს. არა მეგობრო. ამიტომ ეს დაშვებული არის ღმერთიდან, იმიტომ რომ ის წმინდა სამართლიანია და ჩვენ დაჟა გვეკუთვნის, იმიტომ რომ ღმერთს ვაქციეთ. ზურგი. ცოდვა სწორედ ის კი არის რაღაცა რომ მოიპარე და რაღაცა ეს გამოვლენა. ცოდვა არის სწორედ 100% ღმერთს რო ზურგს აქცევ და იესო ქრისტეს არიღებ როგორც შენ გამოფცხდეს. ეს არის ყველაზე მიუტევებელი ცოდვა. მაგრამ დააკვირდით ავაზაკი რომელიც გაკრულია ხელმარჯვნივ ლუკა მახარებლიდან ესე იგი ორი ავაზაკი. ყველასთან არის ეს ავაზაკი მათე მარკოზ ლუკა იონი, მაგრამ ლუკასთან უფრო მეტი ინფორმაციას გებულობთ რომ როგორ დაობს ორი ავაზაკი. ქრისტესთან მიმართებაში ერთ-ერთი საყვედურობს მეორეს რომ ჩვენ დავაშავეთ, იესოს არაფერი არ დაუშავებია. ამიტომ ერთი მიუბრუნდება იესოსეს, მომიხსენია რა, რომ გაახვალოთ. ჭეში მარტად გეუბნები, მაგრამ ჩემთან იქნები. დღესვე ჩემთან იქნება. მიუტევა, იმიტომ რომ მან აღიარა იესო გამომცხედველად, თორე ის ავაზაკი იყო ქურდობდა, აჩაღობდა, მამაძაღლობდა, მაგრამ იესო ქრისტე აღიარა როგორც მისი მხსნელი. ვინც ამას უარყოფს, ის ყველაზე დიდ ცოდვას იდენს. საშიშის კი არა რომ შე რაღაცა მოიპარე და დამთავრდა ამიტომ ჯოჯოხის წახვალ. საშიში ის არის რომ მთელი ცხოვრების მანძილზე შენ ქრისტეს უარყოფ. ისრაელიერს რატო მოუვიდა ეგო? აი რატო მოუვიდა? ახლა დააკვირდით სწორედ ჩვენ ვისწავლეთ მეფეთა წიგნებიდან და მე ამის გარკვეული კიდე გავრცელება. ეს არის უკვე პიროვნება როგორ ამხელს ისრაელის გაუბედურებას. სწორედ წინასწარმეტყველები არის პიროვნებები წამოყენებული ღმერთის მიერ რომ ამხილოს რამ განაპირობა ქვეყნის ასეთი გამოშტერება, ხო? და აგერ ირემიაც სწორედ 52 თავი სწორედ ეს იყო მთელი 50 წლის მანძილზე. ხადაკებს ამას, მაგრამ ამას ვინ უსმენს რომ? ხო, ძალიან ძლიერი ნების ყოფის ადამიანი. ახსენე ნაზი ქალივით ნაზი, მაგრამ ამავდროულად ძალიან ძლიერი ვოლე აქვს მას ნება, როგორ მას მიძლდებიან. არავინ ამას არ უჯერებს. და მიუხედავად შეგონებისა, ახლა ხო წარმოიდგინეთ რა, ესე იგი ეს სამსახური ახლა სასიამოვნო ხო არისო? იესო ქრისტეს
ლაპარაკი არ ღმერთის სამსახური. ირემიას სიყვარული აქვს ღმერთის სიტყვისა, თორე რასაც აკეთებს, ეს ტანჯვის გარდა არაფერი არ არის აქედან. ეს სიამოვნებას არ ანიჭებს. შესაბამისად, მასზე რო ყოფილიყო ეს დამოკიდებული, ამ სამსახურს არ ერჩებდა. მაგრამ ამ სიყვარული აქვს ღმერთისა და იტანს ამ ტკივილებს. ამავე დროს აქვს ძალიან ძლიერი სიყვარული თავის თანამოქალაქეების. რაც განცხადებული ამ გოდება მოთქმაში, რომელიც მე იმის გამო რომ ავტორი ირემია მიაწერეს მე გოდება ირემიას ეს ლიტერატური ფორმაც არის გამოყენებული სამღლევია რომ გარკვეული ესე იგი მიცვალებულის გასაცილებელი თუ შეიძლება ასე თქვას ეს სტილი ასეთი და თარმლელმა მე ამას უწოდეს ქართულში ესე რუსულში და გოდება მოთქმა ტირილი ირემიას ლიტერატურად ირემია არის ეს ერთგვარი პოსკრიპტუმი არის მინაწერი ლათინურად პოსკრიპტუმ მინაწერი იერემიას მთელი ამ წინასწარმეტყველებისა და ხუთთავიანი არის ეს. ძალიან ადვილი ასაქმელია და ძალიან ჭკვისასავლე, ძალიან თანამედროვეა ეს ხოთაშურის. როგორ არის ეს მიტოებული დანგრეულ ქალაქში იერემია გოდებს, მოთქვამს და ბევრი რამე იერემიასაც ვერ გაუგია. ძალიან ისეთ უცნაურია იერემიას ვერ გაუგებს ბოლომდე მკითხველი ეს რა როგორი ადამიანი ბიბლიაში არის პერსონაჟები რომლებიც ძალიან გაუგებარია რა რატო იქცევიან ესე ხო რა თქვა იუდა იქნება ეს პეტრე იქნება სამუელი საული დავითი სოლომონივე აბესალომი დაძნელია ადამიანი გაიგოს ძნელი კი არა გაუგებარია შეუმეცნებელი ადამიან თავის თავს ვერ შეიმეცნებს იმიტომ მე არა ვარ ჩემი თავის შემქმნელი როგორ უნდა გავიგო მე ვინა ვარ ამიტომ ჩემს ესახებ ვინ შემქმნა იმანიცის ჩემი ფსიქიკისა და ჩემი პიროვნების კონსტრუქტორი არის ღმერთი და მისი მითითებას მე უჯერებ, იმიტომ რომ შემეცნება ჩემი თავი. ღმერთის მეშვეობით ჩემი თავი შემეცნება ხდება. მის გარეშე ჩემი თავი შემეცნება არ ხდება. ჩემი თავის აშენება ხდება და ცოდვილ ვონებას ვაშენებ მე, რომელიც მე ბოლოს მიიღებს და ღმერთს შორდები. მაგრამ ეს ახლა ვერ დააჯერებინებ კაც რომელსაც ალერგია ღმერთს, იმიტომ რომ გაწიეს ღმერთი ედემის ბაღიდან მოხდა ეს. ამ გზას დაადგა კაცობრიობა და ის რჩეული მოწოდებული ღმერთის მიერ სწორედ ეს იკრიბება მე ახალიც და ახალი დედამიწისთვის განკუთვნილი რო არის და ჩემთვის დიდი სურვილი არის პირადად ჩემთვის მეც იმ რიცხვში ვიყო რომ ღმერთიდან მოწოდებული და გამორჩეული ვარ და ამ დამპალი ხრწნადი სახელმწიფოდან წუთი სოფლიდან მე გადავიდე უხრწნელში ვითარცა ჩემი გამომხსნელი ჩემი ცოდვილი ბონება ჯვარზე აიტანა და ჩემს მიერ განკუთვნილი რისხვა მან დაიტეხა თავზე ამით მან გადამარჩინა ამიტომ არაფრით არ შეიძლება უარყოთ გამომსყიდველი რომელიც შენი გულისთვის ჯვარზე გაეკარა. შენ უნდა ყოფილიყავი იქ. და საერთოდ ყველა იქნება ქრისტეს მაგინებელი, ქრისტეს ზურგს შემაქცეველი, დაიტეხავს იმ მიმბედურებას, იმ ჯავს და ბოლოს საბოლოოდ დაშორდება ღმერთს, რომელიც მეორე სიკვდილია და ადგილი ამისთვის არის ქართულ ენაზე ის ჯოჯოხეთი. აბა ნახავთ. მოუწევს ბერსიკ შესვლა და აი ეს წუთი სოფელი გიშველი თავისი წარმატებებით თემ სოფლიოროვითო მთელი სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია ზრუნავს ჩვენზე ჩეთითხნეს წამლები მაგარი ფული გააკეთეს გვაძალებენ ამას რომ ფული გააკეთონ და გვაჯერებენ რომ ჩემთვის ისინი იმაშვებენ ამ დროს მთელი სამედიცინო დაწესებულება არის ატყავებს მოსახლეობას ხო თუ ფული არ აკეთებს ოპერაციას ხო უნდა იღრიტინოს საზოგადოებიდან არიქა ერთმანეთს ეღრიტინებიან ხალხი ხსნიან ანგარიშებს გადმომირიცხეთ ყვება ჩემი შვილი რამე და ე ჯანმო რა არის რა გამოიჩინეს ენთუზიაზმი ტრაქში ნემსები ძალიან უფასოდ თან რო გვაჯერებენ და თუ ვინც ამას არ გაიგეთებს უძილებით მოიყვანე წადი შენ შემოკარგო იძულებით მეიყვანე ადამიანი რომელიც ფული არ აქვს არაფერი და ოპერაცია გაუკეთე გადაარჩინე რამდენი ხალხი დახუცილა ისე რომ ელემენტარული პირობები არ აქვს რომ აირიდოსის დაავადება რომელიც აქვს ფული არ აქვს მას სოფლიო ჯანმრთელობის ორგანიზაცია ჩვენზე ფიქრობს როდის გაგვინათება ხალხო თავი თავს არ გაგვინათებს ჩვენ სატანა თავის გამნათებელი არის ის სინათლე რომელიც იოანე სახარებაში და საერთოდ მასში შემოვიდა როგორც წუთი სოფლის სიბნელის გამნათებელი ხო მაგრამ წუთი სოფელმა სიბნელე ისე შეიყვარა სინათლეს ვარი უთხრა. მოვიდა წუთი სოფელში, რომ გაენათებინა, მაგრამ სიბნელე შეთავსებულები იყვნენ. ესე იგი, თხუნელები არის. ურწმუნო ადამიანი თხუნელა. თხუნელა სიბნელეშია. მორწმუნეები არიან ნათელი და მორწმუნეები იმისა, ვინც ესენი დასაღა თავის შვილებად, რათა შვილის გულისთვის მამამ ძეგაწიროს, რომ ჩვენ მან მიგვიხოს.
სწორედ ეს რომ ეს გააკეთა. ირემია ამას გოდებს, მაგრამ ამავე დროს ირემიას მეხუთე თავში და საერთოდ არის დიდი ნათელი, რომ არ გაუქრია და არ მოუსპია მოსახლეობა. დასაჯა. მაგრამ ბაბილონი და მთელი რიგი ისინი მიწისაგან პირისა აღგავა. ეს კიდე დასაჯა. რათა ამ დაჯის მეშვეობით შეიგონონ რა დააშავეთ მათ და აქ ისინი მოთქვამენ უკვე ტყვეობაში. ერთ-ერთი ფსალმუნი სწორედ ამას ადასტურებს და ეზეკიელი, რომელიც ტყვეობის წინასწარმეტყველ ტყვეობაში, წინასწარმეტყველ ასევე დანიელი ჩვენ ვისწავლეთ, სწორედ აქ ვგებულობთ იმ აპოკალიფსურ მომავალ ესხატოლოგიურ სურათებს, რომელიც დასახული და დადგენილი არის ისრაელი ერისთვის, რომელიც ამჟამად დასჯილი არის. მიგულისხმება 586 წელი ძველი წელთაღრიცხვით, ხომ? და ამ ნანგრევებზე არის, წარმოიდგენთ ხოლმე სურათი რომ გავაცეცხლოთ რა, ყოველი ომი და შეტევა შედეგი არის ნგრევა, სულად გადამწვარი ცეცხლების კერა. და ამ ნანგრევებზე არის ირემია და მოთქვამს. რატო მოთქვამს ირემია? იმიტომ რომ მიუხედავად გაფრთხილებისა და მიუხედავად იმისა, რომ აი მას ასე უმასპინძლებოდა ამ შეგონებისა გამო, იგი მაინც იმას კი არ იზახის, ღირსი ხართ თქვენი დედავატირი. აი არა, მისტირის ერს და ღმერთთან ის ერთგულებას ამტკიცებს. იმიტომ რომ არ მიიღო ღმერთმა მაგალითად მათი თქვათ შუამავლობა ირემიას ახი და ირემიას ეუბნება, არა თუ შენ რო უშამდგო რომელზე, ამიტომ ჩი მოსე, ილია და სამუელის წინასწარმეტყველები არიან, რომ თხოვნოდა ილოცოს, რომ მე არ მივიღებ ამას, იმიტომ ესენი დაჟას იმსახურებენ, დაისაჩნენ, არა განადგურდნენ, დაისაჩნენ ჭკუის ასწავლებლად. ამიტომ ღმერთს დაჟა ყოველთვის ჭირდება ჩვენ ჭკუაზე მოსაყვანად და ვისი განადგურებაც ჩაფიქრებულია ღმერთის მიერ, იგი არც არასოდეს არ დაბრუნდება ღმერთთან, როგორც იყო იუდა, როგორც იყო სატანა და ასე შემდეგ. ისინი არ ექვემდებარება სატანა გამოსყიდვას. იგი ბოლომდე მიამბოხეთ და მატყუარად დარჩება. ეს წუთი სოფლის, ეს სწორედ წუთი სოფლი რატო ჩააბარა ღმერთმა მას, მხოლოდ აკონტროლებს, იმიტომ რომ წუთი სოფლი ცოდვად დაცემული არის და ღმერთი არ შეიძლება თლიანად ამ ცოდვაში თავის გამოვლენებებს 100% ავლენდეს. ის იმყოფება აქ, მაგრამ დისტანცირებული არის ცოდვებისაგან და მხოლოდ იმ ხალხისთვის იმყოფება, რომლებიც გამოსყიდული არის და შეთხოვა დამელოდეთ. და ჩვენ ერთ დღეს ესტუმრებ ამ დედამიწას კიდე და მე მარადის რომაში გადავალთ. მაგრამ ძალიან აქტუალური არის ეს ციგნი ჩემოყარგებო თანადროული გადასახედიდან და ჯობია მეტი გულდაჯერებით მივადევნოთ თვალყური ღმერთის შეგონება დარიგებებს და ხომ არა ვარ თქვენი მდგომარეობაში როგორიცაც იყო სამხრეთ სამეფო იუდა და შეგონებას იგნორაციას ხო არ უკეთებთ? თუ ჩვენ ქრისტიანები ვარ და შეგონებას იგნორაციას უკეთებთ, დავისჯებით, მაგრამ არ გავნატკურთები და დაჯი არის საშუალება იმისა, რომ ისე ღმერთს დაუბრუნდეთ, მოვინანიოთ. მე აქ შევჩერდები და ახლა ტექსტზე გადავალთ გუდებას. პირველ ორ თავს დღეს მომავალ კვირას, მე-4 მე-5-ს, ან ესე ძირითადად ჩინა არსებს გავახლოთ ყურადღებას და ამით დავასრულებთ ირემიას და გადავალთ ეზეკიელს. ძალიან დიდი მადლობა და გთხოვთ ახლა მოვისმოთ პირველი ორი თავი. გოდება იერემიასი. თავი პირველი. როგორ ეულად დამჯდარა ერთდროს ხალხმრავალი ქალაქი. ქრივივით გამხდარა ერთდროს უდიდესი ხალხთა შორის. ოლქთა დედოფალი დღეს სხვას უნდა ემსახუროს. წარედ ტირის ღამღამობით. ცრემლის დის ღაწვებზე. აღარ ყავს ნუგეშის მცემელი მოყვარეთა შორის. ყველა მეგობარმა უღალატა. ტრად გადაეკიდნენ. გადაიხვეწა იუდა. ჩაგრული და დიდად დაჯაფული. უცხო ხალხებში დასახლდა. ვერ პოვა სიმშვიდე. მდევრები მისწვდნენ გასაჭირში. გლოვობენ სიონის გზები, რადგან აღარავინ მიდის დადგენილ დღესასწაულებზე. გაუკაცრიელდა მისი ყველა ჭიშკარი. ოხრავენ მღვდლები, ნაღვლობენ მისი ქალწუნი, თავადაც გამწარებულია სიონი. მისი მეტოქენი გაბატონდნენ, ზეიმობენ მისი მტრები, რადგან უფალმა დაამწუხრა იგი მრავალი დანაშაულის გამო. მის ბავშვებს ტყვეებად მიერეკებიან მტრები. გაშორდა სიონის ასულს მთელი ბრწყინვალება. მისი მთავრები იმ ირმებს დამსგავსებიან,
საძოვრისთვის რომ ვერ მიუგნიათ და ღონე მიხდილნი გაურბიან მდევარს. ტანჯვისა და უსახკარობის დღეებში გაიხსენა იერუსალიმა, ყველაფერი ძვირფასი, ადრეულ დღეებში რომ ქონდა. როცა ეცემოდა მისი ხალხი მტრის ხელით, და აღარ ყავდა მშველელი. მისი მტრები უყურებდნენ და დასწინოდნენ მის ნგრევას. დიდად შესცოდა იერუსალიმა. ამის გამო იქცა უწმიდურად. ყოველმა მისმა პატივის მცემელმა შეიძულა იგი, რადგან იხილეს მისი სიშიშვლე. თავადაც ოხრავს და სირცხვილით პირს არიდებს მათ. მისი სიბილწე მის კალთაზეა. არ დაუფიქრდა თავის მომავალს და საარაკოდ დაეცა. ნუგეშის მცემელი აღარ დარჩა. დაინახე უფალო ჩემი ტანჯვა, რადგან გამედიდურდა მტერი. მის ყველა საგანძურზე მტერმა გაიწოდა ხელი, რადგან დაინახა, რომ მის საწმიდარში შედიან ხალხები, რომლებზეც ბრძანე, რომ არ შესულიყვნენ შენ საკრებულოში. მთელი მისი ხალხი ოხრავს პურის ძებნაში. საჭმელში იძლევიან ძვირფასეულობას, რომ სული მოითქვან. თვალი მომაპყარ, უფალო, დაინახე, როგორ მომიძულეს. არაფერია ეს თქვენთვის გზაზე ჩამლელნო. შეხედეთ და დაინახეთ. თუ არსებობს სატკივარი მსგავსი ჩემი სატკივარისა, მე რომ მეწია უფლის ნებით მისი მძვინვარე რისხვის დღეს. მაღლიდან ცეცხლი დაუშვა ჩემს ძვლებში და მძლია. ბადე გამიშალა ფერხთა წინ და უკან მომაბრუნა. ბეჩავ ქალად მაქცია. ავად ვარ ყოველ დღე. ჩემი დანაშაულის უხელი შეკრულია. მისი ხელით დაიწნა. კისერზე დამადო და ძალა წამართვა. მათ ხელთ გადამცა უფალმა, ვის წინაშეც არ ძალმით წამოდგომა. გათელა უფალმა ჩვენ შორის ყველა ძლიერი. ურდო შემომისია ჩემი ჭაბუკების შესამუსრად. როგორც საწნახელში, ისე წნეხდა უფალი ქალწულს, იუდას ასულს. ამაზე ვტირი, თვალები ცრემლა დამეყვარა, რადგან შორს არის ჩემგან ნუგეშის მცემელი, ჩემი სულის გამაცოცხლებელი. მიტოვებულნი არიან ჩემი ძენი, რადგან იმძლავრა მტერმა. გაიწვდინა სიონმა ხელები, არავინაა მისი ნუგეშის მცემელი. უფალმა ბრძანა, გარშემოდგომოდნენ იაკობს მტრები. უწმიდურებად იქცა იერუსალიმი მათ შორის. მართალია უფალი, რადგან ვეურ ჩემის ნაბრძანებს. ახლა ისმინეთ ხალხებო, დაინახეთ ჩემი სატკივარი. ჩემი ქალწულნი და ჩემი ჭაბუკნი ტყვედ გაირეკეს. მოუხმეთ ჩემს მოყვარულთ, მათ კი მომატყუეს. ჩემი მგვდლები და უხუცესები ქალაქში დაიხოცნენ. პურის ძებნაში სული რომ მოებრუნებინათ. მომხედე უფალო, რადგან მიჭირს. სული შემიწუხდა და გული გადამიბრუნდა, რადგან ავჯანყდი შენს წინააღმდეგ. გარეთ მახვილმა მომიხოცა შვილები და სახლშიც სიკვდილია. გაიგონეს, რომ კვნესი და არავინაა ჩემი ნუგეშის მცემელი. ჩემმა მტრებმა გაიგეს ჩემი უბედურება და გაიხარეს, რომ შენ მოიმოქმედე ეს. ოჰ, ნეტავ მოაწევდე დღეს, რომელიც გამოცხადებული გაქვს, და ისინიც ჩემსავით გახდებოდნენ. დაემოაწიოს მათმა ბოროტებამ შენს წინაშე, რომ ისე მოექცე მათ, როგორც მე მომექეცი ჩემი დანაშაულის გამო, რადგან გამიმრავდა კვნესა და გული შემიღონდა. თავი მეორე. როგორ მოკუფრა უფალმა თავისი რისხვით სიონის ასული. ზეციდან მიწაზე დაამხო მშვენება ისრაელისა. არ გაიხსენა თავისი კვარცხბეგი თავის რისხვის დღეს. შეუბრალებლად შემუსრა უფალმა იაკობის ყველა სამკვიდრებელი. რისხვით დააქცია იუდას ასულის ციხესიმაგრენი. მიწასთან გაასწორა, შებღალა სამეფო და მისი მთავარნი. შემუსრა თავისი მგზნებარე რისხვით ყოველი რქა ისრაელისა. უკან გააბრუნა მტრისგან თავისი მარჯვენა და ყოვლის შთანმთქმელი აგიზგიზებული ცეცხლით შთანთქა იაკობი. ტერივით მოზიდა მშვილდი, შემაჭირვებელივით აღმართა მარჯვენა და თვ
თვალ თათვის სანუკვართაგან ყველა გაჟლიტა. ცეცხლივით გადმოღვარა თავისი გულის წყრომა სიონის ასულის კარავში. ტრად მოეკიდა უფალი, დასცა ისრაელი და მისი ყველა სასახლე. დააქცია მისი ციხე სიმაგრენი და გაუმრავლდა იუდას ასულს გლოვა და ტირილი. ბაღივით ჩადგმული ქოხივით დაანგრია თავისი კარავი. აოხრა თავისი შესაკრებელი. დაავიწყა უფალმა სიონს დღესასწაული და შაბათი. მოიძულა თავისი წყრომის მრისხანებით მეფე და მღვდელი. მიატოვა უფალმა თავისი სამსხვერპლო და მოიძულა საწმიდარი. მტერს ჩაუგდო ხელთ მისი სასახლების გალავნები. ხმა გამოსცეს უფლის სახლში, როგორც დღესასწაულის დღეს. განიზრახა უფალმა სიონის ასულის გალავანთა დანგრევა. საბელი გააბა, ხელი არ აიღო მოსპობაზე. რისხვით დასცა მიწაყრილი და გალავანი. ერთად შემუსრა ისინი. მიწაში ჩაეფლო მისი კარიბჭე. აუხრდა და დაიმსხურა მისი ურდულები. გაიფანტნენ მეფე და მთავარნი უცხო ხალხებში. აღარც რჯულია და ვეღარც მისი წინასწარმეტყველ ნიღებულობენ ხილვებს უფლისგან. დუმარე ცხედან მიწაზე სიონის ასულის მოხუცნი. ტვერი წაიყარეს თავებზე, ძაძებით შეიმოსნენ. მისკენ ჩაქინდრეს თავები იერუსალიმის ქალწულებმა. ცრემლებით დამებინდა თვალები. სული მიდუხსდა მიწაზე იღვრება ჩემი გული, ჩემი ხალხის ასულის დაღუპვის გამო. ბავშვებსა და ჩვილებს შიმშილით გული მისდით ქალაქის მოედნებზე. შესტირიან თავიანთ დედებს. სად არის პური და ღვინო? როცა მძიმე დაჭრილებივით კვნესიან ქალაქის მოედნებზე და სულ ზღაფავენ დედების მკერდზე. რა გითხრა, ვის შეგადარო იერუსალიმის ასულო? ვის მიგამსგავსო, რომ განუგეშო ქალწულო სიონის ასულო? რადგან ზღვასავით დიდია შენი უბედურება, ვინ განკურნავს? ამაო ტყუილ ხილვებს ხედავენ შენი წინასწარმეტყველნი. არ გიმხელდნენ შენს ურჯულოებას, რომ აქცდენო და ტყვეობა. ყალბ და მაცდუნებელ ხილვებს გიცხადებდნენ. ტაშს შემოკრავს შენზე ყოველი გზაზე გამვლელი. უსტვენს და თავსაქნევს იერუსალიმის ასულზე. ნუ თუ ეს არის ის ქალაქი, რომელზეც ამბობდნენ სრულყოფილი სილამაზე და მთელი ქვეყნის სიხარულიაო. ყველა შენმა მტერმა დააღო შენზე პირი. უსტვენს, კბილებს აკრაჭუნებს, გაიძახის, გადაყლაპეთ. ეს არის ის დღე, რომელსაც ველოდით, მოვესწარით და ვიხილეთ. შეასრულა უფალმა, რაც განიზრახა. ასრულა თავისი ნათქვამი, რაც პირველივე დღეებში ბრძანა. დაამხო და არ შეიბრალა. ტერი გაახარა შენზე. შემაჭირვებელთა რქა მოამაღლა. მათი გული უფალ შესტირის. სიონის ასულის ზღუდევ. მდინარესავით ადინე ცრემლი დღე და ღამე. ნუ მისცემ შენს თავს მოსვენებას. ნუ შეშრება შენი თვალები. ადექი შეღაღადე ღამით საგუშაგოს დასაწყისში. წყალივით გადმოღვარე გული უფლის წინაშე. მისკენ აღმართე ხელები შენი ჩვილების სიცოცხლისთვის. შიმშილისგან გულწასულები რომ ყრიან ყოველი ქუჩის დასაწყისში. შეხედე უფალო და იხილე. ასე ვის მოქცევი ხარ? განაყოფილა რომ ქალები თავიანთი მუცლის ნაყოფს ჭამდნენ? ჩვილებს მათ მიერ გამოზრდილთ? განამომხდარა რომ უფლის საწმიდარში კლავდნენ მღვდელსა და წინასწარმეტყველს? ქუჩებში განთხმულან ყმაწვილი და მოხუცი. ჩემი ქალწულნი და ჭაბუკნი მახვილი დაეცნენ. შენი რისხვის დღეს დახოცე ისინი. შეუბრალებლად ამოჟლიტე. როგორც დღესასწაულის დღეს, ისე მოუხმე ყოველი მხრიდან ჩემს დამაფრთხობელთ. ვერავინ გაუძლო, ვერავინ გადაურჩა უფლის რისხვის დღეს. ის, ვინც სიყვარულით გამომზარდე და გავამრავლე, ტერმა გაანადგურა. მოგესალმებით. მადლობა უფალს დღევანდელი კვირა დღისთვის. ვთხოვთ უფალს და ჩვენს ღმერთს,
რომ შეგვეწიოს მუდამ და დაგვიფაროს სამარცხვინო დაცემისაგან. წარე დადირდა, ღამღამობით ცრემლისდიოდა, ყველამ გასწირა, მარტოდ ეულად ისდადიოდა. სხვის ქვეყანაში გადახვეწილი, მათგან ჩაგრული, გმინავდა მძიმედ, ღონემი ხდილი და დაჯაფული. ოხრავდნენ მღვდლები, დღესასწაულზე არ ვინ ვიდოდა. სუნდა სიმშვიდე, მაგრამ ვერც ათპოვა მშვიდობა. ავიწროვებდნენ, გადაეკინნენ ყველანი მტრებად, გაუბატონდნენ, ერეკებოდნენ ბავშვებს ტყვეებად. დიდად შესწოდა, ძლიერს ეკვროდა, მაგრამ დაეცა. რასაც უფრთხოდა და ეშინოდა, მას ვერ გაექცა. ტრები უცქებდნენ, დასცინოდნენ. უყურეთ ერთი, ესაა ხვედრი, ვინც დაიბიწყა თავისი ღმერთი. ზეცას ახედა გაჭირვებაში. ღმერთო, მამაო, უშინოდ ყველა გზები არის ფუჭი, ამაო. არ დაგიჯერე, მიგატოვე, შეგცოდე ბევრად. ამაზე ვსტირი და დამიყვარა თვალები ცრემლად. უფალო ღმერთო, ხსნას მოველი შენგან მალეო. გთხოვ, გადმომხედე, მომიტევე, შემი წყალეო. გონანიები ტარის ახსავსე დღეს ჩემი გული. გადმომაბერტყე შენი წყალობა და სიყვარული. გმადლობთ. მოგესალმებით. მადლობა სტეფანიას, მადლობა მაიას, მადლობა ღმერთს, რომ ეს საშუალება გვაქვს შევიკრიბოთ, ვისაუბროთ, ჩაუფიქრეთ, ღმერთის სახელი განვადიდოთ და ვთხოვთ, რომ გამოგვასწოროს. გოდება იერემიასი. პირველ ორთავში საკუთარი სახელები მცირე რაოდენობით არის. თავად სიტყვა იერემია ითარგმნება როგორც უფლის მიერ აღორძინებული. იუდა განდიდებულს ნიშნავს ბევრჯერ კითხვამს. დე იყოს ის ქებული. სიონი, ციხესიმაგრე. მეორე მნიშვნელობა არის მშრალი ადგილი. იერუსალიმი მშვიდობის ქალაქს ნიშნავს და კიდე მშვიდობის უფლობას. ხოლო იაკობი ბევრჯერ გვითქვამს ისრაელის ადრინდელი სახელი. ითარგმნება როგორც ყველა ცოდვილი ადამიანის ბუნება არის ცბიერი, ფეხისდამდები, გამომწევებელი, მატყუარა. იაკობი, რომელიც ღმერთმა შემდეგ ისრაელი მერთის თავადი გახადა, ღმერთთან ერთად გამარჯვებელი. დღეს ამ წიგს შეუდგებით. სულ ხუთი თავია. ორიგინალში ლექსად არის დაწერილი, აკროსტიხული, უკვე იქვაქ, თუ რას ნიშნავდა ეს. გამონაკლისი მხოლოდ მეხუთე თავია. იქაც ებრაული ანბანის მიხედვით 22 მუხლია, მაგრამ აკროსტიკული არ არის. წიგნის სახელწოდება დედანში გამოითქმის ასე. ეკახ, ეკახ, ესეც უკვე ნათქვა მიიყო, ითარგმნება როგორც სიტყვა როგორ, როგორ მოხდა ეს, როგორ ზის, როგორ გოდებს. ეს არის პირველი სიტყვა და ებრაული ტრადიციით იერემიას გოდებას წიგს ასე უწოდებენ ებრაულში. ეკახის წიგნი, ანუ გოდება იერემიასი, ებრაული ბიბლიის თანახის მესამე წიგშია. მესამე წიგს კეტუვიმ ჰქვია წერილები. ის ერთ-ერთი ხუთი გრაგნელთაგანია და დაჯგუფებულია ებრაულ ბიბლიაში ქება და ქებასთან ერთად, რუთის წიგთან, ეკლესიასესთან და ესთერთან ერთად. ბერძნულ თარგმანში გამოყენებულია ებერძნული სიტყვა სრვინოს. სრვინოს ითარგმნება როგორც დასაფლავების ტირილგოდებანი. არავინ არ კამათობს იმაზე, რომ წიგნის ავტორი თავად იერემია წინასწარმეტყველია. არავინ არ კამათობს და ტექსტიც ამას ადასტურებს. აქ ავტორისთვის იერემიასთვის დამახასიათებელი სიტყვათ შედახმებანია გამოყენებული, როგორც იერემიას ფრაზეოლოგიური ხელწერა. თავისებურება, რომელთაც ის გამოირჩევა. ასეთი სიტუაციით ახმებანია აცრემდა ჩემი თვალები. კიდევ ხალხის დასაცინი შევიქენი. კიდევ საშინელება ყოველი მხრიდან. და ერთ-ერთი ხელწერა, ეს არის გაპარტახება, განადგურება და ამასთან დაპირისპირებული განკურნება უფლის მიერ. ეს დასათაურება მე უერენ უერისპისთან ამოვიკითხე და ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ბევრამეს კიდე გიხსნის, გაგებინებს. წიგნის თემა, უკვე ვიცით ჩვენ, ეს არის იერუსალიმის დაქცევა. როგორც შედეგი უფლისგან განდგომისა, ღმერთის წინააღმდეგ ჯანყისა, გაფრთხილებების უარყოფისა, დაქცევა როგორც უფლის სამართლიანი სამსჯავრო. ჩვენ ვიცით, რომ ღვთის კანონით, რჯულით, ორი ადამიანის მოწმობა ითვლებოდა სასამართლოზე როგორც დასაბუთება, უტყუარი საბუთი. თქვენ წარმოიდგინეთ, იერუსალიმის დაქცევის ამბავი ბიბლიაში ორჯერ კი არ წერია, ოთხჯერ ჩაწერა სული წმინდა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და არ არის რაღაც კონკრეტულად ერთი ქალაქის დაქცევა.
აქომ ძალიან ბევრი რამე სიმბოლურია, პარადიგმა და შეიძლება ცოდვილ ადამიანის ბუნებასაც, მის ცხოვრებას, ცოდვის დაქცევას და ერთ მიზანს ღმერთისას რომ თავისთან დაიახლოს, ამას ემსახურება. ოთხჯერ არის ბიბლიაში მოყოლილი, როგორ გაასწორეს ბაბილონელებმა იერუსალიმი მიწასთან, მეოთხე მეფეთას 25 თავში, მეორე ნეშთა წიგნის 36 თავში და თავად იერემია წინასწარმეტყველთან ორი თავი ამისთვის დათმობილი. წიგნის შუა წელში 39 თავი და სულ ბოლო 52 თავი. ოთხჯერ ჩაცვალა სული წმინდამ საჭიროთ, რომ ამ ამბავს ჩვენ დეტალებს ჩაუხმავდეთ და ვფიქრდეთ, განვაზოგადოთ, არ წავიკითხოთ როგორც რაღაცა ერთი კონკრეტული ერის, ერთი ქალაქის, დედაქალაქის რაღაცა ისტორიული ამბავი. არა, აქ უფრო მეტი და ღრმა რამ არის ჩადებული. რა შეეხება ქრონოლოგიას, შეგახსენებთ ძალიან მოკლედ. 605 წელს ჩვენ წელთაღრიცხვამდე ნაბუქოდონოსორი და ბაბილონთა ლაშქარი მოვიდა, რათა დაესაჯათ მეფე იოაკიმი, მაშტელი ტახტზე მჯდომი. იოაკიმმა დაარღვია თავის მიცემული პირობა ბაბილონისადმი და უმუხთლა მას. ეგვიპტესთან ჩუმად ამყარებდა ხელშეკრულებას და ეგვიპტელების იმედი ჰქონდა. ამ დროს, როდესაც შემოიჭრა ბაბილონელთა ლაშქარი პირველად 605 წელს, გადასახლებული იქნა ბაბილონში დანიელი თავის მეგობართან და ბევრ სხვა ებრაელთან ერთად. შემდეგ იტალღა იყო 597 წელს. ფიქრობენ, რომ ეს უნდა ყოფილიყო დაახლოებით მარტის თვეში. ქალდევათა ლაშქარი დაბრუნდა, ქალაქი გაიძარცვა, გადასახლებულთა მეორე ტალღა წაასხეს ბაბილონში. შემდეგ უკვე დამაქცეველი შემოტევა დაიწყო იანვარში 598 წელს ჩვენს წელთაღრიცხვამდე. დაახლოებით წელიწადნახევარი გრძელდებოდა ეს ალყა და ჩვენს წელთაღრიცხვამდე 586 წელს, დაახლოებით ივლისის თვეში, ჩვენი კალენდრით, ქალაქის კედლები გარღვეული იქნა და თვეზე ნაკლები იყო გასული ქალაქის კედლების შემონგრევიდან, რომ იერუსალიმი ცეცხლს მისცეს. ეს მეტად ტრაგიკული მომენტი არის ებრაელთა ისტორიაში. მერთმა შემთხვევით არ მოახდინა, რომ საუკუნეების შემდეგ, უკვე რომის იმპერიის მმართველობისას, წლები იყო გასული, რაც იესო ძეხვთისა ჯვარზე გააკრეს, ახლა რომაელებმა რომ მიწასთან გაასწორეს ჰეროდეს მიერ აშენებული ტაძარი იერუსალიმში, მისი დანგრევაც ამჯამად რომაელების მიერ სწორედ მაგ დღეს მოხდა. რა შემთხვევითობაა! ამიტომ ამ დღეს ებრაელები თავიანთი კალენდრით ყოველ წელს აღნიშნავენ ლოცვით და მარხვით. ებრაულად მას ქვია თიშ ბავ, რაც ნიშნავს ავ, ეს თვისახელი არის, მეშვიდე, მეცხრე დღეს, მეცხრე დღე თვისა სახელად ავ. ეს დაახლოებით ჩვენ კალენდარს თუ შევაჯერებთ, ივლის-აგვისტოს უწევს. გამოოცმა ასეთმა ფაქტამმა, რომ წელს, 2021 წელს, ეს დღე, მეტად ისტორიული და სამგლოვია რო ებრაელებისთვის, მოხდა 17 ივლისის ღამიდან მოყოლებული და გაგრძელდა 18 ივლისის დასასრულამდე. ეს იყო ზუსტადაც რომ წინა კვირას, როცა ჩვენ თქვით, რომ კვირა დღეს ჩვენ ვისაუბრებდით ამაზე. ეს ეს დამთხოვა ხო არ არის? ღმერთი რაღაცნაირად სასწაულებრივად რაღაცებს ახდენს და ჩვენ უბრალოდ ამ პატარა დეტალითაც, რა თქმა უნდა, არ უნდა გავაკერპოთ, აღნიშნოთ იმას, რომ გვიწევს ჩვენს ცხოვრებაში ისეთი მდგომარეობა გულისა, როდესაც უფრო გმართებს გლოვა, ცოდვების მონანიება, ლოცვა, აღიარება ღვთის წინაშე. დახლეჩილი იყო იმჟამად ეს ერი, ერთმანეთს შიგნიდან შუღლობდნენ და გადმოცემით ძმის მიერ დაღლულმა ძმის სისხლმა უფრო მეტი შეიწირა, ვიდრე მტრისამ. გაუგებრობის და უჯერებლობის ჯანყის საბოლოო შედეგი ის იყო, რომ იერემიას ღვთისკაცს არ დაუჯერა მეფემ. და მიუხედავად ბევრი გაფრთხილებისა, ზუსტად ის შემთხვა მას, რასაც უწინასწარმეტყველებდა მგოდებელი. ებრაელებს ძალიან ცუდად, შეგვიძლია ვთქვათ სატანურად, იმედი ჰქონდათ სამი რაღაცისა. ეს იყო ადამიანური მიდგომა საკითხებისადმი. მათ იმედი ჰქონდათ, რომ დავითის მეფის სამეფო დინასტია არ შეწყდებოდა და დავითის ტახტზე ყოველთვის იქნებოდა მისი შთამომავალი. მათ ეგონათ, რომ ეს ხილუშიც მოხდებოდა. ეს პირველი მათი მცდარი აზრი. მეორე ის, რომ
ჩვენთან ტაძარია, ჩვენთან ტაძარია, კაც, ჩვენთან ტაძარია, მას გაიძახობდნენ, ხეთ, ტექსტშიც სამჯერ არის გამეორებული. ტაძრის იმედი ჰქონდათ, ეგონათ რომ რადგან მათთან ეს ნაგებობა იყო აშენებული, უკვე ისინი ყოველად უვნებად იქნებოდნენ მტრებისგან. ესეც სიყალბე აღმოჩნდა და ღმერთმა არ დაინდო იქაურობა. მესამე ძალიან მცდარი, ეშმაკური, ბოროტული რამ, რომელიც მათ სულიერებას არანაირად არ წაადგა, ეს იყო დაიმედება ეგვიპტელებზე. ადამიანებს უფრო ენდობოდნენ ეგვიპტელთა სამხედრო ძალას, ეგონათ რომ ეგვიპტასთან კავშირით ისინი დაამარცხებდნენ ბაბილონელებს. იმას კი ვერ ხვდებოდნენ და იერემიას არ უჯერებდნენ, არ უსმენდნენ მის მრავალჯერად გაფრთხილებებს, რომ ქალდეველები იყვნენ ღვთის ხელში იარაღი მათ დასასჯელად. იერემია, წინასწარმეტყველი გოდებელი პიროვნება, რომელმაც არც ცოლი მოიყვანა, არც შვილები გაუჩენიას, ღმერთმა უთხრა. 40 წელი ემსახურებოდა თავის ერს, წინასწარმეტყველებდა ერთგულად, ღმერთი რასაც ეტყოდა ცრემლებით, გოდებით, ტირილით, ეუბნებოდა ხალხს, მოუწოდებდა მობრუნებულიყვნენ. ძალიან მცირედ მათ თუ შეისმინა ეს. სტატისტიკური მონაცემები თუ ვიმშელებ, თქვა, შეგვიძლია თქვა, თქოს ის სრულიად წარუმატებელი იყო. უმრავლესობამ არ დაიჯერა მისი, არ ირწმუნეს, მიხვალთ იმისადაც ძალიან ბევრი დამადასტურებელი რამ. პატარ-პატარა ქადაგებები უკვე ამხთარი იყო მათ თვალთა წინაშე, არ დაუჯერეს იერემიას, ცუდად მოეპყნენ, დასწამეს ქვეყნის სამშობლოს ღალატი, ციხეში ჩააგდეს, გაუსაძლის პირობებში ამყოფებდნენ. თუ არა ღმერთის დახმარება, იერემია 40 წელსაც ვერ გაძლებდა. შემდეგ კი ისე მოხდა, რომ ეგვიპტეში აღმოჩნდა იერემია თავისიანებთან ერთად. მას არ უნდოდა იქ წასვლა, სხვებს მოუწოდებდა, რომ არ წასულიყვნენ და აქ ღმერთი მათ დაიფარავდათ ისრაელის ტერიტორიაზე. კიდევ არ დაუჯერეს. და ტრადიციული გადმოცემით, ესე ვიცით, რომ წინასწარმეტყველი ჩაქოლილი იქნა თავისი ძმების მიერ ეგვიპტეში. არ მოსწონდათ იქაც, რომ ღვთის სიტყვას მამხილებელს ეუბნებოდა მათ. ეს ტრადიციული გადმოცემი. გოდება იერემიის ის წიგნი, პირველი თავი, ესე იწყება. როგორ, ებრალად ეკახ, როგორ ეულად დამჯდარა ერთდროს ხალხმრავალი ქალაქი, ქვრივივით გამხდარა ერთდროს უდიდესი ხალხთა შორის, ოქთა დედოფალი დღეს სხვას უნდა ემსახუროს. სამ თავში, შემდეგ თავებშიც, ძალიან ბევრი შედარება გვაქვს. შედარება, რომ უფრო ნათელი გასაგები იყოს წარმოსადეგი თვალნათლივ და თან კიდე ადულა და სამახსოვრებელი, იმიტომ რომ ებრაული ანბანის ერთი და იგივე ასოთი იწყებოდა ამ თავების შესაბამისი მუხლები და ანბანის მიხედვით მიდიოდა. პირველივე მუხლში გვაქვს ჩვენ შედარება ქვრივთან. დაქცეული ქალაქი, ერთდროს ხალხმრავალი, ადრე თუ დედოფალი იყო ოლქთა შორის, ახლა ქვრივი გამხდარა. დასი არის ეულად, მარტოსულად დამჯდარი, მწარე ტირის, ტირის ღამღამობით, ტირის დღისით, ცრემლისთვის ღაწვებზე. აღარ ჰყავს ნუგეშის მცემელი მოყვარეთა შორის. ყველა მეგობარმა უღალატა, ტრად გადაეკიდნენ. აქ ადვილად შეგვიძლია ვიგულისხმოთ, რომ ეგვიპტელები მოიაზრებიან, ეგვიპტელების იმედი ჰქონდათ და რა თქმა უნდა ეს იმედი მათ არ აღუსრულდათ. უმუხთლეს ეგვიპტელებმა ებრაელებს, პირველად არ მოქცეულან ისინი ასე. ესეც ღმერთმა დაუშვა, რომ მათ ჭკუა ესწავლათ. ადრე მეგობრები ვინც იყვნენ ისრაელისა, ხლა მტრად მოეკიდნენ. გადაიხვეწა იუდა ჩაგრული და დიდად დაჯაფული. უცხო ხალხებში დასახვდა, ვერ ჰპოვა სიმშვიდე, მდევრები მისწვდნენ გასაჭირში. სურათები ესე ლაკონურად არის აღწერილი, ისტორიულად დადასტურებული. გადასახლება გადასახლებას მოსდევდა, ერთი ტალღა, მეორე, მესამე. შეურაცხყოფდნენ იქ წაყვანილ მონებს, საჭურისებთან აქცევდნენ და საბოლოო ჯამში მათზე სრულდებოდა ის, რაც ღმერთმა ადრევე წინასწარმეტყველ ჯულის კანონში ჩაუწერა, თუ რა შედეგი ექნებოდა მათ ჯაყას ღვთის წინაშე. სიონი, სადაც უნდა ყოფილიყო სამლოცველო ადგილი, ტაძარში მისასვლელი, ახლა წარმოსახული აქ როგორც სამგლოვიარო გზები. აღარავინ მიდის დადგენილ დღესასწაულებზე. გაუკაცრიელებულია იქაურობა. ადრე სიონს მტრები რო ჰყავდა და მეტოქეები, ახლა ისინი გახარებულები იქ არიან, გაბატონებულები. და წმინდა ადგილას ბინძური, წარმართი, კერპთაყვანის ძემელი ჯარისკაცების ფეხები დაბორიალობენ. არა და იქ ნაბრძანები იყო, რომ უწმინდური, არამორწმუნე, არასაკუთარ შემთხვევაში იქ არ უნდა შესულიყო. ეს უფალმა დაუშვა. მიაქცეთ ყურადღება მეხუთე მუხლში წერია. უფალმა დაამწუხრა სიონი მრავალი დანაშაულის გამო. აი,
ეს არის ღვთის კაცის სიტყვები. ჩვეულებრივ მდგომარეობაში, როგორც თანამედროვე ვითომდაც ქრისტიანულ ეკლესიებშია ეს ფართოდ მიღებული, ამბობენ გასახარებელს, ყურის მაამებელს, გამამხნევებლებს. რა თქმა უნდა, ესეც უნდა ითქვას, მაგრამ ხილება არ არის. სამწუხაროდ არ ისმის. ამაზე ქადაგებდა მაგიც, როდესაც განიხილავდა იერემიას გოდებას წინს. ცოდვაზე არ არის ქადაგება. არადა, ნახეთ, იერემია მაშინ ეუბნება, მრავალი დანაშაულის გამო მოხდა ეს. უფალმა დაამწუხრა სიონი, იმიტომ რომ ხალხი ღმერთს აუჯანყდა და ღმერთის გამოგზავნილი კაცი არ მიიღეს, უბოროტეს, სასიკვდილოდ გაიტანეს. შედეგი? აი, მათი ცოდვილობისა, ბავშვებს ყვებად მიერეკებიან ტრებიო. ისრაელის მთავრები შედარებული არიან ირმებს, რომელთაც უკვე საკვები აღარ აქვთ. საძოვრებისთვის ვერ მიუგნიათ და ხონე მიხტილნი თავიანთ მტაცებელ ცხოველებს უვარდებიან ნადავლად. გაურბიან დევრებს, ძალაკი არ ხვობთ. ტანჯვისა და უსახლკარობის დღეები დაუდგათ იერუსალიმელებს და ეს ყველაფერი მტრის ხელით ღმერთმა აღასრულა. შველი კი ამ დროს გლოვისას ებრაელობას არ ყავდა. ისეთი ნათელი სურათები აქ დახატული, რომ ნამდვილად დავწმუნდებით, ეს თვითმხილველს ჩააწერინა ღმერთმა. იერემიას თვალწინ ხდებოდა ის, რაც იგი წლების განმავლობაში წინასწარმეტყველებდა, აფრთხილებდა და მისი გულის დასამძიმებლად ეს სიტყვა სიტყვით ახდა, მას ეს არ უნდოდა. ყველან ცდილობდა ეს თავიდან აერიდებინა, მაგრამ არ ირწმუნა ხალხმა. აი, საკვანძო სიტყვა მერვე მუხში. დიდად შესწოდა იერუსალიმმა. აი, ეს უნდა იყოს ქრისტიანულ ქადაგებელთა საუბრების მთავარი თემა. ცოდვილი ადამიანი ცოდავს, ის ცოდვილია. ცოდულ ადამიანს განწმენდა სჭირდება და მამას კი წინ დაუსრავდეს გლოვა საკუთარი ცოდვების გამო. სანამ ის ამ ცოდვებში რჩება ადამიანური შებრალებით და ცოდვით, რომ აი ღმერთო, რასაცოდავი ვარ, რასაწყალი ვარ, როგორ მომეპყრნენ, ის უწმინდურებაში რჩება. ის არ ინანიებს, ამას ხვებს აბრალებს, კითხვებს ვავს, უკმაყოფილოა. არადა თითოეულ ჩვენთაგანს ჩვენი ცოდვებისთვის მოგვიწევს პასუხის გება, იმ შემთხვევაში თუ ეს ცოდვები გადაფარული არ იქნება გამომსყიდველის მიერ. იერუსალიმს ადრე პატივის მცემლები ჰყავდა. სხვადასხვა ერის წარმომადგენლები ჩადიოდნენ იქ ძღვენით, შესაწირავებლით. მაგრამ ახლა უკვე ეს პატივის მცემლები მოძულებად აღმოუჩნდნენ ებრაელობას. შეძულებული იყო ეს ერი, არაკად ქცეული, სხვებისთვის შესადარებლად მოყვანილი, აი როგორ დაიქცა, როგორ გადაიბუგაო. და ის ქალაქი, რომელიც ადრე სიწმინდედ ითვლებოდა, შედარებულია წვირით მოსრულ, მესტუაციის სისხლით. ზუსტად ეს სიტყვები არის გამოყენებული ინგლისურ თარგმანში სიბილწით დასრულ ქალის დასაცმელს. ასეთი სიბილწე იყო ღვთისწინაში ჩადენილი ცოდვები. და ეს შედარება, სიბილწე, წვირი, მეორდება ამ თავში ორჯერ. განაშემთხვევითია მეცხრე მუხში და მეჩვენე მუხში. ქართველებმა ცოტა შიარბილეს, უწმინდურება უწოდეს. მაგრამ კალთებზე ამ ქალაქისა, რომელიც შედარებულია მგლოვიარე ქალს, აი ესეთი სიბინძურე ჰქონდა. საარაკო გახდა იგი და ეხლა გოდებს. ნუგეში მცემელი მას არავინ არ ყავს, ასე ჰგონია, რომ არავინ არ ყავს ნუგეში მცემელი. ჯერ კიდევ პირველი თავი უნდა ჩავამთავროთ, მეორე რომ მესამე თავში უკვე მომალკვირას ვისაუბრებთ ამაზე, ნუგეში ცემის ხმაც გაისმება. ახლა კი გოდებს მეცხრე მუხში და ასე ამბობს: დაინახე უფალო, ჩემი ტანჯვა, რადგან გამედიდურდა მტერი. იერუსალიმის ყველასაგან ზურზე მტერმა გაიწოდა ხელი, რადგან დაინახა, რომ მის საწმინდარში შედიან ხალხებიო. ხალხი ოხრავდა, პური არ ჰქონდათ საკვები, დაუძლურებულები იყვნენ, სული ვერ ჰქონდათ მოთქმული და ახლა გოდება გრძელდება, ითხოვს, ვედრებას აღავლენს, რომ თანაგრძნობა აღმოუჩინოს მას, შეიბრალოს უფალმა, დაეხმაროს. ამას უკვე თავს ერთვის აღიარება და მონანიება, ის რაც ღმერთს უს. სამწუხაროდ ზოგზოგიერთ ადამიანს მართლაც ძლიერი შენჯღრევა სჭირდება, რომ ისინი ასეთ მდგომარეობაში და ღვთის წინაშე აღიარება, აღსარება, მონანიებაში ჩავარდეს. არადა ვინც სიყმიდანვე ამ წიგს ეცნობა, მისთვის უფრო გასაგებია, რომ იგი რა პატარა შეცდომას დაუშვა, თუ არა ღმერთის წინაშე აღიარეს, თხოვე რომ გასწავლოს სწორად იარო, ის დაგეხმაროს, რომ ასეთი უბედურება და საბოლოო მდგომარეობა არ დაგჭირდეს. თვალი მომაპყარ უფალო და დაინახე, როგორ მომიძულებს გოდებს ეს ქვრივი.
არაფერია ეს თქვენთვის გზაზე ჩამოვალნო? ეს კითხვა ორაზროვანიც არის. პირველი ეს რომ გოდებს ამბობს რა, თქვენ არ ზგენაღლებათ მე რო ასეთ მდგომარეობაში ვარ? არაფერია ეს თქვენთვის გზაზე ჩამოვალნო? და ეს კითხვა ხომ ჩვენთვისაც არის დასმული? ამას რო ვკითხულობთ, რა უნდა ჩაუაროთ ერთ თავს, ერთ მუხს, გადავიდეთ სხვა რამეზე, არაფერია აქ ჩვენთვის დაწერილი? შეხედეთ და დაინახეთ თუ არსებობს სატკივარი მსგავსი ჩემი სატკივარისა. მე რომ მეწია უფლისნებით მისი მწვინვარე რისხვის დღეს, აი ეგ უკვე აღსარება, აღიარება იმისა, რომ ბაბილონელები მხოლოდ გამოყენებულები არიან და საბოლოო ჯამში ისრაელს ურთიერთობა აქვს თავის შემქმნელთან, ღმერთთან, რომელმაც მას დიდი რაოდენობით მადლი დააფრქვია. ისინი კი უმადურები აღმოჩნდნენ, მაღლიდან ცეცხლი დაუშვა ჩემს ცულებში და მძლია ბადეგამიშალა ფეხთა წინაშე და უკან მომაბრუნა. ბეჩავქალად მაქცია, ავად ვარ ყოველ დღე. აი ასეთ მდგომარეობაშია ებრაელობა იერუსალიმის ცხოვრებნი იმ პერიოდში. ცოტანი ღარიან დარჩენილები, ბევრი დაიღუპა ხმლით, ბევრი ავადმყოფობით, ჭირით, გაუტანლობით ერთმანეთისა, უბედურებით. ჩემი დანაშაულის უღელი შეკრულია, მისი ხელით დაიწნა, კისერზე დამადო, ძალა წამართვა. ნახეთ როგორი შედარება: უღელი შეკრული დანაშაულით, შებოჭილი. ამ ცოდვის უღელში ყულფქაყრულები ჩვენ ყველანი ვართ, ცოდვილი ადამიანები, ერთადერთი გამანთავისუფლებელი და უღელის თავის თავზე შემდგომი, რომ შეიძლება უღელს თავი გაუყარა, ეს არის იესო, რომელმაც ჩვენ გვიხსნა. საბოლოო ჯამში ამ წიგნის კითხვამაც უფალთან და მიგვიყვანოს. აქ კი მეთხუმეტე მუხლში ჩვენ კიდევ სხვა შედარება გვაქვს: საწნახელი, სადაც იწნიხება, ფეხქვეშ ითელება ქალწული იუდას ასული. ესეც ესეთი შედარება. ამაზე ვტირი, თვალები ცრემლად დამეხვარა, კითხულობთ მეთექვსმეტე მუხლში. არ არის მითითებული ეს სიტყვები თუ ვის ეხება, მაგრამ შეგვიძლია ეს ჩვენ მივაწეროთ იმ ქვრივსაც, რომელიც არის როგორც მეტაფორული წარმოსახვა ქალაქისა და ქცეულისა. ამაზე ვტირი, თვალები ცრემლად დამეხვარაო, ეს იერემიას სიტყვებიც არის, მისი ხელწერა, რომელიც იერემიას წიგშიც ბევრჯერ მეორდება. ამას უფალიც ამბობს, უფალი დასტილის იერუსალიმს. აი მომენტში ხომ იერემია და იესო ქრისტე ერთმანეთს ასე ძალიან გვანან. იესო ქრისტე ხომ შემდეგ იერუსალიმს დასტიროდა. შორს არის ჩემგან უგეშმცემელი, ჩემი სულის გამაცოცხლებელი, გოდებს ქალი, მიტოვებული არიან ჩემი ძენი, რადგან იმძლავრა ღმერთმა. გარშემო ტყუდნენ იაკობს მტრები, უწმინდურობად იქცა იერუსალიმი მათ შორისო, კითხულობდა აქ. აი მეთვრამეტე მუხლიც საკვანძო არის. ფაქტურად მეთვრამეტე მუხლი არის გამოხმეორება იმაზე, რაც 10 მუხლით ზემოთ ეწერა: დიდად შესწოდა იერუსალიმმა. ეს მერვე მუხლი და მეთვრამეტე მუხლში პასუხი: მართალია უფალი, რადგან ვეურჩე მის ბრძანებას. აი ეს აღიარება, აღსარება თითოეულ ცოდვილ ბუნებას, ადამიანს უნდა ეკუთვნოდეს. ისინი უნდა აღიარებდნენ, რომ ნებისმიერ სიტუაციაში, რა შეჭირვებაშიც არ უნდა აღმოჩნდეთ, ჩვენ ღმერთს კამაც ვერ დაუწყებთ, იობს ვერანაირად ვერ შევედრებით. იმიტომ რომ როგორც იობთან, ვით უმეტეს ჩვენთან ვიმნარ ჩვენ, ღმერთი უფალი ყოველთვის მართალი აღმოჩნდება. ჩვენ კი ასე გვახასიათებს ურჩობა, შეწინააღმდეგება, ჯანყი. მოუხმე ჩემს მოყვალთ, მათ კი მომატყუეს. ჩემი მღვდლები და უხუცესები ქალაქში დაიხოცნენ, პურის ძებნაში სული რომ მოებრუნებინათ, წერია აქ. პირველი თავი, როგორც შემდგომი თავებიც, ლოცვამ, მონანიებამ, მუდარით მთავრდება. ლოცვის ელემენტები აქ ბოლო სამ მუხლში. და მეხუთე თავს რომ მივადგებით ამ წიგნისა, მთელი თავი, მეხუთე თავი არის ლოცვა. აი ასე ჟღერს პირველი თავის მეოცე მუხლი: მომხედე უფალო, რადგან მიჭირს, სული შემიწუხდა და გული გადამიბრუნდა, რადგან ავჯანყდი შენს წინააღმდეგ. გარეთ მახვილმა ამომიხოცა შვილები, სახლშიც სიკვდილია. კადული მისახვედრია რა მოიაზრება: სახლში შიმშილი, ავადმყოფობა იგივე ჭირი, გარეთ კი მომხდური მტრის მახვილი. ეს ყველაფერი იმიტომ, რომ მოჯანყია ხალხი. და ამ ლოცვის დროს, როდესაც აღიარებს ისრაელი, რომ უფლის წინაშე შესწოდა, ლოცვაში იმასაც დასცენს და ღმერთს მოუწოდებს: აი რაც შენ ამითქვი, რასაც დამპირდი, რომ მე მტრებს შენ დასცლებდიო, უკვე ამას ნატრობს. ოჰ, ნეტავ მოაწევდეს ის დღე, რომელიც გამოცხადებული გაქვს,
და ისინიც შემსავით გახდებოდნენ. დაე მოაწიო სიონის მტრების ბოროტება შენს წინაშე, რომ ისე მოექცე მათ, მოიაზრება სიონის მტრები, როგორც მე მომექეცი ჩემი დანაშაულის გამო, რადგან გამიმრავდა კონესა და გული შემიხონდა. ინახეთ, ჩვენი ლოცვა ვედრება უნდა იყოს პირველ რიგში. აღიარება ჩვენი ცოდვილობისა, მონანიება, ღმერთის განდიდება და იმის გახსენება, რომ ღმერთო, რასაც დაგვპირდი, რომ შენ იქნებოდი შურისმაძიებელი, შენ დაგვიფარავდი ჩვენ და სიბრალულით, მადრით მოგვეპყრობოდი კვლავ, აი ამის მუდარა უნდა იყოს. გამიმრავდა კნესა და გული შემიხონდა. ასე მთავრდება 22 მუხლი პირველი თავისა. უგან ორისბისთან მეორე თავის დასაწყისის ასეთი დასათაურება მომიკითხე. რისხვის ღრუბელი ისრაელზე. და აქ აღწერილი არის მათი შეცოდება, დანაშაული, რა ჩაიდინეს ღვთის წინაშე. ესეც იწყება ამ სიტყვით. ეკახ, როგორ მოქუფრა უფალმა თავისი რისხვით სიონის ასული. ცეციდან მიწაზე დაამხო მშვენება ისრაელისა, არ გაიხსენა თავისი კვარცხლბეკი თავის რისხვის დღეს. ქართულ ენაზე წამკითხველებ მარ ვიფიქროთ, რა სიტყვა კვარცხლბეკი გამოყენებია, როგორც რაღაცა ლამაზი მეტაფორა და მეტი არაფერი. მას თავისი დატვირთვა აქვს. ებრაელები ამ სიტყვას რომ უისმენდნენ, მაშინვე გაახსენდებოდათ, რაც დავითმა თქვა ტაძრის შესახებ. მე მოგაცდით ამ მუხლს. პირველ ნეშთა წიგში, ბარალიპომსაც რო ეძახიან, პირველი ნეშთა 28 თავის მეორე მუხლში კითხულობთ. ფეხზე წამოდგა მეფე დავითი და ბრძანა: მისმინეთ ძმანო ჩემო და ხალხო ჩემო. გულში მქონდა უფლის აღთქმის კიდობნისთვის სამუდამო სახლისა და ჩვენი ღვთის ფეხთათვის კვარცხლბეკი ამეშენებინაო. აჰა, ყველაფერი გამამზადე მშენებლობის დასაწყებად. ესე იგი, ტაძარი, რომლის აშენების დიდი სურვილი დავით მეფეს ჰქონდა, მაგრამ მან ეს ვერ შეძლო, იმიტომ რომ სისხლისმღვრელი იყო, თავის ძეს ანდერძად დაუწვა და ყველაფერი გამამზადა. ესე იგი, ტაძარი იქნებოდა ადგილი, სადაც კიდობანი უფლისა დაივანებდა. და ეს ებრალთა თვალში უნდა ყოფილიყო ღვთის ფეხთათვის კვარცხლბეკი. და ამ პირველ მუხლში ეს წერია, რომ არ გაიხსენა თავისი კვარცხლბეკი თავისი რისხვის დღესო. ფეხთა სადგომი ჩვენ ფსალმუნშიც ხვდება. 131 ფსალმუნის 17 მუხლში ვკითხულობთ: მივიდეთ უფლის სადგომში და დავემხოთ მის ფეხთა სადგომთან. ესე იგი, დამხობა ტაძრის კედლებს კი აღჭირდებათ. ეხლა ჩვენს პერიოდში ისრაელის სახელმწიფოში კედელი აქვთ გაკერპებული. კედლის ღრიჩუებში წერილებს აკვეხებენ და შიგ, როგორც თოვლის ბაბუას თავიანთ სურვილებს უწერენ. თურმე საფოსტო განყოფილებაშიც ისრაელში აქვთ ესეთი მისამართი ღმერთს და თუ ვინმე წერილს დაწერს და გააგზავნის ისრაელის ფოსტაში, მიიღებენ, რომ აი ღმერთის მიერ ღმერთისთვის არის გაგზავნილიო, მიაქვთ ეს ჩემი თვალით, მახე გაოცდი, მიაქვთ ამ გოდების კედელთან და ღრიჩუებში ყრიან ამ წერილებს. განა ესეც გაკერპება არის ადამიანებისთვის დამახასიათებელი. აქ კი წერია, რომ ტაძარი იყო ეს ლამაზად აშენებული შენობა, გამართული მოწყობილი როგორც მსახურება უნდა ყოფილიყო. ეს არის ღვთის ფეხთათვის კვარცხლბეკი, უფლის ფეხთა სადგომი. ესე იგი, აგურებს და აიქ რაღაცა ნივთებს კი უნდა თაყვანებოდნენ ადამიანები, მით უმეტეს ხატებს, სადაც გამოხატული იქნება თვითონაც ესა თუ ის რელიგიური პიროვნება. თავიანთი ავტოპორტრეტებით რომ აქვთ გატენილი ქაურობა, ნივთებს კი უნდა თაყვანსცემდნენ ადამიანები, არამედ თაყვანის ემა უნდა იყოს ჭეშმარიტებით ღვთის წინაშე. იმიტომ რომ აგერ ასე ლამაზად აშენებული ტაძარი ღმერთმა უარყო და როგორც მეორე თავის პირველ მუხლში წერია, არ გაიხსენა თავისი კვალცხლბეკი ფეხთა სადგომი თავის რისხვის დღესო. შემუსრა უფალმა თავისი მგზნებარე რისხვით ყოველი რქა ისრაელისა, უკან გააბრუნა მტრისგან თავისი მარჯვენა. რქა, ეს ძალის სიმბოლოა. რისხვით ეს რქა ისრაელისა შემუსრული იქნა. აი როგორც ვაცები რო შეებრძოლებიან ერთმანეთს, რქით და უპირისპირდებიან ძალა მთელი მათი ამ რქაშია და ეს არის როგორც ღმერთი რქის ამამაღლებელი. ეს ყველაფერი დამსხვრეული იქნა. და მესამე მუხლში წერიან, რომ უკან გააბრუნა მტრისგან თავისი მარჯვენა უფალმა, ვიცით რა მოიაზრება. ოდესაც გული მობრუნებული ჰქონდა ღვთისკენ, მაგალითად ხისკია ხუმეფის დროს. და ღმერთ შეხაღადებდნენ მრავალი ცხოვანი, რომ წყფილიყო მტერი. ღმერთი თავისი მარჯვენით თავა დაუპირისპირდებოდა მტერს და მათ გამარჯვებას აჩუქებდა ხოლმე, როდესაც მათი გული მთლიანად ღმერთზე იყო მინდობილი. და ახლა კი წერია, უკან გააბრუნა მტრისგან თავისი მარჯვენა
უფალმა ღმერთმა არის სურვა, რომ თავისი მარჯვენა მათ დასაცელად გამოეყენებინა, იმიტომ რომ ეს იყო დასჯის პერიოდი. დამდომწერი ამ სამ მოხში ცეცხლით შთანთქა იაკობიო, იაკობი და არა ისრაელი. იაკობი იმიტომ რომ ის ცბიერი იყო, ღმერთს ატყუებდა, თავის მას ფეხსუდებდა და მოხთლობდა. აი კიდე ერთი ლამაზი შედარება. ლამაზი და ძალიან ზედმიწევნა ზუსტად შერჩეული მეოთხე მოხში. ტერივით მოზიდა შვილდი ღმერთმა. შემაჭიროებელივით აღმართვა მარჯვენა და თვალთათვის სანუკვართაგან ყველა გაჟლიტა უფალმაო. შვილდი. ხო გასაგებია, შვილდის მოზიდვაში რა იგულისხმება. თავისი შვილდით ღმერთი დაუპირისპირდა არა ბაბილონელებს, არამედ ისრაელებს. რათა ისინი დაესაჯა, ვინც ლო გონებაზე მოეყვანა ისინი. მე ჩაუკვირდი და გამოვიძიე სიტყვები თვალთათვის სანუკვარი. და ვერა უნდა იგულისხმებოდეს მეთქი. და აწინანდების წყობიდან ასე გებულობთ, რომ აქ პიროვნება უნდა ყოფილიყოს, ან პიროვნებათა ჯგუფი, იმიტომ რომ ლაპარაკია მათ გაშლეტაზე. თვალთათვის სანუკვარს ისინი ტაძარსაც უწოდებდნენ, იმიტომ რომ მათ უხაროდათ, ტაძარი რომ ჰქონდათ, აკერპებდნენ. მაგრამ ამჯერად ეს მეთი ჰენრისთან ნახე. ღვთისმოსავ ხალხთა თვალში იმ პერიოდში არავინ იყო უფრო ახოვანი წარმოსადეგი თვალთათვის სანუკვარი, ვიდრე ისინი, ვინც ღვთის კარავში უფლის ტაძარში მსახურობდნენ. ლევიტელთა შტოდან რჩეული ვაჟკაცები ჰყავდათ, რომ ღვთის წინაშე ემსახურათ. და ამიტომ ასეთი პიროვნებები ითვლებოდნენ თვალთათვის სანუკვარად. და ახლა, როგორც მეოთხე მუხში წერია, ყველანი იყვნენ გაჟლეტილნი. უფლის ბძანებით, ტრის ხელით და ცეცხლივით გადმოხვარა თავისი გულის წყამა სიონის ასულის კარავში. ასე წერია. ხლა ამ სიტყვათა შეთანხმებაზე თვალთათვის სანუკვარიო, ამისი პარალელური ადგილი მოვიძიე, თქვენ წარმოიდგენთ ამავე წიგში არის. მეოთხე თავის, გოდება იერემისი, მე-19 მუხლებში წერია. სიონის მთავარნი თოვლზე სპეტაკი იყვნენ, რძეზე თეთრნი. და ვინ იყვნენ სიონის მთავარნი? თუ არა ისინი, ვინც სიონის ტაძარში მსახურობდნენ. ეს რჩეული ვაჟკაცები, წარმოსადეგნი, ახოვანი, სახუნი, თვალთათვის სანუკვარნი, აღწერილი არის მეოთხე თავში, როგორც სპეტაკნი, რძეზე თეთრნი, პირისახე მარჯანზე ხაშხაშა იყო, შეხედულებით საფირონს გავდნენო, წერია მეოთხე თავში და ამას დაწვლილებით შემდეგ გამიხილავთ. მაგრამ აი, ავანტყოფობისა და შიმშილის გამო, საბოლოო ჯამში ღვთისწინაშე ჯაყის გამო, ნახშირივით ჩაუშავდათ სახეები. ვეღარც იცნობიან ქუჩებში, კანი დაუნაუჭდათ ძვლებზე, შეშასავით გამოუშრათ, მახვილით მოკლულიყვნენ სჯობდა, ახლა რომ შიმშილით იხოცებიან მინდვრის ნაყოფს მონატრებულნიო. აი ესეთი სავალალო სურათებია და აქ აღსაქმელად გასამძაფრებლად დაპირისპირებულია ის, რაც ადრე იყო დიდების ჟამს, როცა ღვთისმადლი მათზე უხვად იყო და იყვნენ აქ ადამიანები უფლის მორწმუნენი, რომელიც ღმერთს მთელი გულით ემსახურებოდნენ. და ის პერიოდი დაპირისპირებული ამ ჯანყის პერიოდს, როდესაც ცოდვა პარპაშობს და აი ეს სახეზია უფლის რისხვით. მეექვსე მუხში კიდე ასეთი შედარება არის. ბაღივით, ჩადგმული ქოხივით დაანგრია უფალმა თავისი კარავიო, აოხრა თავისი შესაკრებელი. ბაღივით, სხვაგან წავკითხე, ბაღივით გაძარცვა თავისი კარავიო. ამისმა პარალელურმა ადგილმა გამაგებინა ეს მეექვსე მუხლი. ესაიასთან, წინასწარმეტყველის მეხუთე თავის მეხუთე მუხში ასეთი რამ წერია. ახლა კი გთხოვთ, მათქმევინოთ, რის გაკეთებას ვუპირებ ჩემს ვენახს. ჩვენ ვიცით, რომ ვენახში უფლის რჩეული ერი ისრაელი მოიაზრება. და აი, დაახლოებით 100 წლით ადრე ესაია წინასწარმეტყველს სულიწმიდან ჩააწერინა. ცაბაოთ უფალმა რა თქვა ისრაელის სახლზე. აქ ჩემს ვენახს რომ წერია. შემოვარღვევ ღობეს და საძოვრად იქცევა. შემოვუნერგავ ზღუდეს, შემოვუნგრევ ზღუდეს და გაპარტა ხდება. ზღუდე შემოგრეული ექნება ტაძარს. ღობე შემერღვაული ბაბილონელების შემოტევის გამო გაიძარცვება კარავი და იქ ძვირფასი ჭურჭლეულობა. წაღებული იქნება ბაბილონში და ეს ყველაფერი ნაწინასწარმეტყველია. აქ იერემიასთან კი გლობა ამის შესახებ. და ამიტომაც წერია: ბაღივით, ჩადგმული ქოხივით დაანგრია უფალმა თავისი კარავიო. თავშესაბარს წვიმისგან რომ ჩადგამნე ხომე დროებით ქოხს ვენახში. აი ესე როგორც რაღაც ფარღალალა შენობა უფლის თვალში ისე გახდა ტაძარი, რომელსაც ცეცხლი წაუკიდეს, ბაღი გადათელეს, ჩამოანგრიეს, ზღუდე შემოუგრიეს. ეს იმიტომ რომ მოიძულა ღმერთმა თავისი წრომის მრისხანებით მეფე და მღვდელი.
ქართულები ალბათ იტყოდნენ მეფე და დედოფალიო, მაგრამ ნახეთ აქ ხაზია გასმული. იოშია მეფის შემდეგ უვარგისი 4 მეფე ავიდა ტახტზე. უვარგისები იყვნენ და ამიტომ ღვთის წყრომაც დამსახურებულად იყო მათ თავზე. მღვდლები არ ამხელდნენ მეფეს და მეფე არ უჯერებდა ღვთისკაც იერემიას. და ამიტომაც მრისხანება იყო გადმონთხეული მათ თავს. მოიძულა ისინი ღმერთმა და ავიწყა უფალმა სიონს დღესასწაული და შაბათი. ნახეთ, ისევ აქცენტი გადატანილი არის არა ბაბილონელებზე, ქალდეველებმა გააკეთეს ესო. მათ წყევლა კულას კი არ ეთმობა დიდი ნაწილი, თუმცა ესეც არის გაშხერებული. არამედ აქ არის აღიარება იმისა, რომ ყველაფრის ამის ავტორი არის ღმერთი. ასე რომ ქრისტიანული დოქტრინა, როდესაც შეჭირვებაში ჩავარდებით, ავადმყოფობა იქნება ეს. თუ რაღაცა არასასიამოვნო სიტუაცია, თუ უბედურება, თუ ახლობლის ხელიდან წართმევა, გარდაცვალება, ნებისმიერ სიტუაციას ღმერთი აკონტროლებს და ყოველთვის უფლის მიზანი არის, რაც არ უნდა შეგემთხვეს, მას დაუახლოვდე. ქრისტიანები უკიდურეს შეჭურების დროსაც სიახლოვისას ისეთ შვებას ღებულობდნენ, რომ ღმერთის განდიდება უნდოდათ. მას უგალობდნენ, იმიტომ რომ ქრისტიანები შეხარიან მომავალს, სადაც ისინი უკვე ხილულად იქნებიან თავიანთ ხსნელთან და უფალთან. მე რომ მოხში ისეთი რაღაც ვიპოვე, რომელმაც მთელი ასხმა, როგორც ვირფასი მარგალიტისა, სხვა ადგილებთან მიმიყვანა, მე თქვენს გაგიზიარებთ. განიზრახა უფალმა სიონის ასულის გალავანთა დანგრევა. გაიწვდინა საბელი, ზოგან წერია საბელი გააბა, ლარი გაჭიმა, ხელი არ აიღო მოსპობაზეო. რა იგულისხმება ამ სიტყვებში? საბელი, ლარის გაჭიმვა. ვინც სამშენებლო საქმიანობა კარგად იცით, ან უბრალოდ ჩახამ საქმეში ჩახედულებმაც, იცით, რომ ლარი და შვეული იყო უძველეს პერიოდში გამოყენებული, როგორც თანამედროვე თარაზოს შესატყვისი მოწყობილობა. ლარი და შვეული. შვეული იყო რაღაც მძიმე ტყვის ნაჭერი, ჩამოკიდებული თოკზე, და ამ შვეულით ისინი აშენებისას ვერტიკალობას ადგენდნენ. ხო, ლარი კი იყო გაჭიმული ჰორიზონტალურად და მას სპეციალურად აკეთებდნენ, რათა გადაეზომათ, შემოეღობათ, აღენიშნათ, ამას ჰქონდა თავისი დანიშნულება. მაგრამ ახლა რისხვისას იგივე რამ არის გამოყენებული, ოღონდ აი ამ კუთხით. მერვე მოხს უფრო კარგად გაგვაგებინებს, თუ მივაკითხავთ მეოთხე მეფეთას წიგს 21 თავის 13 მოხს. სამარიის ლარს, იგივე საბელს, და ახაბის სახლის შვეულს გადავჭიმავ იერუსალიმზე. ისე ამოვრეცხავ იერუსალიმს, როგორც ჯამს ამოვრეცხავს კაცი, ამოვრეცხავს და ამოაპირქვავებს. იქ ებრაელებმა იცოდნენ, თუ რა დაემართათ ახაბის სახლს, როგორ განადგურდა სამარია აშურელების მიერ. და ახლა ის საზომიერთეულების ხელსაწყოები, რომელიც მათ დასასჯელად იყო გამოყენებული, ლარი და შვეული, აგერ დაპირება, რომ ასევე გადაჭიმული იქნება იერუსალიმსეო. სხვათა შორის ამ ლართან და შვეულთან, როგორც რისხვის ინსტრუმენტთან დაკავშირებით, ისტორიულად ესეთი ადგილიც მოვიძიე. ეს არის დავით მეფის ავტობიოგრაფიული შემთხვევა. გაგახსენებთ, რომ დავით მეფის ბებია იყო მოაბელი, მაგრამ უკვე თავის აღზევების პერიოდში, როდესაც დავით მეფე გაძლიერდა ტახტზე, სრულფლოვანი მეფე გახდა, უკვე მას აღარ ეკიშპებოდა საულ მეფე, ღმერთმა ჩამოაცილა ყველა, თუმცა ამისთვის მან დიდ ხანს იცადა. მეორე მეფეთას მერვე თავის მეორე მუხში, ასე რამეს ვკითხულობთ, დაამარცხა დავითმა მოაბელნი, მიწაზე დააწვინა ისინი და საბელით გაზომა. საბლის ორი ზომა დასახოცად გადაზომა, ერთი საბელი კი ცოცხლად დასატოვებლად. მონებად და მოხარკებად გაუხდნენ დავითს მოაბელნი. რა შემთხვევით წერია, ხომ შეიძლება ყოფილიყო აქ ნებისმიერი სხვა ერი, მათი მეზობელი. მაგრამ აი ნახეთ, სულიწმინდამ ეს სიტყვები ჩააწერინა უზოდაც, რომ მოაბელების მაგალითში სისხლით ენათესავებოდნენ ისინი. წლებით ადრე მოაბელები ღმერთმა გამოაყენებინა კიდევაც დავით მეფეს. ამის შესახებ ჩვენ პირველ მეფეთას 22 თავის მეორე მუხში შეგვიძლია წავიკითხოთ, რომ წავიდა იქ დავითი მოაბის მიწაში და უთხრა მოაბის მეფეს: შეიფარეთ მამაჩემი და დედაჩემი, ვიდრე გავიგებდე, რას მიპირებს ღმერთი. წარადგინა დავითმა თავის მამა იესე და დედა მოაბის მეფის წინაშე და ცხოვრობდნენ დავითის მშობლები მასთან, ვიდრე ამ თავშესაფარში იმყოფებოდა დავითი. ესე იგი, თავის დროზე როგორც ნათესავებს მას მიაკითხა მოაბის მეფემ, შეიფარა მისი მშობლები, მაგრამ წლები გავიდა, ღმერთმა დაუმორჩილა მეზობელი ქვეყნები. ადვილი მისახვედრია მოვიძიოთ ისიც, რომ მოაბელები როგორც საშნელი კეპთაყვანისმლები ისევ თავისას მისდევდნენ. დავითმა
გადახაზა მათთან მი რაღაცა ნათესაური ურთიერთობა და ძალიან კაცრად მოეპყრა მოაბელებს. და როგორც გოდების მეორე თავში არის ხატულად საბელი ლარი და გამოყენებული ეს შედარება შვეული, აი სწორედ ამ მეთოდს მიმართა. წარმოიდგინეთ, სამი კაციდან მოაბელებისა ორი მან დასახოცად გადაზომა. კიდევ ეს პატარა დეტალი. აქ არ წერია, რომ ისინი მოაკვლევინა. აქ ლაპარაკია, რომ ისინი გამზადა დასახოცად და გაგრძელება ასეთია: მონება და მოხარკედად გაუხდნენ დავითს მოაბელნიო. ამაზე აღარ გავაგრძელებ დიდხანს, მაგრამ ესეც როგორც შედარება იმისა, რომ სამშენებლო ხელსაწყო შეიძლება გამოყენებული იყოს როგორც რისხვის რაღაც იარაღი. სამი კაციდან ორი მიაბელი გადაზომილი იქნა და ახლა ესაიასთან 34 თავის მე-11 მუხლში ასეთ რამ შეგვიძლია წავიკითხოთ: გავერანების ლარს გადაჭიმავს უფალი ედომის ქვეყანაზე და აოხრების შველს. აი ესეც რისხვის ინსტრუმენტები. ამოსინას წარმეტყულთანაც გვაქვს ეს ადგილი. მე-7 მუხლიდან მოგაწყვით. ასეთი ხილვა მომცა: აჰა, აღმართულ კედელთან იდგა უფალი და უფალს შვეული ეჭირა ხელში. ვუყვება ამოსინას წარმეტყველი. მითხრა უფალმა: რას ხედავ ამოს? ვუპასუხე: შვეულს. და თქვა: აჰა, დავდებ შვეულს ჩემი ხალხის ისრაელის შუაგულში და მეტად აღარ დავინდობო. საუბარია შვეულზე და გადაჭიმულ ლარზე არ იქნება სრული, თუ არ აღნიშნავთ იმასაც, რომ როდესაც ჩვენი მხსნელი იესო ქრისტე მოვა, მაშინ ეს საზომე ხელსაწყოები მადლად შეიცვლება. ისევ ესაიასთან ასეთ რამეს ვკითხულობთ: ასე ამბობს უფალი ღმერთი, აჰა, ქვას დავაფუძნებ სიონში, გამონაცად ქვას, ძვირფას ქვაკუთხედს, საიმედო საძირკველსა და მასზე მინდობილს შიში ვერა აჩქარებს. და გაგრძელება ამ კონკრეტულ სიტყვებთან დაკავშირებით პარალელური: სამართალს დავდებ საზომად და სიმართლეს საწონად. სიტყვა წარხოცავს სიცრუის თავშესაფარს და წალი-წალი გავს სიცრუის სამალავს. იგი ორიგინალში, ებრაულში, ზუსტად ესენი: ლარი და შვეული, სამართალი და სიმართლე არის გამოყენებული. იგი როდესაც ღმერთი ბოლომდე იძიებს შურს მოსამართლობის გამო იმ ჯანყის გამო, რასაც ცოდვილი ადამიანების ჩადიან, მის მიერ უკვე სხვა საზომები იქნება გამოყენებული და ეს იქნება სამართალი, სამართლიანობა და სიმართლე, ჭეშმარიტება, ლარი და შვეული, საზომი და საწონი. ესაც შეხება ამ მუხს, მერვე მუხში რო გვაქვს: განიზრახა უფალმა სიონის ასულის გალავანთა დანგრევა, საბელი გააბა, ლარი გადაჭიმა, ხელი არ აიღო მის მოსპობაზეო. გაიფანტნენ მეფე და მთავარნი უცხო ხალხებში. ჩვენ ეს ვიცით, ძალით გაიფანტნენ მეფენი, გადასახლებულები იქნენ. იექონია წლების განმავლობაში იყო სატუსახოში ბაბილონის მეფის მიერ დატყვევებული და შემდეგ უკვე ნაბუქოდონოსორის შემცვლელი მეფე ისა დააწინაურებს იექონიას, როგორც მას აღთქმული ჰქონდა, და მეფის უფრიდან საჩოს ანავაგეს ყოველდღე გაუგზავნის. მეათე მუხლიდან ჩვენ გვაქვს აღწერა ტანჯულიერისა, როგორ ცუდად არის და სავალალო მდგომარეობაშია ჩავარდნილი. და ასეთი შედარება: სული მიდუხს და მიწაზე იღვრება ჩემი გული ჩემი ხალხის ასულის დაღუპვის გამო, ბავშვებსა და ჩვილებს შიმშილით გული მისდით ქალაქის მოედნებზეო. ისეთი სურათებია დახატული. მართლაც ვისაც ოდნავ ბავშვები მაინც გიყვართ და შეგვიძლია წარმოიდგინოთ, თუ რა საშინელება ხდებოდა. აი ეს არის სწორედ ჩვენს ახლო წარსულში. ვიცით, რომ მსგავსი რამ მოხდა, როდესაც ლენინგრადის გარშემო იყო გერმანელი ფაშისტების ბლოკადა. შიმშილით როგორი ხოცებულნენ იქ ადამიანები, დალასლასებდნენ ბავშვები თუ მოხუცები, ღონე გამოსლილი კვდებოდნენ. ცხვებს სული უდუხდათ, მიწაზე იღვრებოდა, მაგრამ ვერაფრით ვერ შველოდნენ. შესტირიან თავიან დედებს, პატარებს, ად არის პური და ღვინო, როცა ძიმედ დაჭრილებივით კონესიან ქალაქის მოედნებზე და სულს ღაფავენ დედების მკერდზეო. იმაზე საშნელი ტრაგედია რა უნდა იყოს დედისთვის, როდესაც თავისი ნანატრ შვილს ცხათვე რომ უცლით ატარა, წვალებით რომ გამოზარდა, შემდეგ ისეთ მდგომარეობაში აღმოჩნდება, რომ შიმშილით მოუკვდება მკერდში, ჩააკვდება და თვითონაც სულს ღაფავს. საშნელი სურათებია. რა გითხრა, ვის შეგადარო იერუსალიმის ასულო, ვის მიგამსგავსო, რომ განუგეშო ქალწულო სიონის ასულო, რადგან ზღვასავი დიდია შენი უბედურება, ვინ განგკურნავს. ესეც იერემიასთვის დამახასიათებელი ხელწერა, საუბარი მკურნალზე. აქ კითხვა არის დასმული: ვინ განგკურნავსო? და პასუხი ჩვენ იერემიასთან შეგვიძლია მოვიკითხოთ,
რომელიც უფრო ადრე დაიწერა წინასწარმეტყველება მისი. მეჩვენედე თავის მე-14 მუხლი ერემიას ციკში ძალიან ცნობილი არის. ის ასე ჟღერს: განკურნე უფალო და განკურნებული ვიქნები, მიხსენი და დახსნილი ვიქნები, რადგან შენახარ ჩემი ქების სიმღერა. აი ნახეთ, როდესაც პიროვნება, ეს ღვთისკაცი იქნება თუ უბრალო ადამიანი, რომელიც გულს, ქრთელი გულით თავის მხსნელს მესიას, ქრისტეს იწამებს, მან უკვე იცის, რომ მისი ცოდვისგან გამკურნებელი, ამ საშინელი გულის კეთრის მომშორებელი, ამ სიმსიმისა შინაგანი ცოდვა რომ ჰქვია, უფალი არის გამკურნებელი. ამ გამკურნებაზე შეგახსენეთ, რა წერია ესაიას ძალიან ცნობილ 53 თავში. ესაიას 53 თავის მე-5 მუხლს მოვიდა მხოლოდ. ის კი ჩვენი ცოდვებისთვის იყო დაჭრილი. ის, ვიცით, რომ მოიაზრება ყლორტი ურწული მიწიდან, ღვთის მსახური, მესიანისტური ადგილია ეს და იესო ქრისტეში განხორციელდა. ის ჩვენი ცოდვებისთვის იყო დაჭრილი, ჩვენი უჯულოებისთვის იყო შემოსული, ჩვენი სასჯელი იყო მასზე და გაგრძელებას მიაქციეთ ყურადღება. მისი ჭრილობებით ჩვენ განვიკურნეთ. აი განკურნების ჰიმნი მოცემული ესაიასთან 53 თავში და იერემიაც რომ ბევრჯერ ახსენებს. იერემიასთან პირდაპირ არის ნათქვამი: განკურნე უფალო და განკურნებული ვიქნებიო. აქ კი რადგან გოდების თავებია, პირველი თავი, მეორე, გოდება, ვიშვიში, უფლის წინაშე მონანიება, აღსარება, კითხვა ისმის. იერემიაცოს ასეთ კითხვას, ასეთ მდგომარეობას რა ეშველება? ვინ განკურნავსო? კითხვითი წინადადება. განკურნებაზე ებრალებს უნდა გახსენებოდათ და ეს პარალელ ადგილში მოვიძიე. ეს არის გამოსვლის წიგნი მე-15 თავის 22 მუხლიდან. ძალიან მნიშვნელოვანი თავი არის და ბევრს შეიძლება როგორც სიუჟეტური ამბავი ხსმენიათ კიდეც. იარეს მოსემ და ისრაელიანებმა 3 დღე უდაბნოში და ვერ იპოვეს წყალი. მივიდნენ მარას და ვერ შეძლეს წყლის დალევა მარაში, რადგან მწარე იყო და ამიტომ ეწოდა მას სახელად მარა. და ებუზღუნებოდა ხალხი მოსეს: რა დავლიოთ? შეხაღადა მოსემ უფალს და უჩვენა უფალმა მოსეს მორი და ჩააგდო მოსემ მორი წყალში და მწარე წყალი გამტკნარდა. თქვა ღმერთმა: თუ მთელი გულით დაემორჩილებით უფლის შენი ღმერთის ხმას, თუ სწორად მოიქცევი მის თვალში, ყურადიღები მის მცნებებს და დაიცავ მის ყოველ წეს, არ მოვავლენ შენზე არცერთ სენს, რომელიც მოვავლინე ეგვიპტეზე, რადგან მე ვარ უფალი, შენი კურნალი. აი ეს არის მნიშვნელოვანი. ნებისმიერ სიტუაციაში ამოტყოფობა იქნება უბედურება, თუ გამწარებული წყალი, თუ გამწარებული ცხოვრება. უფალი არის იეჰოვა რაფა. ეს არის ებრაული სიტყვა, შეთანხმება: უფალი, კურნალი. და შესაძლოა ეს ებრაული სიტყვა რაფა გადმოითარგმნება როგორც ზმნა, ისეთი მოქმედება, რომლის შედეგია გარღვეულის და გაფხრეწილის საგულდაგულოდ შეკერვა, წყობრიდან გამოსულის და გაფუჭებულის ახალივით შეკეთება, ამუშავება. ხოლო როდესაც რაფა, ეს ზმნა გამოყენებული არის ადამიანის შემთხვევაში, ეს არის ადამიანის სრული სიმრთელე, გამოჯანსახება. და ამიტომ არის უფალი ჩვენი სულების იეჰოვა რაფა. მე ვარ უფალი, შენი მკურნალიო, ეწერა გამოსვლის წიგში. ეს უნდა სწოდნოდათ მათ. იერემი ამას ახსენებს ხალხს, როდესაც კითხვას ვას: ვინ განკურნავს შენო? და ამიტომ პასუხად ებრალებს უნდა გახსენებოდათ, რომ უფალი ღმერთი არის მათი მკურნალი. მაგრამ მხილება სრული არ იქნებოდა, რო არ შეეხსენებინა იერემიას, რომ მათ ჭეშმარიტ წინასწარმეტყველი უარყვეს და ცრუებს, მატყუარებს. ისინი უსმენდნენ, მე-14 მუხში წერია: ამაო, ტყუილ ხილვებს ხედავდნენ შენი წინასწარმეტყველნი, არ გიმხელდნენ შენს ურჯულოებას, რომ აქცნენოდა ტყვეობა, ყალბდა მაცნობელ ხილვებს გიცხადებდნენო. აქ საკვანძო სიტყვაა: შენი წინასწარმეტყველნი. იქ მეფეებს, თავისი ყურის მაამებელი, მეფის კარის დაკიმასხარა, ეგრეთ წოდებული წინასწარმეტყველები ხავდათ, რომელიც მათთვის ყოველთვის სასიამოვნოს ელაპარაკებოდნენ. ქანდა თანამედროვე ზოგიერთი ჟურნალისტი, ან კიდე პოლიტიკოსი ასეთ სრულ წინასწარმეტყველს არ ემსგავსება, როდესაც საარჩევნო კარგი შედეგების გამო ისინი სულ რაღაც სიცრუეებით კვებავენ ადამიანებს. და აქ წერია: შენი წინასწარმეტყველებიო, ტყუილ ხილვებს გეუბნებოდნენ, არ გიმხელდნენ შენს ურჯულოებას, რომ აქცდენოდა ტყვეობა, ადამიანებს გამოსაფხიზლებად, შესანჯღრევად, ხანდახან დინებაც სჭირდებათ ამ კაცრი მწარე სიტყვები, რომ ხილებულნი იყვნენ ისინი ურჯულოებაში, რათა მათ ცოდვის ტყვეობა ასცდეთ და გასაშლეტად არ იყვნენ
გადაშენებული და წაყვანილი სხვა ქვეყანაში თედანც ისინი ზოგიერთნი საერთოდ ვერასოდეს ვეღარ დაბრუნდნენ. იმიტომ რომ ყალბ და მაცნობელ ხილვებს უჯერებდნენ ისინი. ეს წერია მე-14 მუხში და განახლა რა ძალიან აქტუალური არ არის და ადრე ეს ადგილი იერუსალიმი, ეს ქალაქი ცნობილი რო იყო როგორც სრულყოფილი სილამაზე, როგორც მთელი ქვეყნის აქ მოიაზრება მთელი მსოფლიოს სიხარულიო, ახლა გახდა აბუჩა დასაგდები, საარაკო, დასაცინი. ყველა შენმა მტერმა დააღო შენზე პირი, უსტვენს, კბილებს აკრაჭუნებს, გაიძახის, გადავყლაპეთ, ეს არის ის დღე, რომელსაც ველოდით, მოვესწარით და ვიხილეთო. იმ აღზევების პერიოდში, როდესაც ბზინავდა და ბწყინვალებდა იქაური ტაძარი, თავს იწონდნენ ებრაელები, ტარები როგორ სიზღით უყურებდნენ და ნატრობდნენ იმ დღეს, როდესაც დაიქცეოდა იქაურობა. და აი, ზოგიერთი ბოროტ გამზრახველი ახლა უცხერდა ამას და კბილებთა ჭკადუ აკრაჭუნებდა და ამბობდა, აი, მოვესწარით და ვიხილეთ ეს ამბავიო. მაგრამ ამ ბოროტეულთა სიხარული ჩვენ ხომ ვიცით, რომ მხოლოდ დროებითია. იმიტომ რომ თუ ქრისტიანი ხარ და ხედავ შენი მოძმე ცუდად არის, არანაირად რას ვიალაპარაკი, აგა გიხარდება პირიქით, მასთან ერთად გული შექთკივა, ლოცულობ და ღმერთსვედრებით, რომ მისი ნაიარები, ჭრილობიანი გული განკურნოს, უშველოს, გამოაფხიზლოს, მრთელი გახადოს და უკეთესი. შეასრულა უფალმა, რაც განიზრახა, აასრულა თავისი ნათქვამი, რაც პირველივე დღეებში ბრძანა. ეს იმიტომ, რომ ეს ყველაფერი უკვე ნაწინასწარმეტყველები იყო. აი თუნდაც მის მაგალითზე, მოგიყვანთ მეორე რჯულის 28 თავის 53 მუხლს. საშინელი მაგალითი არის და ყოველი წაკითხვისას, რომ გული შეკუმშება ამას, რომ გაიაზრებან წარმოიდგენ. მეორე რჯული 28 თავის 53 მუხლი. თუ არ შეისმენ უფლის შენი ღმერთის ხმას, რათა დაიცვა და აღასრულო ყოველი მისი მცნება და დადგენილება, რომელსაც გამცნებ დღეს, მაშინ გადმოვა ყველა ეს წყევლა და გეწევა შენ. წყეული იქნები ქალაქში და წყეული იქნები მინდორში. მე ჩამოთვლილია ბევრი წყევლა და ესეთი რამ არის 53 მუხში, მეორე ჯულის 28 თავში. და შეჭამ შენი მუცლის ნაყოფს, შენი ძეებისა და ასულების ხორცს შეჭამ, რომელიც მოგცა უფალმა, შენმა ღმერთმა, ალყასა და გაჭირვებაში, რომელთაც შეგაჭირვებს შენი მტერი. აი ეს წერია მეორე ჯულის 28 თავში და ნახეთ, ისტორიულად დაფიქსირებულია და ეს მართლა მოხდა იმ ალყის დროს და ეს საშინელება დატრიალდა. სიონის ასული ზღუდევ, დინარესავით ადინე ცრემლი დღე და ღამ. ნუ მისცემ შენ თავს მოსვენებას, ნუ შეშრება შენი თვალები. შიმშილისგან გულწასულები რომ ყრიან ყოველი ქუჩის დასაწყისში, განაყოფილა რომ ქალები თავიანთი მუცლის ნაყოფს ჭამდნენ და ჩვილებს მათ მიერ გამოზრდილთო, წერია მე-20 მუხლის დასაწყისში და გაგაბიჟინებს ამის წამკითხველი. ამას ღმერთი უშვებს, სატანა გააპარპაშა. ღმერთი ამას არ იწონებს, არანაირად არ უნდა. ღმერთის გული დასტირის იერემიასთან ერთად ამ ქალაქს და უბრალოდ სულიწმიდა იერემიას ადქმევინებს. აი ამ დროს საშველი ხსნა არის ასეთ მდგომარეობაში, რომელიც აგერ წინა მუხში, 19 მუხშია. ადექი, შეღაღადე, შეღაღადე ღამით, შეღაღადე საგუშაგოს დასაწყისში, წყალივით გადმოყვარე გული უფლის წინაშე. აი ასე უნდა ვიყოთ ჩვენ, როცა გვიჭირს, განმარტოვდეთ, მარტოთახში არ არის საჭირო სხვებს და უნახოთ ან სხვებს საქმეები ურჩიოთ, ან ვამტკიცოთ, რომ აი შენ რაღაც ამდენი გრამით უფრო მცდარი ხარ და უფრო მე ამ ფაში უფრო მართალიო. არა, ჩვენ ყველანი დამნაშავები ვართ და შეღაღადე ღამით. აკისტრაზია მინიშნება, როცა შენ ცხოვრებაში სიბნელია, წყვდიადია, ვერ ხედავ სინათლეს, აი სწორედ მაშინ გვჭირდება, რომ ადექი, შეღაღადე ღამით. მადლობა ღმერთს, რომ ეს სიტყვები აქ დაყოლებული. საგუშაგოს დასაწყისში იწყება დილის გუშაგობა, მალე განთიადი იქნება, მალე მზეა მოფრწყინდება. ამობა ვარსკვლავი განთიადისა და ღმერთი გვიშველის და უნდა გადმოიღვაროს გული ადამიანებისა. სულ 63 მუხლი დარჩა და ამითი დასრულდება ეს მეორე თავიც გოდებისა. შენი რისხვის დღეს დახოცე ისინი ღმერთო, შეუბრალებლად ამოჟლიტეო, ევედრება ლოცვით იერემია წინასწარმეტყველი ღმერთს. იმიტომ რომ ბაბილონელებმა მღვდლები და წინასწარმეტყველები არ დაინდეს და საწმინდარში მოკლეს. კი, ისინი იყვნენ ღვთის ინსტრუმენტები, მაგრამ მათ გადაამეტეს, მეტისმეტი სისასტიკე გამოიჩინეს და ამიტომ როგორც წინასწარმეტყველები იყო იერემიას 51-ე
50-ათე თავებში, როგორც გაბნეულია წინასამეტყველო ბაბლონში, ისინიც მკაცრად დაიშჯებიან. ხოც რასაც უკეთებდნენ, იგივეს გაუკეთებდნენ და ამის ლოცვა აქ ჩაწერილი ამ ბოლო მუხლშიც. შენი რისხვის დღეს დახოცე ისინი ღმერთო, შეუბრალებლად ამოშლიტე, როგორც დღესასწაულის დღეს ისე მოუხმე ყოველი მხრიდან ჩემს დამამფრობელთო, დამაფრთხობელთ, ვერავინ გაუძლო, ვერავინ გადაურჩა უფლის რისხვის დღეს და ვინ სიყვარულით გამოვზარდე და გავამრავლე, ტერმა გაანადგურაო. ამას ამბობს ოქთა დედოფალი ერთ დროს, მაგრამ ახლა გოდებს ქვრივად ქცეული საბრალო დედაკაცი, ქალი, რომელიც არის დარჩენილი ეულად. და ამ ორი თავის შეჯამებით, სანამ გადასულათ ძალიან ნათელ მესამე თავზე იერემიას გოდებისა, სანამ მას მივადგებით, მოდი დასკვნა გამოვიტანოთ. და ბოლოს დღეს ამას ვიტყვით. შემაძრწუნებელია ცოცხალი ღვთის ხელში ჩავარდნა, როცა ღმერთი მრისხანებს საშინელება მის ხელში ყოფნა. მადლობა ღმერთს, რომ აქაც ღმერთი გამოსავალს გვიტოვებს, თუ მის ძეს მოუხმობთ. შემაწუნებელია ცოცხალი ღვთის ხელში ჩავარდნა, ეს ებრაელთა 10 თავის 31 მუხში წერია. ღმერთის რისხვა არის მთავარი თემა ამ ორი თავისა. ღვთის რისხვა, რომელიც დამსახურებად ატყდებათ ცოდულებს თავს. პავლეს სიტყვებში გახსნათ, ეს არის ძალიან აქტუალური რომელთა პირველი თავი. იესო ქრისტეში ცხადდება ღმერთის სიმართლე რწმენიდან რწმენაში. როგორც წერია, მართალი იცოცხლებს რწმენით, ვინაიდან ცხადდება ზეციდან ღმერთის რისხვა ადამიანთა ყოველგვარ უღმერთობასა და უმართებულობაზე. უმართებულობით რომ აბრკოლებენ ჭეშმარიტებას, ამიტომ ლოცვა ასეთი ღმერთმა დაგვიფაროს. თითოეული ჩვენთაგანი გახდეთ ჭეშმარიტების შემაბრკოლებლები, იმიტომ რომ მაშინ ღვთის რისხვა აღარ აქცდება უმართებულობასა და უღმერთობის გამო. ეფესელთა მიმართ წერილში ასეთი რამ წერია, მეხუთე თავის მეექვსე მუხლი: არავინ გაცნოთ ცარიელი სიტყვებით, ვინაიდან ამისთვის ღვთის რისხვა ეწევა ურჩშვილებს. თქვენ იცით, რომ ბიბლიიდან ამოგლეჯილი ტექსტი, ამა თუ ადამიანის პირში და ღმერთმა დაიფაროს თითოეული ჩვენთაგანი, ამისგან შეიძლება ცარიელი სიტყვები აღმოჩნდეს. ეს ხალხო მოდაში არის, ჟურნალისტები და პოლიტიკოსები ხანდახან ამოგლეჯით რაღაცას იტყვიან, ამიტომ მოწოდება ცარიელი სიტყვებით არავინ არ გაცნოთ, ამიტომ რომ ასეთები ღვთის რისხვას მოიწევენ თავზე, როცა ურჩშვილებად რჩებიან. და აი რისხვის მაგალითები და სუფრათები ასე ხატონად და პირდაპირ ასე გაშიშვლებულად არის მოცემული იერემიას წიგში. ისევ რომ მალთადან ადგილს მოვიშველიებ, 2:5: შენი სიჯიუტით და მოუნანიებელი გულით შენთვისვე იხვეჭ რისხვას იმ დღისთვის, როცა გამოცხადდება რისხვა და მართლსაჯულება ღვთისა. სიჯიუტით და მოუნანიებელი გულით. აი თითოეულ ჩვენთანაც რა გვჭირდება: მერე მოხდება დაბადება, მაღლიდან შობა, სულიწმინდით გაცოცხლება. მანამდე კი ღმერთს ვევედროთ, რომ სიჯიუტესთან და მოუნანიებლობასთან უმი გამოგვაცხადებინოს და თავისი მარჯვენით დაგვეხმაროს. იოანე ნათლისმცემლის სიტყვებია. იოანე სახარება მესამე თავის 26 მუხლი: ვისაც ძეს წამს, საუკუნო სიცოცხლე აქვს, ხოლო ძისურჩი სიცოცხლეს ვერ იხილავს. ღმერთის რისხვა რჩება მასზე, ღვთის რისხვა რჩება თითოეულ ცოდვილ ადამიანზე, რომელიც თავისი ნებით აირჩევს და ათეიზმში დარჩეს და უბრალოდ ისეთ მეგობრული ურთიერთობა ჰქონდეს ამა თუ იმ ქრისტიანთან. ღვთის რისხვა დარჩება უფლის ძის არმომწმუნეებს. მაგის აქვს ეს ნათქვამი, რომ ყველაზე დიდი ცოდვა განაკაცის ყველობა, განა ქურდობა ან ყაჩაღობა, თუნდაც ბევრი ადამიანის მოკვლა, არა, ყველაზე დიდი ღმერთის თვალში საზიზღარი ცოდვა არის ის, რომ ღმერთის აღწამს და საკუთარი კერპი გაქვს. აი ამისთვის დაიშჯებიან ადამიანები. და ბოლოს ფსალმუნის მეორე ფსალმუნის 12 მუხლი: ეამბორეთ ძეს. წარმოიდგინეთ, ძველ აღთქმაში წერია: ძეს, ღვთის ძესო, ეამბორეთ მას. ინგლისურად არის kiss the sun, რუსულად კი არის почтите сына, ესე იგი პატივი მიაგეთ. ქართულად უფრო ლამაზად არ არის და დედან შეესია: ეამბორეთ ძეს, რომ არ განრისხდეს იგი და არ დაიღუპოთ გზაში, რადგან მალი აღიგზნება მისი რისხვა, ანუ ღვთის ძის რისხვა. ნეტარია ყველა, ვინც მხსნელზე, მესიაზე, ღმერთის ძესე, იესო ქრისტეზე არის მინდობილი. ამინ. მადლობა მოსმენისთვის. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ყველას, ვინც გვიან შემოგვიდა გვერდა სხვადასხვა მიზეზისა გამო. მოკლედ აქ თემა ითქვა, ძირითადი თემა ამ თავისა იერემიას გოდებეგურის ხმებ არის
არისხვა რატომ რისხან ის ღმერთი აქტუალურია დღეს ხო ამცხაროთ დღეს ქრისტიანულ ეკლესიებში ტაძრებში საერთარელ ლაპარაკი სხვაზე ხო ან ცოდვაზე იმიტომ რომ მანდ უფრო ჰუმანური იდეები შეიჭრა დარვინისტული და ეს გაეხვია ამ ქრისტიანულ რაღაც გარკვეულ სამოსში და გზასაც და კაცობრიობა და თანდათან ეს გზაც ძნელი კაცობრიობა უფრო და უფრო დაბნეულობაში მედიც რაც იმაში გამოიხატება რომ თანამედროვე ცხოვრება აღარ არის ისეთი რაღაც სასიხარულო რომელსაც ჩვენ წინდა წინ ვამზადებდნენ ამისთვის და ცოტა უფრო გაუგებარ სიტუაციაშია კაცობრიობა აი რა ხდება ეს რა არის თავს მოგახვიეს თვითონ თავისუფლება აზრის გამოთქმის თავისუფლება ეგონისხმება არჩევანის თავისუფლება მაგრამ ეს ყველაფერი თანდათან უკვე პოზიციას თმობს და უფრო და უფრო ადამიანი ხაცაი რობოტს ემსგავსება ადამიანთა კატეგორიები ხაცა ზომბირებული არიან დაგიპნოტიზირებული არიან და ხაცა ტვინის რეცხვებს ექვემდებარებიან და არეცხი საშუალებები იმდენია დღეს პირველ შეიძლება მთელი ეს დიდი არეცხი მანქანა რომელიც კომპიუტერის სახით არის რეცხავს და რეცხავს ამ ხალხს ხო და ნეგატიური გადა ტვინის გადალესვა მიდის აქ გაერკვეს ადამიანი აქ ჰუმანიტარული განათლებით ვერაფერს ვერ გაარკვევთ აი აქ როგორც არასდროს ყველაზე აქტუალურია დღემდე ეპოქაში საფრთხო წერილი და პარადოქსი ის არის რომ ყველაზე აქტუალურ პერიოდში ეს იგი დაიწყებულია თქვენ ცით რომ არავინ არ კითხულობს 8 მილიარდი მოსახლეობა 17 მილიარდი 800 მილიონი ხო აი ცოტა დავამკვიდროთ 8 მილიარდს უახლოვდება და ამ ციგნის წამკითხველი შეიძლება 1%-იც არ იყოს შეიძლება გაგიკვირდეთ მართლა გეუბნებით ეს ცნობილი ახლა მაგი დიდი სიბზნე არ ჭირდება ამას ეს გამოკვლეული იქნას იმიტომ რომ მასიურად თუნდაც ნახევარი მეოთხედი რო კითხულობთ ეს ამას კურთხევა დედამიწაზე მაღალ დონეზე იქნება და ჩვენც ამ კურთხევის იმაში აღმოჩნდებით თუნდაც ვინც არ არის თქვათ ქრისტიანი. ხლა ისრაელი ერი ხლა რო კითხულობთ ჩვენ ამას. ამის ისტორია რა იყო? ესე იგი ჯერ ერთი ოჯახის ისტორია არის, ერთი პიროვნების, მეორე ოჯახის, შემდეგ ხალხის. თან მოუწესრიგებელი ბრბო და ამას ვადევნებთ ალბათ მონობაში როგორ იტანჯებიან 430 წელი. აი ფასტიკი ცხოვრება ქონათ წარმართული გარემო გაუთავებელი რაღაც ერთმანეთი გაღიზიანებ ერთმანეთის ჩხუბ რომელიც აღწერილია გამოსვლის ციკში და მოსე აღშფოთებული ამით რატო ხოცავთ ერთმანეთ ძმებიო და აჰა ამით მათ იქით შეუღრენს რომ შენ ხომ არ გინდა ესე მოკლა როგორც ეს ეგვიპტელი დამარხა ამის შედეგად გაიქცა მოსე იცით მკვლელია ხო ნახეთ მკვლელი მაგრამ შეწყალებული ღმერთის მიერ ცნაურია ასევე პავლეა მკვლელი სტეფანეს ახლა უშუალოდ უკვე არესრულა იქით გადა ყველაფერი გააკეთა რომ ეს შეაეხოთ და ამავდროულს ბერს იჭერდა პავლეც მკვლელია ესე შეწყალებული და მიღებული აღმერთის მიერ ხედავთ ცოდვათ რა თქმა უნდა ეს გამოვლენაა ცოდეს ეს მიუტევებელი ცოდვათ ეს კი არ ითვლება მიუტევებელი ცოდვათ სწორედ ისაა რომ ღმერთს უარყოფ შენ და უარყოფილი ისრაელი ერი რომელიც ეგვიპტეში წარმართული გავლენების მასში მოექცა სფეროში იყო ერთ შეტყობა ისეთი ხალხი ვინც გვნესოდა და იძახთა ეხ სადახარ ღმერთო რა შენთან ეს ერთგული ხალხისთვის ხო ჩვენ ვიცით რომ 2 მილიონი ნახევარ ადამიანში ყველა არისო ერთგული და ამის ისტორიაც კარგად არის აღწერილი ბიბლიის იმ წიგნებში, რიცხვთა წიგნი როქვია, გამოსვლა ლევიტელები და ასე შემდეგ, ისუნავენი და ასე შემდეგ, ხომ ისტორიული. თანდათან ამის განვითარებას უყურებთ ჩვენ და ზეობის ხანასაც ხალხს ვადევნებთ, როდესაც ეს უკვე მონარქიული სახელმწიფო გაიმართა, გაძლიერდა ეკონომიკური მოსაზრებები და მივიღეთ ერთი მეჯოგე ოჯახიდან აგარი სახელმწიფო, ეს არის სასწაული ისე რა. და 120 წლიანი ისტორია, ეს ოქროს საუკუნე. სამი ძირითადი მეფით, რა თქმა უნდა, აქედან ერთ-ერთი ცოტა დასაწყისში ეს ბენემინი შტოდან ეგულისხმება საული, ეს ცოტა გაამაყდა. ღმერთზე მაღლა მოინდომა ოფნა და ამისთვისაც დაისაჯა იგი ხო, მაგრამ დავითი მას დასტირეს. დავითმა გააძლიერა სახელმწიფო, გაერთიანა და როგორც პოლიტიკური და რელიგიური ცენტრი ისე წარმოგვიდგინა ჩვენ იბუსეველებისაგან განთავისუფლები იერუსალიმი და იერუსალიმი უკვე წმინდა ქალაქად გამოცხადდა ბრჭყალებში წმინდა სამედიცინო ტერმინით არამედ სადაც ღმერთი იმყოფება ერთ კონკრეტულ ღმერთი ყველგან არის მაგრამ კონკრეტულად აი აქ სათაყვანებელი ადგილი არის და ყველა მან წელიწადში ერთხელ მაინც უნდა შეკრებილიყვნენ და ასულიყვნენ წმინდა იერუსალიმი დღესდღეობით ცოტა იუმორისტული არის დღევანდელი იერუსალიმი წმინდანად რო ამ მიჩნეული და ასე სამება საქართველოსში და ეს გამორიცხულია. რომ ცოდა დაცემის შედეგად ღმერთმა ადგილი ერთი კონკრეტული წმინდად აღარ ჰყო. აბსოლუტურად მას აღარ ჭირდება ადგილები წმინდა, რამე თუ გამოსყიდულია ყველაფერი და ახლა კი ადამიანი უნდა იყოს კონცენტრირებული ღმერთის სიტყვაზე და თავისი შეული განამზადოს სული წმინდის
შემოსასრულებლად, რათა სულიწმინდით აღიქვას ის საღთო წერილი, რომელიც ჩვენ წინ არის. ამას მართლა აკეთებს, რომ არა სულიწმინდა, ჩვენ აქამდე მოვიდოთ და ეს ბიბლია. 2000 წელიას, მიუხედავად დიდი შეტევებისა, ჩვენამდე მოაღწია. ყველანაირი სახით, ჯერ ადამიანებმა მოიტანეს ციგნები რო არ იყო გავრცელებული. ცოცხალი ადამიანები ავრცელებდნენ ამას. როგორც აი ირემია ცოცხალი ადამიანია, ავრცელებს საღთო წერილს. ეს ჩვენამდე ხლა მოვიდა ბეჭდვითი ფორმით. ირემია კი არ გველაპარაკება ცოცხალი ხლა ქუჩაში ჩვენ და ადამიანები. ეს ბეჭდვითი ფორმა მე თვითონ გადავშლი ამას, თქვენ გადაშლით და ირემიას პირდ გველაპარაკება ღმერთი. ფაქტურად თუ ჩვენ უფრო კარგად ჩვენ გონებას კარგად დაუმიზნებთ ღმერთს, ჩვენ მივხვდებით რომ ღმერთი ლაპარაკობს. ღმერთი გველაპარაკება, რამე თუ ხვდებ სულიერია ეს ციგნი. რა მოუვიდა ისრაელს, რატომ ჩამოიქცა და დაინგრა? ძლიერი სახელმწიფო იყო, ხო? მის განვითარებას თვალყურს ვადევნებით ეტაპობრივად და ახლა კი ჩვენ რა ადგილზე ვართ? ზის ნანგრევებზე, ქალაქ სადაც ფერფლი ბოლიაზდის, წარმოიდგინეთ რომ გადამწვარია ყველაფერი. გადახრიოკებულია, ვამებია ბევრი, მოხუცები დატოვებული, ზოგი დახოცეს, ზოგი წაიყვანეს, წაასხეს. ირემიას ხელი არ დააკარეს და ირემია ერთადერთი რომელიც ამას აღიქვამს ტრაგიკულად. და უნდა გაერკვეს ამ სიტუაციებში. ფაქტობრივად ეს ღვთის კაცი არის და იცის მან ერთადერთი ირემიას უდიდესი უპირატესობა ის არის რომ ეს ბოლომდე ერთგულია საღთო წერილისა და ღმერთის სიტყვისა. მაგრამ რაც შეეხება მდგომარეობა სოციალურ ეკონომიკურს, რა ვიცი, ეს სახარბელო მდგომარეობა არ არის. დანგრეული ქალაქი. აი დანგრეული. წარმოიდგინეთ, რომ ნარჩენები მოსახლეობის თვალსაზრისით, რომლებიც კიდე ჯიუტობენ და არ უნდა ამ დანგრეულ ქალაქში გაჩენენ და გაქცევას ლამობენ ეგვიპტეში. ეს გოდებს პირდაპირ გამებით. ეს არის რაღაცა იმ დასაკრძალავი სიმღერა არის. გაწყობილი არის პოეტური ფორმით. აი თქვა, აკროსტიხით არის ეს გაწყობილი. ებრაულ ამბაში 22 ასო არის, პერა ასო და აი ესე არის პირველი თავი 22 მუხლია, მეორე თავი 22 მუხლია, მესამე თავი 66 მუხლია და ყოველი მესამე არის ანდანის მიხედვით, საბოლოო ჯამში არის იგივე 22, ხოლმე ყოველი მესამე. მეოთხე თავი 22-ია და მარტო გამონაკლისი არის მეხუთე თავი, სადაც აი ეს აკროსტიხულის ფორმა არ არის. და მთლიანად არის ეს ლირიული ელეგია, განწყობა, პოეტური დატირება, ქართველებსაც აქვთ ძველ საქართველოში ყო დატირება. სპეციალურად დაიქირავდნენ ქალებს და მიცვალებულს დატიროდნენ. ირემია დატირის დანგრეულ ქალაქს. მაგრამ მას აქვს ოპტიმიზმიც ამავე დროს. ეს ძალიან სევდიანი არის ეს მდგომარეობა, დიდება ჩაქრა და აქედან მოყოლებული ისრაელი აღარ დაუბრუნდება თვითმყოფადი რაღაცა სტატუსი სახელმწიფო ისა. იგი ხელიდან ხელში გადადის როგორც გარკვეული შემადგენელი ამა თუ იმ იმპერიებისა. 70 წლის მერე ბრუნდება ისრაელის გარკვეული ნაწილი დანგრეულ ქალაქში, მაგრამ იგი არ არის დამოუკიდებელი სახელმწიფო სუბიექტი. ხო, მეფეები უკვე ეს ნაცვალი არის და არა თვითმყოფადი ქვეყნის მეფეები, ხო? ასეთი სავალალო მდგომარეობა, რამ განაპირობა ასეთი მდგომარეობა? აი, სწორედ ამაზეა ლაპარაკი საღთო წელის და წინასწარმეტყველებში და რა არის აქ ჭუის სასწავლებელი ჩვენთვის, ვინაიდან ვიმყოფებით იმ დედამიწაზე, რომელიც დედამიწაზეც იმყოფებოდა ეს ხალხი. ვიცით კონკრეტულად ის ადგილი, სადაც ეს ისტორიული ამბები გაშლილი არის და დავიწყებას მიცემული ზოგიერთისთვის, ზოგისთვის ჭუის სასწავლებლად ისტორიის კუთვნილება გახდა, მაგრამ ისტორიის კუთვნილება არ არის მთავარი თხრობელი ამ ამბისა, ღმერთი. ახლა იგი ჩვენ მოგმართავს. ნებისმიერ ადგილზე, სადაც ავართ ინდივიდუალურად, კოლექტიურად და სახელმწიფო დონეზე, მაგრამ ურს არავინ არ უდებს. სახელმწიფო დონეზე მოდი ვთქვა, რომ დღეს ღმერთს არავინ არ უჩერებს. ხო, ვერავინ ვერ დაიტრაბახებს სახელმწიფო დღეს, რომ ისინი სახელმწიფოს აწყობენ ღმერთის მითითებით. აგერ ისრაელი არ აკეთებდა ამას, ხო? მიხვდეთ იმისა, რელიგია იყო. თან ფაქტობრივად ღმერთის მითითებით იყო ყველა ის რიტუალები და ის ცერემონიალები, რომელსაც ის ასრულებდნენ და მიხვდეთ ამისა, მათი ქმედებები უფრო იყო რაღაცა ვალდებულების მოხდა და არა სიყვარული. და მე შერეული იყო ყველაფერი, უფრო გააქანეს ფანტაზია, შემოქმედებითი უნარები და ღმერთის მითითებით ცერემონიალები და რიტუალები დაარღვეს. როგორც ამის პირველი გარკვეული პირველი ნიშანი იყო ლევიტელებში მეათე თავი აარონის ორი ვაჟიშვილი, რომ თავისი რაღაცებით ზედმეტად, რა ვიცი, რა მოინდომეს, არ ვიცი რა და როგორ, მოინდომეს რიტუალის შესრულება არა ღმერთის მითითებით, არამედ თავიანთი რაღაცა ნებელობითა და ხუშტურით, რითაც ისინი დაისაჯნენ და დაისაჯა მამამისიც, ხომ? დასაჯა. ღმერთი მერის ხანებს, ეს ნამდვილია. დღესდღეობით
ღმერთის ძალიან ესეთი ინფანტილური და ძალიან სუბტილური წარმოდგენა მორწმუნეებში. თითქოს ეს ყველა გიждდება, ყველა უყვარს, ინაკწამდეს, არ წამდეს და საერთოდ მორწმუნეებისთვის არის და ურწმუნოს კიდე დაცინის მორწმუნეებს სახელმწიფოდან საერთოდ განდევნილია. ისრაელის სახელმწიფო აში არის აგერ ღმერთი, სახეზია ირემია, ისაია. მაგრამ არა ყურადღებას არ აქცევს, ესე იგი, ცოცხალი ღმერთს ყურადღებას არ აქცევენ და რელიგიურ რიტუალებს ასრულებენ ადამიანურ დონეზე. ფაქტურად ისე დაყრდა და დაბრმავდა ისრაელის სამღვდელო იერარქია, რომ ირემიას არ უსმენენ. გადასარევია, ხომ და შეამოწმო კაცო ეს მართლა ღმერთით ლაპარაკობს, ეს ვიღაცა ახალი სექტის ფუძემდებელი არის. მაგრამ არ კითხულობენ არავინ, ციგნი არ არის, ხუთციგნეული სადღაც დამალული არის, გადაკარგულია ტაძარში დებს და საერთოდ არავინ არ ეხედება, რა თანამდრულია რა, დღეს ტაძრებში მღვდლები არიან. ეს ციგნი საერთოდ იმისთვის არის დახურული. საერთოდ არ ინტერესებს. სხვა რაღაცები ჩაანაცვლეს. აი, წმინდა მამები, წმინდა დები, წმინდა ძმები. თუ ვინმე ხარახურა არის, ყველა გააწმინდავეს. უფრო ილია ჭავჭავაძე უფრო დაფასებული არის მაგ სამღვდელოებაში, ვიდრე ისაია და ირემია, ხო ცნობილი ამბავია. იგი რუსთაველი უფრო დაფასებულია, წმინდანებად არის გამოცხადებული ყველა დისიდენტი გმირები, ეს იქნება კოსტავა თუ ვიღაცეები. ნახეთ, რით გააფს ეს ცოდვილი ადამიანები, გააწმინდავა ცოდვილმა ადამიანებმა და შეტენ ადამიანებს ეს როგორც წმინდანები. გაგებაში არ არის სიტყვა წმინდა რა არის და ვის ეკუთვნის და ვინ შეიძლება ჩაითვალოს წმინდად. მე ამ ქართულ სივრცეში არის ძველი აღთქმის რაღაცა გადამღერებული ვარიანტები, რიტუალები, ცერემონიალები. ამოყარეთ ახლა მართალია ყოველდღე დილას აღამოს ძროხების დაკლამანდა რა არის, სად არის ძროხა თორე კი? თორე რაჯობია მკვლელები მაგასაც შეტენიდნენ და ვინაიდანმა მესაქონლეობა არ არის ახლა ხო რა შეჭirdებათ ხო? იპოყნებიან სხვა ქვეყნებიდან შემოსული ხორცით. თორე შეგადაშიქ არც იმას იკლებენ ცხარს რომ უყანს ვიღაცა და აწონიან დაწონენ და შეაგდებენ ეზოში ხა და მე კარგად მწვადებს შეექცევიან ეს ძველი აღთქმის მთელი ეს ისე ვინც კარგად ის ხომ იხსებეთ და გამოიჩნოთ საქართველო ძველი აღთქმიდან ნასესხები ფორმალიზმით სულდგმულობს და აბსოლუტურად ქრისტე არ არსებობს მან გარდა იმისა რომ ხანდახან კომპლექსურად ეს სახელი მოიხსენიონ აი ამას რა მოელის იცით აი რაც ისრაელის ქვეყანას მოუვიდა თქვენ გონიათ ეს არ მოხდება? მაშინ თქვენ მოწმენი არ ახართ. ამიტომ ირემიასავით უნდა ვგოდებდეთ ჩვენ ქალაქის ქუჩებში რომ დავდივართ. ვახსენებდეთ ფიქრებში, განცდებში და ლოცულობდეთ. მოწმენი არ ქვია ადამიანს, ვინც თავის ქალაქზე, ხალხზე არ ლოცულობს. მღვდლებს ნუ გადააბარებთ ლოცვას. მაგემა დააქცია ქვეყანა. მღვდელი დარწმუნებული ყავით არავის არ ლოცულობს, იმიტომ არ იცის ლოცვა რა არის. გამორიცხულია რა. ტოკიოს ოლიმპიადაზე წასული სპორტსმენები აკურთხა შიოლაშვილმა, ესე იგი მაგათი კურთხა ლოცვა ის არის და ჯერჯერობით ერთმა აიღო ვერცხლის მედალი დანარჩენებას უყლამ წააგო იქა. ძალიან ჭიდაობა, მეტი არაფერი არ აქვს რა ოლიმპიადა ჩვენ აკვავს ახლა. შეიძლება 10-20 კენკელა სპორტსმენი წავიდა და გაყვა კოდლა მთავრობის წარმომადგენელი იაპონია დაათვალიერო რომ მუქთათ. და ვენიცას კიდე რამდენი ნათესავები ჩაეწერენ მანდ. ჩვენ ხომ არ ვიცით. ეს დალოცა სანამ იქ წავიდოდა და აი ამ შიოლაშვილმა ეს შიოლაშვილი ყო როლოცავდა ყველა პრეზიდენტს გამსახურდია პირველ რიგში რა თქმა უნდა და იცით ეს როგორი სიხარული შეხვდა ამის სიკვდილს განალოგია ბიბლიიდან როდესაც ღმერთმა ასეთუ ისე ხალხის ნება დააკმაყოფილა საული დაინიშნა მეფეთ ეს ღმერთის ნებით არ იყო ხალხის ნებით იყო მაგრამ ღმერთმა დაუშვეს და პირველ ეტაპზე საული გაქადაგდა და ცოტა ღმერთის სიყვარულს ამჟღავნა მერდე მე აუვარდა თავში და აი ეს დაწუნებული უკვე მეფეთ კაცი მაინც დააკბირდეთ არ გახარებია დავითს რო ეს გარდაიცვალა ეს რომ მოკვდა აი ეს არის ჭეშმარიტი და დავითი და დავითს დაენანა კაცი სასიკვდილოდ დაძდებდა რამჯერ სიკვდილად გამოდა ორჯერ ღმერთმა ჩაუგდო ხელში და არ მოკლა მან და ყველას უკრძალავდა ეს ღვთის მიერ არის დასმული და ხელი არ დააკაროთო ხო დააკვირეთ ახლა რა დააშავა გამსახურდია ისეთი რომ ეს შიოლაშვილი მან აკურთხა და იგი სიხარულით ხვდება რესტორანში ამის თვითმკვლელობას თუ მკვლელობას სიკვდილს. აი ეს გახარებული აქვს სახე. პირველად ნახე მთელი ცხოვრების მანძილზე შიოლაშვილი მე გახარებული. მას ხო ღიმილი არ ჩვევია. ამ სიცილი მე არ მახსოვს. დაღურებული კაცია სულეს. ოფიციალურ იმაზე რო გამოდის და თუ რანა ხარხარი ცოდნია სიცილი ტყანწების დაკაკუნებაც და ვენიციის კიდე რა მიწიერი ბუნება სიამოვნება განიცადა ამის ხორცმა. რომელიც შერაცხული საქართველოს ისა ვითომ აღარი წმინდანი ყავს საქართველოს და ხელი თატარებს საქართველოს. ხო და ეხლა ამას არ ცხენია თუ წაკითხული აქვს ირემია? ირემია დაنگრეულ იმას გოდებს. ამან გოდება ამისგან მე არ მომისმენია რუსთაველი რომ ააციოკეს
ამუტვინო კაცის შედეგად, რათა ის 9 აპრილის არიდება ამან ვერ შეძლო. პირიქით, მე 9 აპრილის მოყვა დაპირისპირება. თოფობანა და ხანჯლობანა, როცა გამსახურდია პრეზიდენტად მოვიდა და ერთი წელი თავის ნაკურთხ პრეზიდენტს არ გადაეფარა და არ უთხრა ხალხს, რომ ეს არ გააკეთოთ ხალხო. ეს არ არის სწორე, მერთი გაგვიწყრება. მაგრამ ამას ხო ღმერთი არ აწამს. ამის ღმერთი არის ის ჯგუფი და ის ადამიანი, ვინც ეს დანიშნა. მიდან არის ეს კაცი ხო? და მოსახლეობა ისევ ისეთივე სიბნელეშია, როგორც ირემიას დროს, ბნელოდა და მრევლი გამოთაყვანებული აი მღვდლების რიტუალებს ასრულებდა და ირემიას დასდებდნენ. რა მოხდა? შესრულდა, რაც ღმერთმა თქვა. რისხვა აუცილებელი იყო. რისხვა დასჯა ესე იგი. დაისაჯა ერი. არა განადგურდა, არა წარი ხოცა, პირისაგან სხვებს მოუვიდათ ეგ. არამედ დასაჯა და დასჯას მერე ისინი ზოგზოგიერთები შეიგნებენ ბაბილონის ტყეობაში და იქ ქლობობენ. და ელოდებიან დაბრუნებას. ელოდებოდა ასე დანიელი, სულ ოცულობდა და დანიელი დარწმუნებული იყო, რომ 70 წლის მერე ეს შესრულდა. ზუსტად 70 წლის მერე. ზუსტად 70 წლის მერე შესრულდა. და ეტაპობრივად 3, როგორც ასე ეტაპობრივად 3ჯერ იყო თავდასხმა იერუსალიმზე, ქალაქზე, 3 ტალღა იყო, მოყოლებული 2 6-6 წლიდან, ხო? ასევე 3 ეტაპად დაბრუნება. ეზრა ნეემიას წიგნებში ეს აღწერილი არის. ხო, ვიღაცა იტყვის 21 საუკუნეში ვართ. საუკუნებს ღმერთი არ ცნობს. ბიბლიაში საუკუნები არ არის. ბიბლიაში არის ღმერთი. ის არც საუკუნეს ექვემდებარება, არც დროს, არც ის დროისა და სივრცის მიღმა დგას. ეს ჩვენთვის არის მატერიისთვის დრო, სივრცე. მას არ ჭირდება ეს. ამიტომ როგორ ფიქრობთ 21 საუკუნეში სხვანაირი ღმერთი უნდა ვიწამოთ? აი ესე რაღაც მიმტევებელი, მონფერებელი, არანაირი დაჟა. რაც არ უნდა გააკეთო, მაინც უყარხარ შენ და ღმერთი სიყვარულია იტყვია. ღმერთი სიყვარულია, მაგრამ დამჯელი არ არის? იტყვება ბიბლია. აბა გადახედე, მთელი ბიბლია საჯელები თუ აიცილა ვინმე. მოყოლებული როგორც ინდივიდუალური, ისე სახელმწიფო დონეზე და ოჯახის დონეზე. თლიანად, აბა გადახედეთ, როგორი მრისხანება. Ну, ახალათქმაში არ არის მრისხანება? არ მრისხანებს ახალათქმაში და მომავალში. რისხვა ღმერთისა გადამოღრილი არ იქნება დედამიწაზე. აბა რა ტყვილი დაწერა ეს აპოკალიფსი? სულიწმინდის მიერ ევანე აგაბიჟინებთ აპოკალიფს, რო წაიგითხავთ და როგორც რეალურ სიცხადეს ისე შეიმეცნებთ. ეს ელოდება წინ სოფლიოს. ამჯერად სოფლიოს, არაერთ ისრაელს. სოფლიოს. მეტობ სოფლიო გამოჭუკდა, გამოთაყვანდა და სახელმწიფოები არის სოფლიოში, თან ჩვენ დასამწუხაროდ ქრისტიანობას ჩემულობენ და სახელმწიფოში ქრისტე საერთ არ არსებობს. არც ქრისტესთან დაახლოებული, ღმერთთან დაახლოებული ადამიანისგან რჩევას არავინ არიღებს. არც ერთი თავრობის წარმომადგენელი. ბიბლიაზე ხელს დაადებენ. ეს დაანიციან ამერიკელებმა განსაკუთრებით და თან ისეთი დეფექტიანი ადებს ხელს, რომ საერთოდ შიგრა წერია რო გითხარ ფელერს. აი დაბარჯული რო არის აგერეს ბაიდენი, ვიღაცა კომუნისტი, ათეისტი, ვიგინდარა და წუთი სოფლისე სიამეებს გადაყოლებული კაცი და ოჩაფეხებით დადის ფაქტიურად, ხო? სირცხვილი ამერიკას, რომ ასეთი ჩოილარა პრეზიდენტი ყავს. ასევე სირცხვილი საქართველოს ჩემულობს 1600 წლიან ვითომ ქრისტიანობას და ვინაყავთ დღეს პრეზიდენტი. ეს ხო პირდაპირი გაგებით რისხვა არის. მეტი რისხვა რა გინდა, ხალხ მალა ხმლით ხوار დაგვერევიან ისინი. პრემიერად რო იქნება 40 წლის კაცი, რომელიც არის დეფექტიანი. ყველანაირი გაგებით, შიშარა, დანიშნული, ბავშვი, ცნობიერებით ბავშვი, გადაყოლილი ამ მატერიალიზმს, მაღალ დონეზე. ეს რისხვა არის. რისხვას აქ ეტაპები. ჯერ გაფრთხილება არის. მე რაღაც რისხვის მსუბუქი ფორმებია. მე რისხვის საშუალო ფორმებია. მე ძლიერი ფორმებია. ბოლოს საერთოდ დაგამხობს ყველაფერს თავზე. ყველანაირად გამოიყენებს ყველა საშუალებას. ადამიანს, ადამიანთა გაერთიანებას, სახელმწიფოს და სტიქიურ რიმებს. წალდიდობასაც გამოიყენებს, მიწიზურასაც გამოიყენებს და მე შენ გეტყვი ახლა თბილისი ისეთი რელიეფია, რომ თბილისი დაბლა, იცით როგორ არის გამოშიგნული? როგორც ღორს გამოშიგნის ადამიანი ყასაბი და ქათამს, აი ესე არის თბილისი გამოშიგნული ამ მეტროთი. ესეთ რამე ხომ ეს პირდაპირ ეს არის ხაფანგი არის. ეს ხაფანგი ერთ ჩვენერ დღეს თავი საქმე შეასრულებს. მეტრო იცით თქვი, გიფიქრეთ მაგაზე, ამ რელიეფში, აი ესეთი გამოთხრა მიწის სუყელგან, აი რამ ხელაზეა ჩასული და ეგ დამაჯერებთ, რომ ამას ერთ ჩვენერ დღეს კატასტროფა არ მოყვება? ჯერჯერობით დიდი არის ღმერთის დიდ სულოვნება ჩვენს მიმართ და ერთგვარი გაფრთხილება, თუ მოვექცევით,
არა მღვდლისკენ, არა ადამიანების მიერ დანიშნული მღვდლებისკენ. არამედ საღვთო წერილს თუ ავიღებთ ხელში და ჩვენ მას ჩაუკვირდებით, დამიჯერეთ რომ გადარჩებით. დამიჯერეთ რომ ქვეყანასაც კურთხება და მადლი ექნება და ქვეყანას აარიდებს მოსალმე საფრთხეს და დაატეხავს სხვა ქვეყანებს. ვისაც ზურგი აქვს ნაკცევი ღმერთს. ახლა კი ჩვენ ქართველები ვამახინჯებთ ღმერთს. აი როგორც ისრაელიერი ამახინჯებდა იმას ათეიზმი, ათეისტური თეორიები კი არ გადაგებდნენ ისინი. ესენ იმ ტაძარში დადიოდნენ. ტაძარი დანგრეული არ არის, სოლომონის სახელს უკავშირდება, პროექტი ხა მერთის არის. მასალები მოამზადა დავითმა, შვილმა სოლომონმა, თელი 7 წელს განმავლობაში ეს დიდებული ტაძარი ამოჭიმა და თავდაპირველად ღმერთმა იქ დაივანა. ხო თეოფანის სახით. და რა დიდებული რამე იყო, ხო? ამ პირველ ეტაპზე სოლომონი ამჟღავნებს უდიდეს სიყვარულს ღმერთის მიმართ და ძალიან ლოცვის შედეგი ის არის რომ ღმერთს თხოვს რამენაირად შემაძლებინე ადამიანების მართვა. დღეს რომელი პრეზიდენტი იყო ელოცულობს ღმერთო ამხელა ქვეყნის მართვა შემაძლებინე. იმიტომ რომ პრეზიდენტი არის ჩოილარი. პრეზიდენტი ხო არაფერს არ წარმოადგენს. ეს არის წერა იცოდეს და ხელმოწერა. ეს არის მსახიობი. 4 წელი იჭლიკინებს ეითქვით, მე წავა. ეს ხო არაფერს არ წარმოადგენს, იმიტომ რომ კანონი არის და კანონს ექვემდებარება პრეზიდენტი და აი მონარქიაში სოლომონი იყო პირველი. ამას შეეძლო გაეწყვიტა ხალხი. ან არ გაეწყვიტა. ამიტომ თხოვს ღმერთო მიშველე შემაძლებინე მართო ეს ხალხი იცე რომ უსამართლოდ არ ვექცეოდი არავისო. ახლა კი პრეზიდენტის არაფერი არის საქმე კონსტიტუციაში რაც არის მას ასრულებს და ყავს დამკვირვებლები და გარკვეული რაღაცა საკონსტიტუციო სასამართლო თვალყურს ადევნებს არც ერთმა მოქალაქემ ეს არ დაარღვევა. მატრიცში პრეზიდენტის ეს მონარქი კი არ არის დემოკრატიული ქვეყანა რო ქვია. ეს გინყოფილი ეს პრეზიდენტი გინდარა. უფრო მონარქიული და დიქტატორული რუსეთი არის და საქართველო არის კიდე. ვერ გეგებთ ეს რა ქვეყნებია. მიუხედავად ამისა რომ ამდენს ბაქიბუქობენ და ვითომ ქრისტიანია რუსეთი, ვითომ ქრისტიანი არის საქართველო, ასე როგორ შეიძლება ქრისტიანული ქვეყანა იყოს მათხოვრად გადაქცეული რუსეთი ამხელას ისე რუსეთი მაკვირვებს. ასეთი სიმდიდრე საქართველოს არ აქვს. აა ჩვენ ყველანაირად ღატაკები ვართ, ხო? თუმცა ღმერთთან თუ მივალთ ამ სიღატაკეს ისეც ასწაულს მოხდეს, ქვეებს პურებად აქცევს, ხო, ცნობილი ამბავია, ხო? მიწიდან ამოვა ყველაფერი ისეთი, რომ ადაგჭიდება ახლა ვიღაცას მატლებიანი ქვილი თხოვოთ და აკოთებული რაღაც საჭმელით ჩვენი ახალგაზრდობა მოწამლოთ. ღმერთს ეს არ შეუძლია და ყოველი შემძლეა და რა თმიდა ახლა ისეთ ღმერთის რწმენა, რომელსაც რაღაცა შეუძლია, რაღაცა არა. მე კი ბიბლია მეუნება, რომ ღმერთი ყოველი შემძლეა. არაფლისგან რაღაცას აკეთებს. ქვას წვენს გამოადენს. ქვების პურებად გადაქცევა შეუძლია. ორი პურის გამრავლება შეუძლია, ესე რომ 25000 კაცი და 20000 კაცი დააპოროს, რაც ახალი აღთქმის სიუჟეტებიდან ჩვენ ვიცით. აი ეს არის ბიბლიდან ესეთი ღმერთი. მე ბიბლიდან ღმერთი მიყვარს, რომ მას ყველაფერი შეუძლია. თან სამართლიანია. თან ძალიან მაღალი სიყვარული აქვს. მაგრამ არ დაგვაიწყდეს, რომ მრისხანებს როცა ცოდვილი ბუნება შეჭება ადამიანი და ცოდვის გამომსყიდველს მამის მიერ გამოგზავნილ წეს უგულოებ ზურგს აქცევ და შენი წესებით თაყვანისცემას აფუძნებ და ასაღებ როგორც ქრისტიანული. აი ეს კი საშინელება არის. ზუსტად ამ გზას დაადგა ისრაელი. მათ თაყვანისცემა დაიწყეს ადამიანური წესებით. და როცა ირემი ეუნება ეს არ არის სწორე, ისე ეუნება არ არის სწორე და ყველა წინასწარმეტყველი, რატომ არის ჩაწერილი წინასწარმეტყველები? იმიტომ რომ ოფიციალური აზარი ეკლესია და მღვდლები და ლევიტელებმა გადაუდგნენ ყველაფერს. და ჯერ მარტო როგორ დაავიწყდათ ის რომ აუცილებელი იყო ღმერთის ინსტრუქციები ცხოვრება და ის დღესასწაულები მიწავნა დაესვენათ. 6 წელი ემუშავა და მე7 წელი ეს იყო საშაბათო წელი, ამას არაკეთებდნენ. თელი 490 წლის განმავლობაში და 70 წლით, იმიტომ გაუშხვილა ღმერთმა. სვაწყობილია ყველაფერი, აი ეს აი ძალიან ისეთი მაღალ დონეზეა რა, რომ გამორიცხულია რაიმე შეცდომა. უტვინო კაცს გონია რომ ბიბლიაში წინააღმდეგობა შეცდომა. ეს მატერიალური ტვინი გაქვს, მაგრამ სული არ არის ამ სული არ ამოძრავებს ამ ტვინს. რა აზრი ამ მატერიას? ეს მატერია მიწაში მიიქცევა, მაგრამ ამ მატერიაში თუ სული არ გაწოცხდა თავდაპირველად ხომ ამ მატერიიდან ღმერთმა სული შთაბერა და დაიწყო ამოძრავება და ალაპარაკება ადამმა და ევამ. ეს არის სილამაზე და როცა ღმერთით ეს სული მუშაობს, აი ეს არის ჰარმონია. როცა სული ღმერთ შორდება, ამას ღმერთი თუ არ შეეხიდება და არ აღორძინებს, ჩვენ ისე ვრჩებით მატერიალისტი. და ნუ გონიათ, რომ რაკიღა ლაპარაკობთ, სულიერები ხართ. რაკიღა პოეზიას კითხულობთ, სულიერები ხართ. სულიერება ღმერთის თეოლოგიური ტერმინია და დაბადებას გულისხმობს.
თუ არ დავიბადეთ, რომელი დაბადება აუცილებელია ღმერთთან მისასვლელად, ჩვენ მკვდრება თვითვლებით და ილუზია ისაა, რომ აბა, როგორ არ მკვდარი, მე ხო დავდივი, არა, არც იფიქროთ მაგაზე. არანაირად არ იფიქროთ, ხო? მატერია, რაც არის ჩვენში, მატერიალური მასალიდან აღებული, ეს გაიხრწნება, იხრწნება. და ამაში მოთავსებული ის არამატერიალური არსება, რომელიც ღმერთთან კავშირში იყო, გაწყდა ედემის ბაღში და ამას ქვია სიკვდილი. იესო ქრისტემ აღდგომა რა არის? სიკვდილიდან გამოსვლა. ღმერთთან დაშორებული ადამიანი დააბრუნა. და ამ ინფორმაცია, ეს არის წითელი ხაზი ბიბლიაში. ეს არის ლაიტ მოტივი, მთელი ბიბლიის ლაიტ მოტივი არის დაბადება. აქ იწყება დაბადებით და თავდება გამოცხადებით. ნახეთ, დაბადება და გამოცხადება. იბადები და გეცხადება. თუ არ დაიბადები, არაფერი არ გამოგეცხადება. დაბადებული ხარ, გეცხადება ბიბლიის ფურზლებიდან ღმერთი და კეთილინები და მეც შეყურადღება. თორე მოგიწევთ, ყველას მოუწევს მასთან შეხვედრა. აგ არავინ არ გამოიწკერება ამდენამდე. ე, გინდა სამი პირბადე აიფარე და საერთოდ სკაფანდრით იარე თუ გინდა. გაგძორება სული მაინც. გინდა ფაიზერით აიცელი, გინდა სინოფარგი და გინდა კუტუფარგით. მაინც გაგძორება სული. და არავით არის აცრა არუშველის არავის. ანუ გიხარიათ ფაიზერი ჩამოვიდა და აღარ მოკვდებით. გაგძორება სული ყველა იმას, ვის დღეს ხვალ აიცრის და ერთი კვირის მერე გულის ინფარქტი შეიძლება მოკვდეს. მე იმას კი არ ვიზახო, ეს გამოიწვევს, ეს კიდე არავინ არის. არა, სიკვდილი მეფობს ადამიანში. შენ ამას ამით ვერ აიდებ და ნუ გონიათ, რომ სიკვდილის გამცნობიერებელი არის ვირუსი. და უიმე ვირუსი, თურმე იცი რა არის სიკვდილი. არიყო და ვირუსმა შემოიტანა და დაირაზმა ხალხი. გააგზორება ცული. რამდენ კაცი მოკვდა, რაც აცრები დაიწყო. უშველა, სიკვდილი შეაჩერე რაც რა. სიკვდილი ცოდვის შედეგია. ცოდვის შედეგია ყველაფერი ეს ბაქტერიები, ვირუსები, ყველაფერი. რამდენ ბაქტერიას უნდა ვებრძოლოთ, რამდენ ვირუსს უნდა ვებრძოლოთ? ვირუსები არ გამოგვილია, ხომ? ცოდვად დაცემული სამყაროში ახლა ბუნებრივი ვირუსებს ხელოვნურიც რო დაემატა ამ თავგომბალებით და ერთ-ერთი ხელოვნური ვირუსი ეს არ არის, რომელიც ღმერთმა დაუშვა. იმის გენების გარეშე ხო არ ხდება. და ეს ხო სასჯელია, ვირუსი მსოფლიოში სასჯელი არ არის? მრისხვის ეს არის. მივაქცევთ ამას ყურადღებას გადა? არ მივაქცევთ. დედა გვეტირება. სასჯელი ეს. არ უნდა დაფიქრდეთ, რას გავს დღევანდელი მსოფლიო. ეს რა არის, კაცო? მაიმუნებს დაამსგავს. ახლა პრეზიდენტი დადის პირაფალი, ახლა წარმოგინდა დავითი რო პირბადეებით მოსიარულე დავითი და იესო ქრისტე პირბადეებით. კეთროვანის ალყაში იყო იესო. გავრცელებული. პირბადეთ იესო დადიოდა ან პავლე თუ დადიოდა ჩაფხუტითა და ყურებიანი ქუდით მაინტერესებს ერთი რა. ვალენკებითა და იმით თუ დადიოდა. ხელთათმანებით თუ დადიოდა. და სათქონდა იმის პდრო რო ხელი ებანა საპნით. რატო არაფერი არ იმართებოდა? ან იცოდა რომ ადამიანი მოკვდავე მიწიერი და სამაგროთ მას ახარებდა ან მოკვდავ სხეულში. დაბადების ის შემოვიდა ინფორმაცია და პავლე დაბადებას ხადაგებს. რამე თუ თვითონ არის დაბადებული. ამიტომ აი ეს ამოიღეს, ეს არის ამოღებული. ბიბლიიდან ეს არის ამოღებული და დასვეს ზეჰუმანისტი ერთი პიროვნება ქრისტეს უწოდებენ. ზეჰუმანისტი რა, ეს ჰუმანისტებმა თავის წინაპრად იესო ქრისტე გამოაცხადეს. არაცოდვის გამომწყიდველი. არამეთ ჰუმანისტი. აყა მაში რო გარტყამს ერთი მიუშვილე ყბა, რო დაგარტყოს მერე კიდე მიუშვილე მეორე ყბა, მერე მესამე ყბა. ალ მადლობთ ბატონო, უნდა უთხრა გამიგეთ. ის ამას პირდაპირ ასრულებენ, რაგინა ნახეთ, რაან ესეთი უხეში ფორმით შეასრულეს ქართველებმა. თოფით არის რუსები და ამებმა უკანალი აჩვენეს. ჩავიდნენ, ჩაიხადეს, აჩვენეს. რა კარგია რა? იფ, აი ეს არის ჰუმანური გამოხტომა. და რუსეთი ტანკებითა დგას, ტრიბეებით დაიყავეს ტერიტორია, წავიდა ჯოგი. ახალგაზრდა და წავა მაგას ერთი გირჩი მოსე გირჩი და ჩაიხადეს და აჩვენეს. არსად ბიბლიაში შარვაჩახთელი მოსე არ დადიოდა ახლა მტრებთან. ხანერთი მიუძღობა და მას და თუ საჭირო იყო არინდობდა ბავშვებს, ქალებს, კაცებს, ესე უბნებოდა. თან მოროდიერობა იკრძალებოდა, ესე იგი დარისხებული არაფერი არ უნდა აიღოთ. მაგრამ წაძლია სიხარბე ერთგა ახანს და აიღო. რითაც დაისაჯა ერი. ეგ არაფერი არ უნდა აიღოთ, არც აქონ არ, რატო იცი რომ იმედი არ უნდა ქონდეს, შენ ღმერთის რწმენა და იმედი უნდა ქონდეს, როცა შენ ხვთით დადიხარ. და ვინ თუ არის ირემიამ და ისაიამ კარგადიც დაახლოებული ღმერთთან. მოსახლეობას აწუდიან ამას. კარგი, არ შეისმინეს თელი 40 წელი და 45 და 50 სხვადასხვა წყაროებით ირემი. ირემიაც ახალგაზრდა ჭაბუკი გამოვიდა ასპარეზზე და 4-5 მეფემ დაერა ამის დროს და 4 ვიგინდა რა იყო ყველა მეფე გარდა ერთისა. არაფერი ყურად არიღო ერმა. არა, პირიქით, ამას სუ დაასტევდნენ. არც აჯილდოებდნენ, არც ასუკრავდნენ.
საერთოდ ამას არც რა ვიცი 10 კაცი მაინც თუ იყო ამის მხარეზე, ესეც არ არის ცნობილი. ერთი ვიც ვინ იყო ამის მხარეზე? ღმერთი. და ამ ღმერთმა გაიხმო ისევ თავისთან და ჩვენ კი ეს დაგვიტოვა ჯგუფის სასწავლებლად. ამიტომ ნუ ჩავარდებით ისეთ მდგომარეობაში, რომ ჩვენ გულობა დაგჭირდეს ქალაქისა და ქვეყნისა. თუმცა ქართველი ისეთი საქონელია და ადამიანები, რომ სახლი რო დაინგრეს, ქვეყანა რო დაინგრეს, ცრემლი არავის არ ჩამოუვარდება. ოღონდ სახლი არ დაეწვას თორე. ეთრილისი და საქართველო ვისრა ფეხებათ, ძალიან განიცდიდნენ და ტიროდნენ ქართველები აფხაზეთში რო დაკარგეს და გადაიწვა. იქიდან გამოყრული ქართველები შეიზიზღეს. ერთმანეთს გადაეკიდნენ. იქიდან აყრელი მჭხიბავები თბილისში გააგზელეს მჭხიბაობა. სოხუმის ჩაბარება და აფხაზეთის ჩაბარება გამოიწვია წარმართულმა აი ძლიერმა მოძრაობამ აფხაზეთში. ყველაზე ბევრი საქართველოს ტერიტორიაზე ყველაზე მეტი მკითხავი მჭხიბავი როიცოდეთ აფხაზეთში იყო და მაგდროს იქ მოღვაწეობდა აი ეს ყლაპიკაცი შიოლაშვილი. და არათუ იქ რაიმე იქ ადაკა საერთოდ არაფერი მოსალოდნელ უბედურებაზე ამ კაცმა არაფერი არა თქვა. არაფერი. ამ კაცმა არაფერი არ იცის რა. ზღაპრებით ყვებავს რამდენი წელია 40 წელზე მეტი არის მოსახლეობას და ეს გამოთაყვანებული ხალხი ამინამის ეუნება. ესე იგი ამინამი ნიშნავს შეგისულდეს ის რა გეუნება ეს კაცი. ხოდა გვექსა თავზე აგერ 73 წლიდან მოყოლებული ედიკას წელი არის ეს და 77 წელი ამ კაცის საქართველოს არ გაუხარებია. ყველანაირად უკანა ვართ. არც დემოგრაფიულად, არც ტერიტორიულად, არც ეკონომიკურად. ეხლა მივედით ისე დონეზე, რომ ერთმანეთის დაჭმა არის. აქ ძლიერი იარაღია ყველას. ფეისბუქი. ეს რა გახდა ეს ფეისბუქი? ეს არის შემოგდებული ისეთი იარაღი და შამგესლი, რომ დაგესალებთ ერთმანეთი. აბა შედით და ნახეთ თუ არის მათ პატევისაც შენ შემოგიოლე, შენ გენაცვლე. არა. რაღაცას დაწერ გამოენთები ამ გლები. და წავიდა ეს ისწავლეს ინგლისური ტერმინი ბოტები, ტროლები, ამათ გაუხმა. ამათ გაუხმათ ფეხები, რომ არც ერთი ფეხი ბოტში არ ჩავიდეს და ფეხსაცმეში კიდე. თუმცა ხა ის ბოტი არ არის, მე რომ მაგრამ ის სიტყვების თამაშია. აი ეს ხო შემოგვიგდეს. ეს პატარ-პატარა თუ ადრე ქართველებს ხანჯლით დადიოდა კავკასიაში და ქართველკაც სამკაულად ისეთი ტანსაცმელი ქონდა და აუცილებლად დამბაჭა და ხანჯალი უნდა ქონოდა და ხმალი იმიტომ რომ მუდმივი მტრების გარემოცვაში იყო და ყველა ქართველი მამაკაცი შეიარაღებული იყო ხმლით ეს და განუყოფელი ნაწილი იყო იმ ტანსაცმელის აქსესუარის შოხაროქვია. დღეს მობილურია ასეთი. ქალიან, ბავშვიან, ეს იარაღია. ყველა ატარებს ფეთქებად იარაღს და ერთმანეთისკენ არის დამიზნებული. თლიანად ერი გაწყდება. აქ თუ ეს არ გამოაფხიზლეთ, ეხლა ერთმანეთი შემოგარგო. ეს იარაღი, იმიტომ კი არა გაქრო, ამოიღო და გამომეკიტო. მაშინ ის ქართველები იმ ომის დროს ერთმანეთს კი არ ხანჯლავდნენ, კაცო. პერისთვის იყო ის. ამიტომ ეს ფეისბუქები მტრებისთვის კი არ არის, ერთმანეთს დაერივნენ. ამ პატრიოტულ და ეროვნულ და ქრისტიანულ მოტივებზე რუსეთი რო ამოეფარა ამას და რა კარგად გათვალა, რა ვიცი ეს ქართველი რო დებილი არის. და აი რაღაცნაირად თვითონ ეს ძალიან ზრუნდა ჩვენს პატრიოტიზმზე, ჩვენს ეროვნულობაზე, ჩვენს ქართველობაზე. გამოეფარა ამას და გააძლიერა თავისი მეხუთე კოლონა. და ეს გაიგებულია თვითონ მორწმუნეობასთან. ეს დეფექტიანი მღვდლები რო გამოდიან, ეს დეფექტიანები ესენი. ამიტომ სინათლესავით არის საფრთხო წერილი, რა თქმა უნდა, ამას მღვდლების ის რო იყოს, გარკვეული რაღაცა ის ქონდეს, ამათ მიეცეს უფლება და ძალა ამ წიგნებს დაწვავდნენ. თუმცა ისე გააკეთეს, რომ მოსახლეობა შეიტანე საწაიკითხო. ეს ნაკურთხი უნდა იყოს. დლის გარეშე ეს აბაბაბაბაბაბა. დამოუკიდებლად ვინც კითხულობ სექტანტია. აა სიტყვა როგორი აი, ნახე სიტყვა ზიარაღათ აქციეს. სექტანტი რა არის, იცი? აუ ბიჭო, სექტა ესე იგი დავიღუპებ ჯოჯოხეთში წავალთ. აა შენ არ წაიკითხო ეს ზიგნი. მამაო ყავს, ჩამოირიგეს მამაოები. ცოდვილი მამაოები ჩამოირიგეს და უბრალოდ ცოდვის მასშტაბი გარეალებს. და რა ეს სექტა კიდე ისეთი საგინებელი სიტყვა არის, კაცშვილი მარიცის, მან ჯოგმა როიძახე რა არის სექტა. აი როგორც იმ დღეს როგორ გითხრეს რომ ტელევიზორში რა ნახეს რაღაცა და აი რომელიღაცა სულიკოს ქალიშვილი წავიდა სექტაში წავიდა. ამ დროს არავინ არის ის სიმართლე რომ მე რო თბილისში ვიყავი, 3 წლით ადრე წავიდა სულიკომ წაიყვანა თავის ქალიშვილი და ჩააბარა ქმარს. და შემომტენა მე. სადმე და სადიკა. თავად მამამ წაიყვანა შვილი თურქეთში, ჩააბარა ქმარს და დაბრუნდა უკან. ეს კი არ უთხრა არავის. და მე კიდე თბილისში ვარ. 3 წელი მერე დავიძერი მე. ისენი ავსტრალიაშია, მე თურქეთში ვარ და თურქეთიდან კანადაში ვარ. სად ერეკლე და სად ერთი ამბავი, ხო? რატო დაამახინჯე ეს რეალობა? რატომ არა თქვა თავგასიებულმა რომ ჩემი შვილი მე თვითონ ჩავტავყანე ქმარს. დააჯდა იქა და იბოდიალა. აი ესეთი არის უკუღამართი ადამიანი, უკუღამართი
და ყველა უკუღმარც დედაეტერება მე საწმენა მაქვს გამიგე მაგრამ ის კი არ მაგვახარებდეს ირემიასავით ლოცულობდეთ მართალია გვაბრაზებენ მაგრამ რისხანებას თუ სიყვარული არ ახლავს მაშინ არ ახალ ქრისტიანი ღმერთი დააკვირეთ უტვინო ადამიანი მარტო რისხანებას ხედავს მე კიდევ ხედავ ღმერთის სიყვარულს და პარალელზე რა თქმა უნდა სამართლემ რისხანებას ყველა ფურცელზე რისხანება კაცის ყლა არის კაცო ხომ ყლელია ხომ მოსე შემდეგ ღმერთის წესის დარღვევით თითქოს ამ ჰუმანური საუკუნიდან რო გადავხედავთ ვიტყვით ეს რა არის კაცო კაცი გავიდა შეშის მოსაყრებად შაბათ დღეს შაბათი დაირღვა მოკალე წასრეც ხალი და კაცი რუშობაში და ორივე უნდა იქნას მოკლული დღეს ბარდელია მთელ სოფლიო ბარდელია ოფიციალური ბარდელია რა პლანეტა რო იცოდეთ ეს კანონში აყვანილია და ყველაფერ სახელი გადაერქვა და ისე იბრიქებიან მოზიქალები რომ საწყალი ჭურჭირის მრეცხავი ქალები პატიოსნებას ამოფარებული პატიოსანი ვარ ძმა პატიოსანი ვარ ესენი დაცინიან ამას დღეს პატიოსანი 1900 ასაგდები პიროვნება არის იეთმი იმ პატიოსნება არც მამაკაცია პატიოსანი მისაღები და არც ქალი გაუმარჯოს ბოზობას და აი ბოზობის უკან დგას სატანა ყველანაირი გაგებით ყველანაირი ხო ეს სიტყვა არ შეგაშინოთ თამალ რუსთაველი ცხმარობს ამ სიტყვას ხო რამოდენიმეჯერ ხმარობს ამ სიტყვას სომხური ჰემიდან არის შემოსული ქართულში რამდენსაც მე სულხან საბა ლექსიკონზე დაყნობ თუ მე ხსერვა არ მოვატობს ხო ასე რომ ეს არაფერი ისეთი არ არის რატომ არის ადამიანი ასეთი გაუკუღმართებული და ამავე დროს ჩემულობს რომ 1600 წელი ჩვენ ევროპა რო კუდით ხეზე იყო მიბული ჩვენ ბატონო აგერა კულტურა ქონდა ეს კულტურა გაძარცვა მსოფლიომ და წაიღო და ჩვენი ენაც გადაამუშავა ინგლისელებმა აბა არავა აბა ხაჭაპური ეს ქართველების არის ძაცივი და ყველა მსოფლიო მის გაიტან თუმცა არავინ არ აჭამს არცა ამ ხაჭაპურსა და არც ლობიანს და არც არაფერს ეს არც ფიქრობთ მაგაზე ეს გაბრიქილობა სატანური არ არის და აი ეს დროჟის საფუარივით საფუარში დროჭადება გააფუეს ეს ცრუ რელიგია რომელსაც უწოდეს განაცრუს მადიდებლობა, მართმადიდებლობა. ცრუს ადიდებენ და იძახიან მართმადიდებელი ვარო. და არც კი იციან ვინ არის მართალი რო ადიდებ, ვინ? გაგამართლა კი შენ ღმერთმა? მერე თუ გაგამართლა, უნდა ადიდებდე 24 საათი იესო ქრისტეს და მერე თუ იმან გაგამართლა, ის არ გითხარ რო გაიგარჯე წვერი, გაიხადე ანაფორა და ჭირე ციგნ და სოციალურ სფეროში იყავი შენი ნიჭის ადამიანი და ემსახური ადამიანს. რა ნიჭიც ღმერთმა მოგცა? რავ კესრის წეხით არის სირბილი ამ სამღელოებაში და რა ამბავია ხო ოფისებით გადატენილი არის ეს თუ პოლიტიკური ოფისები თუ რელიგიური ოფისები და არის მაგარი ჯახაჯუხი და თქვენ დამანჯერებთ იმას რომ ესე ქვეყანა დიდხანს იქნება აბათ ყვილი დაუწერია ღმერთს აგერ ისრაელი რა კარგა ვინ წარმოიდგენდა რომ ისრაელს ბიჭო სულიმაცის დახთა ისრაელი აქ ღმერთია, ეს იერუსალიმია, ვინ გაბედას, ვინ შემოვა, რა სალაპარაკობთ, ჩვენც რა ისტორია გვაქვს? აგერ გადახედეთ, აი ეგვიპტიდან გამოსული რა, რა გმირები ყავს, მოსე, დავითი. აი მე ნაბუქოდონოსორი და ის სორი და რა სამსორი. ხო მაგას იძახთა იქ ჯოგი, რა ჩაწერილი არ არის ბიბლიაში, მაგრამ ძალიან ადვილი ეს გავაფართოოთ, ხო? აი ასე ტრაბახობს ქართველები. ჩვენთან ჯორებია, ჩვენთან ტაძრებია, ჩვენ მარიამის წილხვედრი ქვეყანა ვართ. ვირას ფეხებს მოგჭამს. მოჭმული გაქვთ, თავამდე მოვიდა მოჭმა. თბილისამდეა ტანკები ჩამოსული. ალია და ლუსია მანდარი. ღობეყორე მორღვეულია. ვერ გაიგებთ რას გაჭმევენ. ვერ გაიგეთ რა ნებსები შემოდის. და დავაკვირდეთ ახლა რამოდენიმე წლის მერე რამდენი გამოთაყვანებული იქნება. ჯერ ერთი ამ რელიგიური აცრებით ხო გამოვასირეთ ეს ხალხი. ახლა სამედიცინო აცრებით რო გამოვასირეთ კიდე. მე რე ვნახავთ ამ აქ ტერიტორიაზე ქართველები თუ იქნებიან. ანუ ერთადერთი ხსნა და იმედი არის მოდით რა ამ წიგს რომ არ დაიღო და დავამტკიცოთ საქართველოს სიყვარული სახელმწიფო ისა, იმით რომ ამ წიგნის კითხვა დავიწყოთ. და ამ აგით დაამტკიცებთ რომ გიყვართ ქართველიერი. ვინც ამ წიგს არ წკითხულობს, დამიჯერეთ ის მდა ღმერთის მტერია და ჩემი მტერიც არის. ესე იგი, იმან არ თქვას რომ სამშობლო უყვარს რა. მე ამას არ მივიღებ. ეს ბიბლია მეუნება ჩემი ეს არის. რეაბს ბოდავ. აი ვინ არის პატრიოტი? ისაია, ირემია. აი ეს არის თეოლოგიური გაგებით პატრიოტები. მათი პატერი ღმერთია და ღმერთის მითითებით უყვართ ის ადგილი, რომელ ადგილსაც ის ერი ავსებს და შესაბამისად ძალიან განიცდიან იმ არიაში ადამიანების გადაგვარებას და თვითონ ყოველგვარი დევნისა და იმის მიუხედავად ჭირიშა და მაინც სიყვარულს ამჟღავნებენ აი ხალხი.
თუ ამას არ მიბაცავთ, შიოლაშვილის მიბაცვით, ყველა დაიღუპებით. ეს არის ვიგინდარ ადამიანი. ეს არის ცოდვით დამძიმებული. ამას არაფერი არ მოუნანიებია. ეს არის მატყუა რა, დაიძვერა და მთელი საიდუმლოებები ის ამან არაფერს არ გვეტყვის. ისე წავა იმ ქვეყნად და უფრო მეტი ეს გამოთაყვანებული ხალხი ამას წმინდანად აღიარებს და დაიწყება ამის ნივთებზე, ამის შარდებზე და ამის ექსკრემენტებზე გაწმინდავება. რა ვიცი, ყველაფერი სისულელები წენელოდება ქართველებს. თუ არ გამოფხიზდით. ეს გარდაუვალია, იმიტომ რომ ყველა ვიგინდარა გააწმინდებს. ჯერ გიჟი გადარეული გაბრიელ ურგებაძე გახდა წმინდანი. ეს ხო საპატრიარქოს მიერ დევნილი იყო, გიჟი იყო. რა ვიცი, ყველანაირად აგენტი იყო, დისიდენტი იყო. ლენინის პორტრეტის დაწვის გამო განკვეთეს, ვითომ ბერი იყო. მან ყველა ბერი ხარი. დააბრუნეს და ამის ბოდვები ვინ არის ასე რომ აფორიზმებს ეს და მიაწერს გაბრიელას და რატომღაც ეს არის გიგანტ მისლი. თითქოს ახლა ბიბლიაში ან სიბძნე არ იყოს ჩაწერილი. ხალხს წაკითხული არ აქვს იგავები, წაკითხული არ აქვს ეს არის სოლომონის მთელი ეს ქებათაქება ეკლესიასთან და ამ დეფექტიანი გაბრიელას ბოდვებს უსმენენ და წმინდა გაბრიელი. აბა პავლე ვინ იყო? იესო ქრისტე ვინ იყო? რა წმინდა? წმინდა არის ნებისმიერი ადამიანი, ვინაც იესო ქრისტე თავის მხსნელად მიიღო. აი ის გააწმინდავა, გამოყო. წმინდა არის გამოყოფა. წუთი სოფლიდან გამოყოფილი ადამიანი არის წმინდა. ქართულ ენაზე ესე ბერძნული ხაგიოს. აი ეს არის ხო? გამოყავი. აი და ჩემკან, ეხლა ჩემკან მოდი და ახქნის ახალს. ახალს ქნის, ყველაფერი ძველი წავიდა. გაბრიელა რა ერთ არის წმინდა, გავს შიოლაშვილი რო გააწმინდავს ადამიანს, ის არის უწმინდური. ეს არც ფიქრობ. შიოლაშვილი რო ბას მონათლავს, დედებმა ილოცონ რომ რამე არ მოუვიდეს. და ამას თავისი ფუნქცია აქვს რა სატანის ქვეშემდგომები. საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია სატანის სამსახურშია ხო? იმიტომ არის სატანური ცხოვრება მანდ. დაუკუღმართებული ჩხუბი, აწიოკება, სიზარმაცე, აყრილი სოფლები, აწიოკებული ტერიტორია წართმეული აგერ რამდენი ხანია, უფრო და უფრო პატარავდება ჩვენი ტერიტორია, რომელიც ოდესღაც 120000 კვადრატული იყო. ეხლა 58000 არის. ხო, უგზო უკლოთავართ, არეული ვართ, გაყრილი ვართ, გადაყრილია ჩვენი ქალები, ოჯახები მონგრეულია, მინგრეულია, ჩვენი ქალები დაუპატიურებულია, მოდიან თურქები ხმარობენ, მოდიან ზანგები ხმარობენ. აი ეს არ არის, კაცო, თუ ვიტყუები. და ეს რისხვის ბრალი არ არის, აა რისხვა. და აი ამ რისხვას რო ხედავთ, ჩვენ უფრო გაძლიერებული მიდგომა გვინდა ღმერთთან და დამიჯერეთ გადაეფარება ამას, გადაეფარება, იმიტომ რომ უყვარს ღმერთს ყველესენი. ეს ვიგინდარები ვინ ჩამოთვალე, ის საშიოლაშვილიც უყვარს, თქვენ გონიათ ეს ეზღება? ამდებილმა არის ესე და ხო? მე ტყლაპი კაცი და დააპოწიალებენ ეძინდა უკან ამას და ეხლა მეორე შიოლაშვილი აღორძინდება. ინკარნაციას ეს განიცდის, გადავა შიოში, მუჯირ შიოში ინკარნაცია. ამათან ინკარნაცია მოსულა რო იცოდეთ. ეს გადავა მანდ და ახლა ამ შიოანთებიჩ ესეც დაერქმა შიოლაშვილი 2. ხო, ილია მესამე. აი, ნახავთ თუ არა ამათ ფანტაზიები აქვთ, იცი რა დონის? ამიტომ ყველანაირად ბიბლია კარგად ვიცოდეთ, რომ გავემიჯნოთ ამას და ლოცვა კურთხევით გავაძლიეროთ და ჩვენი ქვეყანა დავამტკიცოთ, რომ გვიყვარს იმით, რომ ღმერთის მითითებით ჩვენი ქვეყანა შევიყვაროთ. არა მთავრობის მითითებით, არა რომელიღაცა პოეტებით, რაღაცა ტყემალზე როწერენ ლექსებს და გარგალზე და ალუჩაზე. არა, ღმერთის მითითებით შევიყვაროთ ჩვენი ქვეყანა დროებითი საცხოვრებელი როა და მე აქედან მარადისობაში, აი მარადეული სამშობლოს გვაზიაროს და მარადეული მამასთან ჩაგვახუტოს ღმერთმა. თითეულ ჩვენთანგანს მაგალითად მეამას უსურებ. მე მჯერ ადამიანს ღმერთის ყოვლის შემძლებისა დაქცევა ქრისტიანს არ ახასიათებს. დაქცევის მოხრე თუ ხარ ქრისტიანი არ ხარ, თუ ადამიანს თვითმიზანი გაქვს გალანძღო, თვითმიზანი გაქვს აგინო, არა. არ საცოდავია შიოლაშვილს, აი შიოლაშვილს აი ჩავეხუტებოდი რა, აი დაუკოცნედი ყველაფერს, როგორც ჩემს მოხუცებულ მამას, ყველაფერს რომ მოინანია ისე არ წახვიდე რა. თუ ეს კაცი მოუნანიებლად წავიდა, ეს ჯოჯოხეთში იქნება რა. მე ჩვენ კი არ გვემეტება ქრისტიანებს არც ერთი ადამიანი. არამშურს არაფლის. მოინანიოს ავაზაკივით ამან და არ ვიტყვი მას რა არის ღმერთო, ესეც კარგი დრო გაატარა, მე კიდე არაფერი არ მქონდა. გავხარდებ ერთი ცოდვილი ადამიანის დაბრუნება ღმერთიც როგორ ხარია? არა, გჯერათ ადამიანებს როის კაცი შეიძლება ეს არის. შიოლაშვილი ცოდვილია და მისი ესენი თქვენ გჯერათ ეგა. აი მე მჯერა ღმერთმა დამაჯერა. მე თავად კი არ ვიყავი ესეთი. აი ამ ინფორმაციიდან გავიგე ესა და რა რაღაც გამშვალული ვარ ისე რომ
რა არის ბიჭო მოინანიე რა გამოდი თქვი ერთხელ რა რა როგორ ცხოვრობდი საბჭოთა კავშირის მითითებით როგორ დაგნიშნა კაკებემ რა დღეში ჩააგდეს ფსიქიატრიულში ხალხი როგორ დახოცებ ახალგაზრდები როგორ გამიმეტე ჩიხლაძე როგორ დახოცე 9 აპრილის გოგონები აბა რა თოფები შეთანიმალებოდა როგორ გაგიხარდა გამსახურდია სიკვდილი როგორ შეიძლება ქრისტიანკაც პრეზიდენტის სიკვდილი გაახარო ის ქრისტიანი არა ის არის დეფექტიანი პრეზიდენტი როგორ მოკლა ყველაზე დიდი ცოდვა აქ რა საქართველოს რა ყველაზე ვიგინდარა პრეზიდენტი არავის არ მოუკლია დასავლეთში მარტო რუმინეთმა გააკეთა ეგა იმიტომ არის შავად იმითი საქმე არაფლით არ შეიძლება ხალხო ესა დავითი არაკეთებს ესეთ რამეს ნუ როგორ შეიძლება პრეზიდენტი მოკლა კაცო ვინც არ უნდა იყოს კარგით რა არ არის რა სწორე რა უკვე თან დემოკრატიული ქვეყანაა თან ჰუმანური ეს ხომ არ არის გიტლერი გიტლერს სოფლიო აუჯანყდა ისე თუ ღრმად გავართ არც გიტლერის სიკვდილი ქრისტიან კაცს არ არის სასიამოვნო რა კაცო რა ვაცალოთ რა ღმერთს რა რატო ჩვენ რატო ვახჯობთ იმიტომ ეს ღმერთის საქმეებს აკეთებს ნეგატიურს ბაბილონი კაცო რასაც აკეთებს ღმერთმა მის სამის უფლება რატო ჩავიგდეთ იმ მდგომარეობაში თავი რომ ბაბილონი ჩამოგვესია ისრაელზე ვლაპარაკობ რატო ჩავიგდეთ იმ მდგომარეობაში თავი რომ ჩამოგვაჯინა თავზე ასეთი პრეზიდენტი და ასეთი პრემიერმინისტრი ჰა რატო ჩავიგდეთ თავი ასეთ მდგომარეობაში შიოლაშვილიზე ვართ ჩამოკიდებული რწმენის საკითხებში და ბიბლია როგორც ასეთი ეს შვიდი ბეჭდი დაბეჭდილი წიგნია ამ ჯოგისათვის თან კიდე როგორ შეიძლება მარტო საქართველოსში ქართველობაზე აიღო აქცენტი? საქართველოსში ცხოვრობ სომეხი, ქურთი, ტათარი, სუყელა და მანდარიან წლობით, საუკუნეობით დაბადებული. რას გადავიკიდეთ ეს ხალხი ხალხნომო? ეს არის ბიჭო სახელმწიფო. იმის მაგვიროთ რომ ამ სომხებისთვის, ამ აზერბაიჯანელებისთვის, ქურთებისთვის, რომელიც ჩვენთან ცხოვრობენ საუკუნეებია, ზოგ სოლი ყავს, ზოგ შვილი ყავს, ასეთი გვარები გადაკეთებული, ვინიც ის რამდენია ასეთი, ხო? ახლა ჩამოგითვალოთ გვარები და სახელები. ქართველობას ვაწვევით მე ამის დედავატირე. ქრისტიანი შეიძლება ერონებას აწვებოდეს. ქრისტიანი ქრისტეს სიყვარულს უნდა ქადაგებდეს ყველგან. რასაც პავლე აკეთებს რომის იმპერიაში. და როგორ მისტირის ირემია გამიგეთ. ისე არ შეიძლება რომ არ თუ გიყვარს დანაკარგი თელს ეწოს. დანაკარგი დამიჯერეთ თელს ეს. ნივთირს რო დაკარგავს ადამიანი იმაზე ბღავის და ახლა წარმოიდგინეთ ბიჭო ქვეყანა ცეცხლის ალში გაეხო. ეს კი ნანგრევებია. ეს მაგარი ნაწარმოები ეს სხვა თავში ძალიან ბევრი ამას არ აქცევს ყურადღებას, აი რომ მარტო დააჯდეთ და წაიკითხოთ. გავგებარი აქ არაფერი არ არის. ძალიან მაგარი ტექსტია, ტექსტებია ძალიან ეს აი გულშემძრელია რა. თან პოეტური ფორმა აქვს, ამას ძალიან ძლიერი. თან ის מחარებს რომ ღმერთის დაწერილია. ღმერთი არის ამის სულის სულის ჩამდგმელი. ირემია კი ამის გამხორციელებელი არის. და წავიდა იქით. აი კაცი აი ადლობა განაცხადა რომ აი ირემიას ნარი კაზე მე არ მომიხთა წვალება და არ მომასწარი ჩემი ქალაქის დაქცევას ისე რომ ჩვენ ირემიასავით გვეტირა არის ქალაქი გაუკუღმართებული ჩვენი მაგრამ თუ არ გამოფხიზდით ეს ისევე დაიქცევა და ცეცხლის არში გაეხვევა როგორც ძალიან ბევრი ქალაქები გადამწვარა ისტორია ახსოვს ეგეთი რა უამრავია ჩვენ მგონია რომ 21 საუკუნეში ეს ესე ხო იცი რომელი ხათმის ტვინის ხალხი ლაპარაკობს აი მაღალი IQ-ს ვაქვს კვესიტაძეები. აი ეს რო დაბახოს მაღალი IQ-ს აქვს. აი IQ ორი სიტყვა ინგლისური ისწავლე IQ. რა ეთქვა ამ ქაჯანას? IQ არა, ტოროლა გაქვს. და ყველაფერი როგონიათ დასავლეთის ექსკრემენტიც რო ხვალ მანდ მარკეტში დააწყო. კვესიტაძეს ნარი ხალხი ამას შეჭამს, იმიტომ რომ დასავლეთიდან არის. რა გაგება აქ ბიჭო ქართველს ეს რა დებილები არიან და ამ იდიოტებმა სკოლაში არის წავლეს დიდოსადეს მარჯვენა ბოლო იმაში არ წერია პიპასა და გიორგის აღსარება როგორ ახასიათებს ქართველერს წარმოიდგინე უცნაურია ხო გაბრეკილი გამსახურდია საქართველოს მახებარი რას ალაპარაკებს გიორგი მეფეს რა აი ყველაფერი აი ყველაფერი უცხო ჩვენი მიუღებელი აი უცხოური ყველაფერი საღდება როგორც კარგი ხო და რანაირი ერი ვართო ხო თუ დიდი კაცი გამოგვერია ეგრევე ვეტაკები და დავკორტნ როგორც დაყოდილ დაჭრილ ზერა სხვავები გიორგის სათქმეუნებს გამსახურდია იმიტომ რომ თვითონაც ცხოვრების ეულ რაღაცა მომენტებში ასე იყო მაგარი შური იყო მაგდროს დასმენები 30-იანი წლები გადახვეწილი იყო სასომხეთში დააწევებდნენ ოჯახს ამის გამო შეუძრა სტალინს და ბელადი დაწერა და მეერებები შეერცხა და მეორე აღარ გააგზელა იმათ ატომებში ეს ბელადი არ შეიტანა აუცილებლად ველაც უნდა რაღაცა მიუძღვნა დიდი რამბი. ესე კი არ არის გაზეთები რომ გამოდიოდა პირველ გზაზე სტალინზე ლექსები იყო. ესე კი არ არის. ეხლა რომ ყველა რომ დისიდენტი გამიხთა მანდა და ყველა პატრიოტი ამად გაუხმა თავი და შიოლაშვილი ესე შიოლაშვილია რომ სტალინის სიკვდილზე ცრემლები ღაპაღუბად ჩამოზდიოდა ამ იდიოტს და ის კი არ ატირებდა რომ ეს ათეიზმა ჯოჯოხეთში წაიყვანა. ის ატირებდა რომ მისი სულიერი мама აი მათი ამად გაუხმა ყველაფერი რო გარდაიცვალა. სამაგეროთ მაგა ნაჩუქა ხო ხედავ აგერ აჩუქა მთელი საქართველოს ჩააბარა ასაციოკებლად.
ჩვენ რელიგიური სტალინი ყავს საქართველოს ხალხო. და რა სტალინმა რაც გააკეთა, იმას გააკეთებს ეგა. ღმერთ მარაკნას რომ აღორძინდეს მათ, აი ვთქვათ, იქცეს ქვეყანა კლერიკალურად. აი მერე ნახეთ თქვენ დიპლიპიტო. ეს მოგონება არის ჟურნალისტების დაყაბატყუპი. ჯერ არაფერი ის არა აქვს ოფიციალურად ამათ. არ არიან ისეთი ლეგიტიმური სახელმწიფო დონეზე და რეები გააკეთეს რა. შიშით მთავრობამ ვერაფერი ვერ გააკეთა. მიუსია ზაღლები და გადაჯეგეს ისე ჟურნალისტები გადასაჯეგი კი იყო, მაგრამ ეს არ ეკადრება ქრისტიანებს ხო? არა. რა თეთა რაც ემატყება იყო მაგის და ყველა ორგანიზატორები ამისა სიამტკვილობით ზიან და ლაპარაკობენ და ის ბოთეები რო აყვა ამას დაისაჭრენ. ბოთე ყოველთვის ისჯება ხო იცით? როცა მაგალდათ რომელიღაცა მაფიოზი დაავალებს კილერს, ყოლელს, ესე იგი წადით ეს გააკეთე, რო შეასრულებს, მაგრამ მე ამასაც ყლავენ. რა ეგონათ ახლა რო 5 და 10 წელი რო ემუქრებათ, ახლა რამოდენიმე რო დაიჭერეს. ხა ხა ღირსი ხარ, ვის სამსახურში კარატინო შენა. თოთა ესენი კიდე გულავობენ ახა ხო? ფალავანდიშვილები და ვიღაცეები, მენახირეები რო იყვნენ. ალტინფო რო დაირქვა კიდე, ვითომ დიდი ქართველები მყვანან ესე დაშკვილები ესენი და კოლკოტარო დააკვირდით როგორ ლაპარაკობს კორკოტა იქ რო დაწერა. ეს რა ლექსიკონი არის? მამის ტოლაკაც 62 წლის კაცს გრამიტონი არ აქვს რა. ქოშინ ქოშინი თავიდა ეგა იბოდიალა. რა ლექსიკონია? ჩემო ესა, ჩემო ზურა, ჩემო ფოთოლა, ჩემო ჟუჟუნა. რა უნდა თვითონაც არის ეს? რას ბოდავს? რასაწვევიან ეს საქონლები რა? აი ეს არის ქრისტიანობა. მე სხვა ქრისტიანობა მასწავლა ღმერთმა ბიბლიის მეშვეობით. ამიტომ თუ ღმერთ ჩაუჯდებით ამას. დაწურლებით აგენ ახეთ, აი დაწურლებით ვიხილავთ ქართულად. თავდე რუსულ ენაზე, რა ვიცი, სიძულვილი თუ გაქვთ ენისა, მაინც ვერ წაიკითხავთ. აი, დიდ სიყვარულს არც ინგლისურს ხედავ ქართველებისას. მაშინ ინგლისურად წაიკითხე, შობელზაღურეს ბიბლია დაიდე და მაგასაც დაგიდებ თუ გინდა. ერეფლის სიყვარული არა, გამათხოვარეს გარდა ფულისა, მატერიისა და რაღაცა განდიდებისა. ბლოგერების მოსხმარო არის ახლა. თოხები დაყარეს ბლოგერებად მოგვევლინა. ყველა დებილი გააყვან Facebook-ი და გააგვი ტრაკა საქმე ამ გააზიარეთ, გამიზიარეთ, მოიწონეთ, გვერი დაგვიჭირეს საქმე რა. ბიჭო, ვინ დაგუპა მიამის დედავატირე? ეს რა საშინელი იარაღი შემოგვიგდეს რა. არაფერში არიყენებენ ამას კარგ საქმეში რა. არიყენებენ ამ ტექნოლოგიას სიყვარულის გასავრცელებლად ქრისტეს გა. აპაპაპა, ემუქრებიან, ყველგან ბლოკირებულია რა. თუ ლაპარაკობ, აუ უნდა მოგნათლონ, ან პუტჩისტი ხარ, ან რუსისტი ხარ, ან რაღაცა ხარ, გამორიცხული, აი ისტი ეს გავრცელებული ტერმინია სხვა. მათ არ შეუძლიათ შეაფასონ მოლაპარაკე როგორც ობიექტური, ხო? არა. არ ემთხევა კოციستی ხარ. არ ემთხევა ნაცისტი ხარ. სადღაც უნდა შეგტენონ. გადასარევია რა. და აი ეს ბოთე ქვეყანა ჩემულობს. მორწმუნეები ვართო რა კი ამბდელთან დატიან. მდელთან სიარულით არავინერ გადარჩება. აი ესეთი მდგომარეობა იყო ისრაელში და რამე 20-30 წელი აფთხილებდა ღმერთი მაგათ და შესრულდა იგივე რაც ჯერ კიდე მაქამდე ისა ემიწინა სამეთყოლა. ესე იგი იესო ხო განიცდის იერუსალიმ მომავალში იყურება იესო და მომავლიდან უყურებს იერუსალიმის დაქცევას. ეს კიდე აი აწმყოში ტირის ირემია დაიქცა დაინგრა. არ ვიცი რამდენად ეჭვიეპარებოდა მას იმ წინასწარმეტყველებაში ღმერთი რო იზახთა. ჩვენ არ ვიცით მისი განცდები, ეს ხო ფსიქოლოგიური წიგნი არ არის, ირემიას ფსიქოლოგიაზე არ არის წიგნი დაწერილი. დარწმუნებული ჯერო და რასაც იზახთა რო შესრულდებოდა. და ნახეთ მერე ამას მოყვება კომპოზიციურად უცნაურ რაღაცა, თუ სიყვარულით არ ახსენი ეს. სხვანაირად ვერ გავიგებ რომ დარწმუნებული იყო რო ეს დაინგრეოდა. ამიტომ მოყვა ტირილი. დარწმუნებული რო არ ყოფილიყო ესა, რა ვიცი, აი მაშინ რა აზერ ქონდა ტირილს და სწორედ ამის მომსწრე იყო ირემია. ირემია მოესწრო ამ დაღწევას. იესო 40 წლით ადრე წინასწარმეტყველებს და ხედავს და იერუსალიმს უყურებს და ესეც ალბათ აი ამ გრძნობით არის გამშვალ როგორც ირემია. 70 წელს ისრაელი მთლიანად ალყა შემორტყმული შიმშილობა დაიწყო და დედები ბავშვებს საკვებად იყენებდნენ. როგორც აი ირემიას დროსაც იქნებოდა ეგა. როცა ესეთი მდგომარეობა შიმშილობა იწყება. ალყაშია ხო? რამდენ ხანს იყავდა ტიტეს მხედრიონს ალყაში ისრაელიერი და ესენი აღწერილია ფლავიუს თავის იუდეველთა ისტორიაში. ჩვენ ახლა განცდაში არ გვაქვს, იცით რომ ადგები საჭმელი მაცივარშია. თუ არ არის წახვალ მარკეტში და თავარი არ გადაჭედილია მარკეტი ამ სუროგატული მეებით, მოგაგ მუცას ამოიყორებ, მე პლანსაც გააბოლებ, ესეც რა დაშვებულია. თუ პლანი არ არის, რაღაცასე დაალევ.
თუ ის არ არის კაკლები არის ნოქსირონები არკაშლები და ათასნაირი მოდერნიზირებული დასავლიდან შემოყრილი ეს ტრანკვილიზატორები ვიტამინება თუ რა გაცხა დაკაიფებდი და დასირებული დადიხარ რა და აყალოფი ხა და მე შეეხეთები ტაძარში და ამ ტაძრებში წამალგაკეთებული ისეთი წარმოდგენები გეკრები ისეთი მოჩვენებები შენ დაუკა ხილვებს ნახავ აი აი წმინდანად მოგეჩვენება საერთოდ წმინდანად რატო გეჩვენებათ იცი მღვდლები და ესენი შენის მითხარი რა დალი და რა ჭამე და გეტყვი მე შენ სიზმრები კიდე ეს სიზმრები ძალიან იციან ამ სიზმრებზე შეკაიფა ბიბლია ხო კრძალავს ამას ალევიტელები კარგად წავიგდოთ მეორე ჯულის კანონი და აი მას დავეყნოთ რომ ვილოცოთ რომ სიზმარი არ გვინდა რა სიზმრები სატანიდანაც არის ძალიან ბევრი სიზმარი როგორ გავარჩიო მე რომელი სიზმარი სატანისადეა რომელი ღმერთს თუ ბიბლია არ ვიცი იქიდან შემოგვიზრებ ეს დარზაღლი რა იუდას არ შეუძრა არ შეუძრა იუდას არ შეუძრა პეტრეს რომ გასცა ხო ეს აზრები შევიდა და ნახე რა ვერ გაიგებ ნუ რა ხდება ეს ანუ რა უბედურება არის ამიტომ ჩვენთვის ცხადზე უცხადესი არის ღმერთის არსებობა როგორც რეალური პიროვნებათვის ება და ამ დროს ძალიან დიდი სიყვარული აქვს და სიყვარული შექმნა სამყარო სიყვარული განთავსა ადამიანები და მადლობა მას რომ სიყვარული დაანტკიცა ჯვარზე გაკვრით და მე ამით მიხსნა მეორე სიკვდილისაგან მადლობა იესოს მადლობა მამას ძისათვის და მადლობა მამას სულიწმინდისთვის რომ ამის მეშვეობით ვკითხულობ ბიბლიას და სულიწმინდა მაგებინებს იესოს და მამას და ეგ მაყვარებს მოყვას განურჩევლად ერისა ფერისა მართალია ბევრი ნაგავია მაგრამ არა ჩვენ მაინც სიყვარული უნდა დავამტკიცოთ ყოველ შემთხვევაში აგრესია არ ქონდეს თუ ძალიანაც ვერ შეიყვარებ ცი რა არის სიძულვილი არ ქონდეს ადამიანისა არ შეიძლება ეს ქრისტიანობაში სიტყვა სიძულვილი არ არსებობს თუ დააფიქსირებთ ამას თქვენ ნიმუშავეთ თქვენ საკითხებში რაც არ უნდა გაგკეთოს ვიღაცამ ქრისტიანობაში არის კრიტიკა მრისხანება ყველაფერი მაგრამ სიძულვილი ოახ შენ ო დაიქცა ო დაკარგია ო დაიქეთი და ოახ თქვენ და რო გაგახარებს აი სიძულვილი იყო გამსახურდილის მიმართ როცა მის სიკვდილს სიხარულით შეხვდა სიონაში წრემლი კი არ ჩამოუვარდა ამ შობელ ძაღს ამას რა ესე ჩაძაღლდება და დააბოღმილები ამაზე ვიდა წაუწიოკა შვილები და რაღაცა ისინი ციტყვენს მაგრამ განა გამართლებული იქნება ესეთი ადამიანებიც რომ ამის სიკვდილიც ვახარებდეს და შეიძლება ადამიანის სიკვდილი ვახარებდეს ვინც არ უნდა იყოს ვაკრიტიკოთ შევანჯღრიოთ თუ დაიჭერთ თქვენ თავს რომ გაგიხარდათ სხვისი დაქცევა ჩათვალეთ რომ ცოდვაში ხართ რა იმიტომ რომ ღმერთმა იმისთვისაც ცოდვა გამოისყიდა შენ იმაზე უნდა იყო რაღაცნაირად სევდიანი რომ ისე წავიდა რომ ყურად არიღო შეგონებანი ხა ღმერთისა და არჩენი ლოცვას მეაქცია ყურადღება აი ამაზე სირდა მივანდოთ ღმერთს ჩემი არსში ურიზგება და მე მივაგებ მას თქვა ღმერთმა მე ეს მესმის მაგრამ ეს არ გამორიცხავს კრიტიკას თაუზოგებს შეჯანჭყარებას ყველანაირი ფორმით რომ შევანჯღრიოთ რა ეს ვიგინდარებ ეს არის დადასტურება სიყვარულისა რასაც ირემია აკეთებს რაც პავლე აკეთებს ხო გეუნე პავლე იძახის რა რადგინა სიტყვით მოვიდა თუ არგანით სვანაირად მოვიდე სიტყვით თუ თოფით აირჩიეთ რომელი გინდა თუ ხო და აღარ წარღვნა პავლე ვინ არის ღმერთთან შედარებით აი წარღვნა წარღვნა მოავლენა ბაბილონის გოდოლი შემდეგ სოდომ გომორი სილვამის კოშკი ისრაელის ჩრდილოეთი სამეფო სამხრეთი მე 70 წელი შემდეგ გადავხედოთ ომები აციოკებული საქართველო მთელი საქართველოს ისტორიას არის აციოკების გაუპატიურების ამიტომ აქვს ამდენი ნაბიჭვრები არაბები ქურთები ან ახლა ეჭვი გეპარებათ საქართველოს ნაბიჭვრების რესპუბლიკა არის რა წავიღეთ ტვინი და ვაგზავნით ამ ფეკალურ სითხეებს და ვაშინგტონში დასამტკიცებლად რომელი გვარისავართ ბიბლიაში ჩაიხედეთ და მიხვდებით საიდან მოდიხართ არ გავაგრძელებ არმიდა ყური დავღალოთ თქვენი მადლობა დღეს ამ დღისთვის ღმერთს დღევანდელი დღეს გავგვითენა ვასავლა ირემიას პირით კიდე დაგვაფიქრა და ჩაგვაფიქრა რამ დაანგრია ქალაქი და რატო ინგრევა ჩვენი სხეულიც მაგრამ იმედი გვაქვს ირემიასავით რომ წინ ველოდება ქრისტიანებს საუკეთესო რამ ამ წმენითა და იმით ვიცხოვროთ დაველოდოთ მაცხოვარს და გავარცელოთ გავარცელოთ ახლო წრეში შორს წრეში სიყვარული გავარცელოთ თუ მოგვისმენენ, უფრო მეტად ვილაპარაკოთ. არ მოგვისმენენ, არ შევაწყინოთ თავი. არ არის პრობლემა. მოგლეთ, ვემსახუროთ ღმერთს, იმ ნიჭით, რა ნიჭით ჩვენ გვაქვს. თუ არ ვემსახურებთ ღმერთს, მაშინ თქვენ სატანას ემსახურებით და სატანის სამსახური ფასდება ჯოჯოხეთით. ქრისტეს სამსახური სამოთხით. ეს კი ორივე რეალობა არის. სამოთხეც არის, ჯოჯოხეთიც. როგორც დედამიწაზე სახელმწიფოს ციხეც აქვს და ციხის გარეთ სანატორიუმები.
არც ერთ სახელმწიფო არ არის დედამიწაზე ციხე არ ქონდეს. რატო არ ციხიდან შეიძლება რა არის? საჯელი. და ჯოჯოხეთი რატო არ იქნება ვითო? თუ ადამიანებს აქვთ ეგეთი გაგება, ღმერთიდან არის ყველაფერი. ასე რომ რეალობაა მეგობრებო, ჯოჯოხეთიც და ჯოჯოხეთში ხალხი მიდის. ღმერთს ავთხოვთ, აგვარიდოს ეს ჯოჯოხეთი და ყველაც საშუალება გამოიყენოს, რომ ჩვენ თავი გამოსტაცოს სატანას. აქ ის გააკეთა მამა იესოს მეშვეობით და ჩვენ კი ვიწამოთ იესო. ვინც იწამებს იესოს გადარჩება. წმენა საჭიროთ, წმენას ფაქტებზე დაყნობითი არის. ტვინი გვაქვს, გონება გვაქვს, გავიაზროთ და პრაქტიკაშიც მეორე დავამტკიცოთ ჩვენი სითბო და სიყვარული მოყვასის მიმართ. ყველას გისურვებთ ქრისტიანულ შემეცნებაში ზრდას, ჩვენი გონების გაფართოებას და ქრისტე დაგენახოთ როგორც ცოცხალი არსება თქვენი ცოდვილი ბუნების ამღები და მეორე ამღორძინებელი და უკვე თქვენში გრძნობა გაჩნდება. მადლობა ღმერთს და მადლობა თქვენც, რომ დღეს ჩვენთან ერთად იყავით. მადლობა მოსმენისათვის. დაგემშვიდობებით, კეთილი სურვილებით, აბა, დროებით.